მშვიდობისა, განსაკუთრებული დილა დღეს 31 დეკემბრის დილა გათენდა, მიილია პრინციპში 2019 წელი, მოდის წინ 2020 და გისურვებთ რომ ეს წელი ყველა თქვენგანისთვის გამორჩეული იყოს. დილიდან ალბათ განსაკუთრებული ფუსფუსი და სამზადისია ყველა ოჯახში, რადგანაც ზოგი ფიქრობს როგორი იყოს ახალწლოს სუფრა. ზოგი ზრუნავს იმაზე, რა საჩუქრები აჩუქოს ოჯახის წევრებს. ზოგი შეიძლება ჩვეულებრივად იწყებს დილას, რადგან დღეს არის სამუშაო დღე და ემზადებიან სამსახურში წასასვლელად, მაგრამ ალბათ დავხვდებით, რომ 31 დეკემბრის დილას განწყობა უნდა იყოს განსაკუთრებული. აბსოლუტურად გეთანხმები, განწყობა 31 დეკემბრის განსაკუთრებით ყველაზე მთავარია დილა მშვიდობისა, მოგესალმებით ყველას, პირველ რიგში გილოცავთ დამდეგ ახალ წელს, რომელიც სულ რამდენიმე საათში დადგება და დღევანდელი დღე მე მგონი რომ აუცილებლად უნდა გაატაროთ დილა ფორმულაზე, იმიტომ რომ არაერთი სიურპრიზი გელოდებათ, ასე რომ ჩვენ ვიწყებთ 31 დეკემბრის დილის საახალწლო გადაცემას. მეგობრებო, არ შემიძლია რომ არ აღვნიშნო, რომ საოცრად გამოიყურებით ორივე. ბოდიში როგორ დამოვიწყდა. დიდი მადლობა. მე რა, აბსოლუტურად გეთანხმებით, ძალიან მნიშვნელოვანია განწყობა და ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ეს განწყობა შეგიქმნათ. ჩვენ ვართ უნიკალურ ადგილას და თუ აქ ჯერ არ ხართ დამყოფები, ვეცდებით, რომ ყველა წერტილი განახოთ და გაგიზიაროთ ის საოცრებები, რაც აქ ხდება და ამის გარდა კიდევ ძალიან ბევრი რამე გვაქვს შემონახული. 31 დეკემბრის დილას ჩვენი მასპინძელი არის კახეთში, წინანდალში, რადისონ კოლექშენი. დღეს აქ განსაკუთრებული სამზადისია, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ახალ წელს სწორედ კახეთში ხვდება და საღამოს რა თქმა უნდა მათთვის კონცერტია დაგეგმილი. ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ მასპინძლებთან ერთად, გარდა ამისა საახალწლო ეთერში ჩვენი ჟურნალისტები პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ სტუმრობდნენ საქართველოს თითქმის ყველა რეგიონს. ერთი მიზანი იყო, ხო, რომ 31-ის დილით ჩვენ გვენახა და გაგვეგო საქართველოს სხვადასხვა კუთხეში როგორ ემზადებიან ახალი წლისთვის. შემიძლია ვთქვა, რომ იყვნენ ისეთ ყველაზე მაღალ წერტილშიც, ერთ-ერთ სოფელში, სადაც ერთი ადამიანი ხვდება ახალ წელს, ასევე პრინციპში სამწუხაროა, მაგრამ ცოტა სევდიანი ისტორია, მაგრამ ძალიან საინტერესოა. საინტერესოა. იყვნენ კახეთში, სვანეთში, რაჭაში, პრინციპში ბევრგან და აბასთუმანშიდაც კი იყო ჩვენი ჟურნალისტი სალომე მომცემლიძე, რომელმაც ობსერვატორიდან გადამფრენ სანტა-კლაუსაც კი მოკრა თვალი და ეს პრინციპში ჩვენც ნახავთ ამას, იმიტომ რომ მოხდა ჩვენს სიუჟეტში. ფრენაზე კიდე ერთი ამბავი გამახსენდა და სალომეს გადაფრენაც მოუწია, გაცდა საქართველოს საზღვრებს, გერმანიაში გადაფრინდა მარტო იმიტომ, რომ გაეცნო და ჩვენთვის გაეცნო ის ადამიანები, რომლებიც ხშირად ახალ წელს ჰაერში ხვდებიან, ღრუბლებში ხვდებიან, პრინციპში ცხოვრების უფრო მეტ ნაწილს ისინი იკატარებენ, რადგან ესენი არიან მფრინავები და ბორტგამცილებლები. თუმცა ეს რა თქმა უნდა ყველაფერი არ არის დღევანდელი დღე იქნება დახუნჯული მუსიკალური ნომრებით, იქნება ძალიან საინტერესო, რაც თავარია ძალიან პოზიტიური. შევხვდებით მაესტრო ვახტანგ კახიძეს, Georgian 6, ჯგუფს მარტივი გამოსავალი და სხვებს, ასე რომ კიდევ ერთხელ გამეორდები რა, დღევანდელი დილა უნდა გაატაროთ დილა ფორმულაზე. არ დაგვაუწყდეს, აქვე არის ჭავჭავაძეების სახლ-მუზეუმი და ჩვენ ასევე გვექნება იმის შესაძლებლობა, რაღაცნაირად გავიხსენოთ ის თუ როგორი იყო მათი სახალხო სუფრა, როგორი იყო მორთული და მე მგონი ძალიან საინტერესო დილა გამოგვივა. კი, ბევრს ვისაუბრებთ მოკლედ თქვენთვის საინტერესო თემებზე. ჩვენი გუნდის წევრები თითქმის ყველანი აქ არიან და მოიცავენ პრინციპში სრულიად Radisson Collections, რომ სხვადასხვა მიმართულებით საინტერესო თემებზე გვესაუბრონ. ჩვენ კი შევალთ ახლა ამფითეატრში, სადაც კარგი ამბავი გველოდება, რა თქმა უნდა, ახალი წლის დილა წარმოუდგენელი იქნებოდა. ჩვენ რა თქმა უნდა ამაზეც ვიზრუნეთ და ჩვენი სტუმრები არიან ადამიანები, რომლებიც ქუთაისიდან ჩამოვიდნენ დღეს დილით. იმისთვის, რომ ჩვენი მაყურებლისთვის, ფორმულას მაყურებლისთვის მიელოცათ ახალი წელი. და განსაკუთრებული მადლობა ამისთვის, რომ 6 საათიანი მგზავრობის შემდეგ ჩვენთან არიან. ოჩოს ქოხი ბენდი არის ჩვენთან ერთად. და გვიკეთავს კარებს, როცა ამახელს დვალებს, ირგული უთოვლია. ვერასდროს ვერ დავთვალ, რაც ერთხელ შევიყვარე, ხშირად ვატენებ ღამეს, ვის არ მოსვლია. შენი ფიქრი დასვევდა, შენზე ვფიქრი დამდევდა, ჩვენი სიმღერა ჟღერდა, ირგვლივ ყველა ამღერდა.
იაღებს კარებს შენთვის მოივლის ღამეს ქუჩებს თოვლიანს თავიდან დაიწყებს ცხოვრებას და მას შეიყვარებს აღარ დახარჯავს წამებს დრო არც ისე ბევრია შენი ფიქრი დასველდა შენზე ფიქრი დამდელდა ჩვენი სიმღერა ჟღერდა ირგვლივ ყველა ამ ღერდან შენი ფიქრი დასველდა შენზე ფიქრი დამდელდა ჩვენი სიმღერა ჟღერდა ირგვლივ ყველა ამ ღერდან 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 შენი ფიქრი დასველდა შენზე ფიქრი დამდელდა ჩვენი სიმღერა ჟღერდა ირგვლივ ყველა ამ ღერდან შენი ფიქრი დასველდა შენზე ფიქრი დამდელდა ჩვენი სიმღერა ჟღერდა ირგვლივ ყველა ამ ღერდან წინანდლის მამულებში ვართ და ემოციებს ვერ მგონია ზღაპარში. ემოციებს ვერ მაღალ მართლა, იმიტომ რომ აი დროში მოგზაურო და არის რეალურია. ზუსტად იგივე განცდა მე და ვიოლინოს ხმარო გესმის და მგონია რომ ევროპულ საქართველოში ვარ და იცი რა მომენტი მაქვს? აი თავი კიდევ უფრო ევროპელად ვიგრძელ, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ ეს ბაღი დიზაინით დაგეგმარებით არის ერთადერთი ბაღი ამიერკავკასიაში, აი ზუსტად აი ამ სტილში გაშენებული. გეტყვი ეგრესი დამსახურებაც არის. ჭკუა ეყოთ მაშინ ქართველებს და ევროპიდან ჩამოიყვანეს ეს არქიტექტორი, ვისაც ეს დააგეგმინეს და ეთყობა კიდეს. ხო, იმიტომ რომ გავლენა მე ვარ ქართველი, მაშასა და მე ვარ ევროპელი. ამას ვერ მოვერია საბჭოთა კავშირი. კი, რაღაც მხრივ გავახუჭა, მაგრამ ეხლა აღდგენის პროცესშია და უკვე მოდი ჩავიფიქროთ სრული. ისე მიხარია ნანტრის ხესთან რომ მოგვიწია მოსლან სახალხოდ, მაქვს შანსი ორმაგი შანსი მაქვს სრული აღდგენის. კი. ჯერ ჩაიფიქრე. კი, ცოტა აკავალაბო მოდი. აუ, სიმაღლე რა არ გიწყობს ხელს თუ რა? მე აქვე მოვაბავ აქ. ოკეი. მე ჩავიფიქრე. ფერტამოფაკი. მიჩის ნატრის ხესა. არ უნდა რომ ამიხდეს სრული. ეგეთი რა ჩაიფიქრე. მოდი შევცვალოთ სურვილი. ცოტა შორის. ეგეთ ინგბალს არიან მინდობილები ვინც ჰონკონგში. ესე ფორტუხალს აბავენ თავის სურვილს და ესვიან ხეს. და თუ გამოება ეგ სურვილი მე ხდება და მეჭება. შენ იცი რომ ბელგიაში ხე არსებობს, სადაც სპეციალური თხოვნებით მიდიხარ ხეს, ანუ ზოგადი სურვილები არ შეიძლება. კბილის, ტკივილის და კანის დაავადებების საწინააღმდეგო ხე არის. საოცრება და სხვათა შორის ნაძვის ხეც ასე თუ ისე არის, ასე ვთქვათ ნატრის ხე, იმიტომ რომ ეს ინტერესურია საბოლოოდ მაგით აფორმებდა. კი, რაღაც აფორმებდა სურვილებს იფიქრე. ეხლა რაღაც რა წარმოვიდგენთ, იცი? აი ეს ვიოლინოს ფონზე დაიაგრება. გონია რომ აი იმ დროში რაღაც ახალ წელს ვარ და გარეთ რაღაც ეს ფუშფუშა კავებში მოსიარული ქალბატონები, ხო, ნუ ცოტა ალბათ სტილის ცოტა განსხვავებული იქნებოდა. მოკლედ, წამოდი, დრო შევერთეთ მეგობრებს, ხო?
გველოდებიან. სადღაც აქ უნდა დაბოდიალობდნენ ლაბირინთის ბოლოს. რა ისე სიმართლე მიხარდა შენ სიმაღლემდე ამას რა აწევდა მაგრამ შენი სიმაღლის რო ყოფილიყო გააღწევდი აქედან ალბათ ვერა ლაბირინთი რისი ლაბირინთია რომ არ გაგიჭირდეს გაღწევა მე მგონი ვერ აი მართლა შტაბშტების ქუჩა მე ემოციურად ვარ ძალიან აღტკინებული ისეთი ლამაზია ხავრობა და ჩვენც ნაწილი რო ვართ ამ ზაფხულის ის საქართველო რაც ჩვენ გვჭირდება რაც უნდა დავუბრუნოთ რა ნამდვილი ევროპული და დასავლური საქართველო რა. ნამდვილად. იყო ხალხი ვინც ამაზე ზრუნავდა ხო? ძალიან კარგად გქონდა თავს. დედოფლურად. გეტყობა რა ის სულაზე რაღაც არისტოკრატია. ნარად. რა შვებია ჩვენი გონდა და ისინი ხარმარ წაგიღოს და. ჩემი წაღება ქარს ნამდვილად გაუჭირდება დარწმუნებული. ნახე რა ლამაზები არიან და რა კარგები არიან. დილა მშვიდობისა. როგორია დილა ამ გარემოში? მე ფური დილაულია. ხო ლამაზესია აქ. ბევრი რამაც გვაქვს მოსაყოლი ამ გარემოზე. ნამდვილად უნდა ისაუბროთ ამ გარემოზე ჩვენ ესე ვთქვათ ლაბირინთი ნახეთ და ვართ შოკში. დროში მოგზაურობთ მარტივად რო ვთქვათ. ჩვენც გვეწვიეთ და აქ მოგიპატიჟებთ უკვე სამოგზაუროთ. სიამოვნებით. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით ჭავჭავაძეების სახლ-მუზეუმიდან. სასახლის დღემდე შემორჩენილი ეს სახე 1886 წელს აშენდა და ამჟამად წარმოადგენს ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმს. სასახლე თავდაპირველად ეკუთვნოდა გარსევან ჭავჭავაძეს, რომელიც მეფე ერეკლე მეორის დროს რუსეთში საქართველოს სრულუფლებიანი ელჩი იყო. გარსევანის გარდაცვალების შემდეგ შენობა გადაეცა მის ერთადერთ მემკვიდრეს ალექსანდრე ჭავჭავაძეს. ეს იყო ჭავჭავაძეების საზაფხულო რეზიდენცია, აივანი, რომელსაც ახლა ჩვენ ვდგავართ, იყო დაახლოებით 28 ოთახზე გათვლილი და სწორედ ამ სივრცის შიდა ინტერიერი იყო ევროპულ სტილზე მორგებული, რადგან ალექსანდრე ჭავჭავაძე სწორედ ევროპული განათლება მიიღო და ეს სტილი შემოიტანა საკუთარ საგვარეულოში. ასევე შევხვდებით ძალიან საინტერესო ნივთებს, როგორიც არის გაზის ლამპარი, დათვალიერებისას ძალიან საინტერესო მოგზაურობა გამოგვივიდა. ნამდვილად ჭავჭავაძეების სახლ-მუზეუმში ჭავჭავაძეების ეს ნივთები მუდმივ მოქმედ ექსპოზიციაშია, მაგრამ აქ პერიოდულად სხვადასხვა ექსპოზიციებს თავაზობენ დამთვალიერებელს. ეს სასახლე ნამდვილად ძალიან ბევრ დამთვალიერებელს მასპინძლობს მთელი მსოფლიოდან. ჩვენ სულ ცოტა ხანში უკვე სტუმართან ერთად შემოგიერთდებით და გავიგებთ თუ როგორი საახალწლო ტრადიციებით ხვდებოდნენ ჭავჭავაძეები ახალ წელს. გამარჯობა! გამარჯობა რა კარგები ხარ? ლამაზი გოგონები მოგიყვანეთ, მეგობრებო. ჩვენ მოგიყვანეთ თუ შენთვის იტოვებ მაგ? ნუ დავფიქრდები. დროებით. დროებით. საუკუნის ეს სასახლე ქართული კულტურის ერთგვარ კერას წარმოადგენდა. აქ მუდმივად იკრიბებოდნენ ქართული კულტურის მესვეურები და არა მარტო სასახლე ხშირად მასპინძლობდა სტუმრებს მთელი მსოფლიოდან და განსაკუთრებით ევროპიდან. ჭავჭავაძეებს ძალიან უყვარდათ მუსიკა და ამის დასტური ნათელი მაგალითია ის ინსტრუმენტები, რომლებიც მრავლად გვხვდება სასახლეში. ახლა კი ჭავჭავაძეების როიალ თანზის პატარა მუსიკოსი, რომელსაც ლევანი უფრო კარგად გაგვაცნობს. დიახანი ამ როიალთან დაგახვედრეთ თელავის სამუსიკო სასწავლებლის მოსწავლე პატარა ქეთო, რომელიც ასეთ რთულ ნაწარმოებს ასე პროფესიონალურად ასრულებდა. ქეთო, თუ შეიძლება რომ შენს თავზე ცოტავდენი მოგყვიყვე. გამარჯობა, მე ვარ ქეთევან ჭკადოა, 14 წლის, სწავლობ თელავის ნიკოს ულხანიშვილის სამუსიკო სასწავლებელში, მერვე კლასში.
ვარ პიანისტი, თუმცა ამასთან ერთად ვეუფლები ფლეიტას თბილისში ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ნიჭერთა 10 წლებში. კონსერვატორია რეალურად შედარებით შორეული გეგმა, თუმცა სავარაუდოდ ახალი წლიდანაც გექმნება გარკვეული მიზნები, ხო? კი, მაქვს რამდენიმე კონკურსი, და ფესტივალი, რომელზეც ვაპირებ გასვლას. კერძოდ იანვარში არის ამერიკული კონკურსი, რომელიც ტარდება სხვადასხვა ქალაქებში და მათ შორის თელავშიც. ასევე ზაფხულში ვფიქრობ ბელგიაში წასვლას, სადაც ორკესტრში ფლეიტის პარტიას ვასრულებ. ნამდვილად ჩვენიერი გეგმებია. თუ არის რაიმე მელოდია, რომელიც ჩვენთვის განსაკუთრებით ასოცირდება ახალ წელთან? კი, მაქვს ასეთი ნაწარმოები, შუბერტის ექსპრომტი ლაბემოლ მაჟორი, რომელიც მითნის სახალხო განწყობას. თუ შეიძლება რომ შეგვისრულო. ჭავჭავაძეების სახლ-მუზეუმის ყველაზე დიდი დარბაზი საახალწლოდ არის მორთული და თუ როგორ ხვდებოდნენ ჭავჭავაძეები ახალ წელს, ამაზე თათია ღვინერია, ხელოვნებოთ მცოდნე. გვესაუბრება თათია დილამშვიდობი, ძალიან გვიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ ამ ძალიან ლამაზ გარემოში. ნამდვილად სწორედ აღნიშნეთ ამ რაღაც ჯადოსნური სამყაროდან ახალი წლის შეგებება კიდევ უფრო საინტერესო და ლამაზია და ყველას ულოცავ დამდეგ ახალ წელს. და ასევე ძალიან საინტერესოა ის ტრადიციები, რომლებიც უკავშირდებოდა ახალ წელს. ჭავჭავაძეების ოჯახის ტრადიცია ახალ წელთან დაკავშირებით ალბათ სწორედ ეს გარემო იყო, რაც რეალურად აქ არის, იმიტომ რომ არაჩვეულებრივად შეგვისრულა ქეთომ ნაწარმოები და სწორედ ეს ხალხმრავლობა, ეს არაჩვეულებრივად მორთული სივრცე იყო სწორედ იმ პერიოდში ძალიან ნიშანდობლივი. თუმცა სამწუხაროდ ესეთი კონკრეტული საარქივო ბიბლიოგრაფიული მასალა, რომელიც ძალიან დეტალურად აღწერს
ჭავჭავაძეების ოჯახის ტრადიციებს და მათ ახალი წლის შეგებებას, ასე ვთქვათ, სამწუხაროდ არ გვაქვს, თუმცა სწორედ მათი წესჩვეულების, ცხოვრების სტილის მიხედვით ცხადია შესაძლებელია რაღაც გარკვეული რეკონსტრუქციაც კი გავაკეთოთ, თქვა როგორი იყო მათი ახალი წელი. ცნობილია რომ აქ ყოველდღე იშლებოდა სუფრა 50 ადამიანზე და ალბათ ახალი 70-ზე 70 კაციანი ყოველდღე ფაქტიურად მათ ყავდათ 70 სტუმრამდე და წარმოიდგინეთ რამხელა სივრცე და რამხელა ძალისხმევა ჭირდება ამას და იმის გათვალისწინებით რომ ახალი წელი ზოგადად საქართველოში არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღესასწაული, თქვენ წარმოიდგინეთ რამდენი სტუმარი შეიძლება ყოფილიყო ამ დროს. ანუ უმთავრესად მთავარი იყო ალბათ სწორედ ის განწყობის და გარემოს შექმნა, რაც ახალ წელს ახასიათებს და მათი ოჯახისთვის დამახასიათებელი ტრადიციის გაგრძელებაც, რასაც ასევე ჩვენ ვაგრძელებთ კიდეც, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს იყო სახლი, სადაც იკრიბებოდნენ საზოგადო მოღვაწე, მათი მეგობრები, ოჯახის წევრები და აქ იყო ფაქტიურად პატარა სალონი. სახლის სალონი და თქვენ წარმოიდგინეთ ახალი წლის ღამეს, აი ამ ჯადოსნურ ან შობის ღამეს, რამდენად მრავალფეროვანი იქნებოდა ყველაფერი ეს და სწორედ ძალიან ნიშანდობლივი იყო ქეთოს შესრულებაც. სუფრის ეტიკეტი. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა, როცა ჭავჭავაძეებზე ვსაუბრობთ. ცხადია, სუფრას არსებითი როლი ჰქონდა სწორედ ამ სადღესასწაულო სუფრების მორთულობაში. სხვათა შორის ცნობილია, რომ სწორედ მათი შთამომავლებიდან ეს ამბავი, რომ ისინი ეტიკეტს აქცევდნენ ძალიან დიდ ყურადღებას და ქალებს, რომლებიც მათ ოჯახში ცხოვრობდნენ, აი სწორედ მიზანმიმართულად ასწავლიდნენ ამას, თუ როგორ შეიძლებოდა ყოფილიყო ეს სუფრები და ასევე ცნობილია, რომ მათი სუფრები იყო ჯადოსნური და ეს ჯადოსნობა გამოიხატებოდა ამ ბევრ დეკორატიულ შემკულობაში. ანუ ეს არ იყო მხოლოდ საკვები, აი ამ სუფრებზე გაშლილი, არამედ აი ეს დეკორი, რომელიც მთავარი იყო აი ამ განწყობის შესაქმნელად და სხვათა შორის აი ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ ესე ყოველ დღესასწაულზე ძირითადად ეს არის შობა და აღდგომი დღესასწაული, რომ მთავარი სუფრა მთავარ ოთახებში სწორედ ასე დეკორატიულად გავშალოთ და რაღაცნაირად განწყობაც შევქმნათ. ასევე საინტერესო თემაა სოციალურ ფენებს შორის დიფერენცირება. აი როგორ ხდებოდნენ ჭავჭავაძეები და როგორ ხდებოდნენ ადამიანები, რომლებიც მათ ასე ვთქვათ ემსახურებოდნენ ამ სუფრას შლიდნენ. ფაქტიურად ეს მომსახურე პერსონალი ძალიან დიდ რაოდენობას წარმოადგენდა, მათი ყრმაგლეხები, რომლებიც ცხადია ტრადიციულად პირველ სართულს იკავებდნენ, იმიტომ რომ ძირითადად იქ იყო სამეურნეო დანიშნულების სივრცეები და მათ შორის სამზარეულოს და ალბათ ძალიან საინტერესო იქნებოდა აქ, როდესაც ალბათ უფრო მეტად ევროპული წესჩვეულებით იყენებდნენ ახალ წელს, აქ იყო სწორედ ალბათ მუსიკა, უკვე მოგვიანებით მე-20 საუკუნის დასაწყისისთვის ალბათ უკვე ნაძვის ხედა, აი საჩუქრების შუქება და ცოტა უფრო ევროპული ყაიდით წასვლა, ალბათ პირველ სართულზე სწორედ მათი მომსახურე პერსონალი ტრადიციული კახური ხასიათის წესჩვეულებით ხდებოდა და სწორედ აი ეს სხვაობა ერთის მხრივ და მათ შორის ეს გაერთიანება აი ამ დღესასწაულისა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე აღსანიშნავია ის, რომ ალექსანდრე იყო ძალიან კარგი ბატონი და ამას ჩანაწერებიც ადასტურებს და ალბათ შეიძლება მისი გლეხები სადღესასწაულო სუფრაზე არ იღებდნენ მონაწილეობას, სუფრაში არ იღებდნენ მონაწილეობას, მაგრამ დარწმუნებულები ვართ, რომ აი ეს რაღაცნაირი თანაზიარობა, აი ამ დღესასწაულის გაზიარება ამ ადამიანებისთვის იყო ერთი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ცხადია. ამ სახლისთვისაც. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საინტერესოა რომ შემოვიხედეთ ამ გარემოში და გავიგეთ, გავარკვიეთ თუ როგორ ხდებოდნენ, უბრალოდ წარმოდგენა შევიქმნით, როგორ შეიძლება და შეხვედროდა ეს ოჯახი ამ მნიშვნელოვან დღესასწაულს, როგორიც არის ახალი წელი. სად იმყოფებით ახლა? ჩვენ გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს. სხვათა შორის, ჩვენ ვიმყოფებით ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში და კონკრეტულად ეს ულამაზესი ოთახი ყოფილა მცირე სალონი. სხვადასხვა სალონი გვაქვს ჩვენ ამ სახლში და ეს არის ერთ-ერთი ულამაზესი თეთრი სალონი. აქ, რასაც ვუყურებთ, არის ევროპული ფაიფურის ჭურჭელი, არც მეტი, არც ნაკლები და თუ ხედავთ ამ ღვინის ბოთლს, თურმე ალექსანდრე ჭავჭავაძე ყოფილა ცნობილი, ენოლოგი, ესე ვთქვათ, საქართველოში. პირველი ენოლოგი, რომელმაც პირველმა შემოიტანა საქართველოში ბოთლის კულტურა, იმიტომ რომ ჩვენ ხო ქვევრის კულტურა გქონდა აქამდე კახეთში განსაკუთრებით კახეთში და არ გეგონოთ რომ აქედან ვიღაცა წრულპავდა ჩუმჩუმად მუზეუმში ღვინოს, იმიტომ რომ თურმე არასწორი შენახვის გამო ღვინო თქო იდგა ალბათ, დიდი ალბათობით იდგა და დახვეწა. და ეს არის ანახაობრივი. ყველაზე საინტერესო ფაქტს გეტყვით მე. აქ თქვენ მაგიდაზე ხედავთ მინის ჭურჭელს. ძალიან საინტერესო არის ის ფაქტი, რომ
ეს უკავშირდება მე-19 საუკუნის დასაწყისს. კულტურის შემოვიდა მე-18 ბოლო მე-19 საუკუნის ბოლოს მე-19 საუკუნის დასაწყისში შემოვიდა შუშის ჭურჭელი. მანამდე ალბათ ხო. მანამდე იყო ვერცხლის ჭურჭელი, აი აზარფეშებით სვავდნენ, ყველა თავისი აზარფეშა ჰქონდა. ვერცხლის ჭურჭელი და სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ სულფრის ტრადიცია ის რაღაც თანმიმდევრული სადღეგრძელოები და რაღაც ეს თამადის ესეთი კულტურა რა. ხო, ეს შემოვიდა მაგ პერიოდიდან, ანუ უკავშირდება აი სწორედ მაგ პერიოდზე. ევროპიდან ბევრი რაღაც შემოვიდა სახალხო ტრადიციების მიმართვა. ეს სასახლეც არის იმის დამადასტურებელი, რომ ევროპული კულტურა და გავლენა ძალიან დიდი იყო, მაგრამ სახალხო ტრადიციებს რაც შეეხება, პირველი არის ნაძვისხე, რომელიც საქართველოში შემოვიდა. საქართველოში შემოვიდა ნაძვისხე, ნაძვისხეს დაბადების ადგილი არის გერმანია. გერმანია მეფე ალბერტი. მეფე ალბერტამდე სანამ გადავალ, ვიტყვი რომ ეს ტრადიცია ჩამოაყალიბა მარტინ ლუთერმა. ბერმა პირველად საჩობაო სუფრაზე დადგა წიფლის გვირგვინი და შემდეგ თელმა გერმანიამ აიტაცა ეს ტრადიცია. დიახ, შემდეგ ნელ-ნელა წიფელი ჩაანაცვლა ნაძვისხემ, როგორც მარადიულმა მწვანე ხემ. თავდაპირველად ამ ნაძვისხეს ვაშლებით თავდნენ, სამოთხეს უკავშირებდნენ ამით. ეკონომიურიც იქნებოდა. ეკონომიურიც იქნებოდა ალბათ, კი ნამდვილად. მაგრამ თავარი რაც არის, რაც მთელ მსოფლიოს მოედა, ეს არის, რომ ალბერტი, პრინცი ალბერტი, როდესაც გაემგზავრა ლონდონში და იქორწინა ვიქტორიაზე, ეს გერმანული ტრადიცია, საშობაო ტრადიცია ნაძვისხის ჩაიტანა იქ. ერთ-ერთ გაზეთში გამოქვეყნდა ფოტოა მორთული ნაძვისხეთი, რომელსაც კამფეტებით და სხვადასხვა ჭკვიალა და ტკბილეული ნივთებით რთავდნენ და შემდეგ უკვე მთელმა ლონდონმა მოიცვა და ასე გავრცელდა ევროპაში. სხვათა შორის ჩვენ ქართველები არ ჩამოუვარდებით, იმიტომ რომ ჩემი აზრით ქართველები კულტურული ხალხი ვართ და ჩანს იქიდან რომ არ ესე ვუფრთხილდებით, ძალიან ვუფრთხილდებით კიდევ ბუნებას და თუნდაც თხილისგან ულამაზეს ჩიჩილაკებს ვამზადებთ და ამაზე სამეგრელოშიც მოგვიყვნენ, რომ აი ძალიან საყვარელი რაღაცები მზადდებთ ჩვენს მასალა, რომელიც იდეაში თხილი ისედაც უნდა გაისხლას ამ პერიოდში, ამიტომაც იმ არც ბუნება და თან ჩვენი ტრადიციებიც ნერწმდება ამით. უფრო ვცლად ჩიჩილაკის შესახებ ჩემს სიუჟეტში გაგაცნობთ ადამიანებს და გამოგზაურებთ ძველ გურიაში და მის ეთნოგრაფიას გაგაცნობთ, როგორ მზადდება ჩიჩილაკი და ასევე რა ტრადიციები უკავშირდება ამ ხეს. საინტერესოა. სოფელ მაკვანეთში ერთი ლამაზი დასახლებაა. აქ მცხოვრებთა უმეტესობის ოჯახების ისტორია 3 საუკუნეს ითვლის. ერთ-ერთი ასეთი ილოთოიძის ოჯახია, რომელიც უკვე მეხუთე თაობაა ინარჩუნებს უნიკალურ უძველეს საგვარეულო ეთნოგრაფიას. თქვენს გაჩვენებთ ასე გვაკეთება მას და მიიღეთ გადალავაში ისწავლეთ კიდევაც ეზოში შესვლისას პირველი რაც თვალში მოხვდება 93 წლის გიზო თოიძია, რომელიც საახალწლოდ ჩიჩილაკებს ამზადებს. გიზო გურიაში ცნობილი ოსტატია, რომელიც უკვე 50 წელია ჩიჩილაკებს თლის. და სამის ვარ, 84-ში გადავალ. გამწეთში. აი 20 დილის ვიღავ მაშინ. 20 დილის. მაგრამ დავაზავ გიწევდი. კალანდას ხის დამზადება მამამ ასწავლა. საბჭოთა კავშირის დროს, როცა ქრისტიანულ დღესასწაულებს მალულად აღნიშნავდნენ, თოიძეები ჯერ საკუთარი ოჯახისთვის დგამდნენ ჩიჩილაკს. შემდეგ მთელ სოფელს შემოუვლიდნენ და მეზობლებს ურიგებდნენ. ნიმუშია ინავასი მქონდა ესე იგი ვერები აი და იმის ისე სახელით აკეთებენ ამ სიჯალაკს. ასე გამიგონია მე და მე რა ვიცი. რაღაცა თქვა ხო და
ამას შემკობს მან ნამცხრებით და იმით რა ქვია ამფედები და ამფერები 14 იანვარი წმინდა ბასილის ხსენების დღეა. ჩიჩილაკსაც ბასილის წვერს ამსგავსებენ. გურულებს ეს დღესასწაული განსაკუთრებით უყვართ და ჩიჩილაკის გარეშე ვერც წარმოუდგენიათ. ყველა ნივთს, მცენარეს თუ ტკბილეულს, რომლითაც ჩიჩილაკი ირთვება, სიმბოლური მნიშვნელობა აქვს და უმთავრესად ოჯახის სიმრავლეს და სიძლიერეს გამოხატავს. ნათლისღებამდე ჩიჩილაკს წვავენ, რაც ნიშნავს, რომ ამ ოჯახის ყველა უსიამოვნება მიაქვს. რაფერს ახალ წელს ხვდებით ზუსტად იმის უკეთესად ხვდებით კალანდას გურულებს. და კალანდას ცხემლის ჭრას აღარ მოქვია ტყეში წახვიდე უნდა ცხემლის შეშა უნდა მოიტანო დააპო ტყიდან ცხემლის შეშად დეინთება ცეცხლი შუა ცეცხლი კუხნაში დიასახლის საკუთრება მაგრამ რამდენი ოჯახის წევრია ყველამ თითო ნაპოვი შეშა უნდა შედვას იმ დღეს ცეცხლზე დაათვას უნდა თუ ვინდა სტომარის მოვიდეს იმ სტომარას უნდა დანარჩენი დიასახლის საქმეა გიზოთოიძე ჩიჩილაკს თხილის მსხვილი ჯოხისგან ამზადებს. ჯოხს ჯერ კანს გააცლის და ბასრიდანით ბოლოდან წვერისკენ თხელი ბურბუშელების ათლას იწყებს. ყველა მიზეზ ეს გეტა მაგრამ აი დანავთ წვერაგეთ წვერი ბანანა წვერა გაბრაწყო ვერცამასური გააკეთე დანის ასყობა უნდა ისოდი დანათ ვერაწყო ვებეზაგაკეთე დანას მევაშო ვაგეთე მაგრამ კვიჟიანი თუა კვიჟიანი არ გავა ილოთოიძე ბიძის კვალს მიყვება და ცდილობს ოჯახის ტრადიციები მომავალ თაობას შეუნარჩუნოს. გურიაში ყველა მიცის ილოთოიძის ეთნოგრაფიული მუზეუმი, რომელიც საკუთარ კარ-მიდამოში მოაწყო. ეზოში პატარა მდინარე მოედინება, რომელიც ღერღილისა და ბრინჯის საფქვავს ამუშავებს. ხო და ეს არის ღომის და ბრინჯის საცეხველი. როცა ჩაღრიდეს ბრინჯს ან ღომს ჩართავდნენ ასე. და დილავნი მე ამას ამერიკებიდან გადარეკავდნენ, გადარეკვაქრიოდა ხის გობები იყო ბავშვი. ეს არის წყალზე. წყალზე მუშაობს, ხარი არის 8 მეტრიანია, გავთალე თხემლა ყველაზე მეტ წყალში და აქანი არის ფიზიკის კანონია, ჩართული. წყალით ივსება ეს დიდი კოუზია. ივსება წყალით და ამ სიმძიმეს მისცემს იქით დააწევიებს თავს სიმძიმე და ეს მოყავს მოძრაობაში. დინარის თავზე წყლის წისქვილია გაშენებული. 100-წლიანი ოდასახლი შეუცვლელად დატოვა, ხოლო მთავარი განძი ფაცხაში აქვს მოთავსებული. ეს არის მუზეუმი. ბევრი იგი მაქვს ინვენტარი, მაგრამ დასაწყობი არ მაქვს. რო დავაწყო და უჩვენო მისი ადგილი. ბევრი, ძალიან ბევრი. ამას ყველას მისი დანიშნულება ჰქონდა, მაგალითად ეს გამოიყენებოდა ცაცხვრის გობია, ახლა ზაფხულში საცივს რო დაასხამდნენ ზეთ, ამაზე არ მჟავდებოდა. აი ზღვახალს დაჭკვა ჰქონდა. ეს არის კოთხო. ამაში სულგუნს ვაკეთებდი. სულგუნი მჟავდება ამაში კარგად და ამოდის კარგად. ხიშურჭელია. ეს რაღაცა ხო თოიძე ვარ და ხო ჩემს გადა ყველა ხატავს ამღერი შეუარში ხოლმე არ ვიცი არც მერე არც ეკოლა არც ხატვა შვილიშვილები ხატავენ ჩემს აღარ უმეტესობა არის ბაბუა ჩემს დეტიებული ნივთებია ყველაფერი ქართული ძაღლის ჯიში გადავარჩინე მე დევით რაბახებ და ხმაღლა ვიტყვი აი ავალ მაღლა გორზე რომ ეს ჯიში მე გადავურჩინე კრამეტი ღმერთმა მოსცეს ინდაური ჭკუა ბატის გონება ერთ კვირაში შეგეჭამოს მამაშენის ქონება 1921 წელი მინორა ჟაყელი ამ კაცის აკეთელი უნდა აკეთის კრამეტია გურიაში კეთდებოდა ამა ვეძებ ამის საფლა დავალებული მაქვს ხალხზე ეს მეინახოს გიზო და ილია საახალწლოდ ერთ რამეს ისურვებენ გურიის სოფლებში უფრო მეტი სტუმარი ჩამოვიდეს და სულ უფრო მეტი მასპინძელი დაბრუნდეს იმისთვის რომ ქართული ტრადიციები მომავალ თაობას გადასცენ
იმედი მაქვს მოგეწონათ ეს სიუჟეტი განსაკუთრებით შენ მე ნაჩო. სისხლი მიდუხს ჩემო ძვირფასო, იმიტომ რომ გურია ჩემია, ფლატ ისეთი. ლაკაი აბდალი გული შევერ ხარ. აბდალი ვერ ვარ, მაგრამ ბუკის შეეხება არის მართლა საოცარი რამ, რაც გამოიგონეს ჩვენმა მართლა ვამაყობ. ამიტომ ძალიან მიხარია რომ მინიატურული ჩიჩილაკებით შემოვიდა აქტუალურად მე განსაკუთრებით მომეწონა პატარა ქოჩორებს რო უკეთებენ. ერთ-ერთი საუკეთესო მოგონება იქნება საახალწლო ჩემი, რაც შეეხება მოგონებებს. რაც შეეხება მოგონებებს, ახლა კი გავარკვიოთ, როგორი მოგონებები აკავშირებს ახალ წელთან ფორმულა ნიუსის მთავარი გამოშვების წამყვანს ელისა ჯარიაშვილს და მოусმინოთ მის ბლიც ინტერვიუს. ჩემი პირველი საახალწლო შთაბეჭდილება თუ ისტორია. მახსოვს რომ პირველად აღვიქვი რას ნიშნავს საყოველთაო ბედნიერება და მხიარულება, რომელიც არის გადამდები და პირველი შთაბეჭდილება და დასკვნა იყო ასეთი, რომ თურმე კაცები შეიძლება ამზადებდნენ გოზინახს, იმიტომ რომ ჩვენ ოჯახში იყო ასეთი ტრადიცია, გოზინახს ყოველთვის ამზადებდა მამა. და როდესაც პირველად გავაცნობიერე ეს, რომ შეიძლება აი ამხელა დღესასწაულში ასეთი ჩვენ რაღაცნაირად გასტრონომიული კულტიც გვაქვს ქვეყანაში, ხო, დამეთანხმებით, აქ კაცის როლი რო დავინახე, რომ კაცი ამზადებს გოზინახს, ძალიან გამიკვირდა და მიხაროდა და მამაჩემის გაკეთებული გოზინახი საუკეთესო იყო ყოველთვის. ყველაზე მეტად ახალ წელს მიყვარდა ის ფორს მაჟორი, რომელშიც ვიყავით მე და ჩემი და ჩვენ ახალ წელს ნაძვისხას ვაწყობდით ხოლმე 31 დეკემბერს, დაახლოებით 7-8 საათიდან იწყებოდა ნაძვისხის აწყობა ჩემს ოჯახში. ამ დროს სახლში ყოველს ჰქონდა ფუნქციები გადანაწილებული და მე და ჩემ დას უნდა მოგვესწრო 12 საათამდე ბუნებრივია ნაძვისხის აწყობა და ეს იყო ყველაზე მხიარული, შეჯიბრი, რაღაც ასპარეზობასავით, რომ რაღაც მოგესწრო და გამოსულიყო ზუსტად ისეთი, როგორც ჩაიფიქრე. ამის შემდეგ მე და ჩემი და გავიზარდეთ და ბუნებრივია დღევანდელ ახალ წელს აკლიე ზუსტად ეს ტრადიცია შეიცვალა, გაცილებით უფრო ადრე წყობ ახლა ნაძვისხეს, ვინაიდან ბავშვი მყავს და მას განსაკუთრებულად უყვარს ახალი წელი და შესაბამისად ამ ნაძვისხის აწყობამ გადმოინაცვლა 17 დეკემბრისთვის და ეს მოგონება არასდროს არ მოვიწყდება, მე და ჩემთვის მხიარულება და ერთგვარი შეჯიბრი მშობლებთანაც ისინი სამზარეულოში იყვნენ, ყოველს თავის საქმე ჰქონდა და ვინ უკეთესად და ვინ უფრო სწრაფად გართმევდა თავს აი ამ მხიარულ საქმიანობას. ახალი წელი დღეს და ახალი წელი ჩემს ბავშვობაში. ნუ აქ შეიძლება პირველ რიგში თქვა ის, რომ თუ ადრე ყველაფრის მიმღები ვიყავი, ახლა გამცემი ვარ, ანუ გულისხმობ იმას, რომ ბავშვი როცა ხარ, შენ ამ დღესასწაულის მთავარი მოქმედი გმირი ხარ იმ თვალსაზრისით, რომ შენ კი არ ქმნი, შენ იღებ საჩუქრებს, ამ სადღესასწაულო განწყობას და ასე შემდეგ. ეხლაც რა თქმა უნდა, ჩემთვისაც არსებობს სანტა, ჩემთვისაც არსებობს საჩუქრები, მაგრამ მე უფრო გადავედი, უფრო მეტად ჩემი მიზანი არის ის, რომ ჩემ გარშემო გავახარო ადამიანები, მას შემდეგ რაც გავხდი დიდი და აღარ ვარ პატარა. საახალწლო ტრადიცია, რომელიც არ მიყვარს და რომელიც მიყვარს. ის ფუსფუსი და ის რუტინად ქცეული ბოლო დღეების საქმიანობა, რომ წახვიდე არჩიო, შეუყვეთო, მოიტანო, გაამზადო, ეს ერთდროულად შეიძლება დამღლელიც იყოს, მაგრამ ამავე დროს იმხელა სიამოვნება მოაქვს და იმხელა სიხარული, როცა ხედავ როგორ ახარებ სხვებს, ხო, ალბათ ყველაზე ძალიან ახალ წელში მიყვარს ეს და თვისინი. სანტა კლაუსი თუ თოვლის ბაბუა და რატომ? ვერ ვიტყოდი რომ რომელიმეს გამოვარჩევ, მაგრამ თოვლის ბაბუ მაინც ალბათ ასოცირდება ბაბუებთან. მე ასეთი ბაბუა ცოცხალი აღარ მყავს და ეს სიტყვა ბაბუს გაგება ეგრევე მათბობს და ალბათ უფრო უპირატესობას ამას მივანიჭებ. ჩემი და სანტა კლაუსის ისტორია. აი ამ ნაწილს ჩემმა შვილმა არ მინდა რომ მოусმინოს. მოგიყვებით როგორ აღმოვაჩინე რომ სანტა კლაუსი შეიძლება არ არის ის ვინც მგონია ან მეგონა მაგ დროს ჩვენს მეზობლად ცხოვრობდა ჩვენზე ასაკით პატარა ბავშვი რომლის მშობელიც 12 წუთი დააყდა და შემოდიოდა ჩვენთან სანტა კლაუსის ფორმაში და საჩუქრასაც ჩვენთან ინახავდა ნუ რა თქმა უნდა ჩემი მშობლებიც და ისინი ცდილობდნენ რომ ეს ჩვენ არ გაგვეგო მაგრამ ერთხელაც შევამჩნიეთ მე და ჩემ მადამ და ვუმალავდით ერთმანეთს და არ ვუწყდებოდით რომ ეს ის არ არის რაც გგონია ან სანტა კლაუსი ცოტა სხვა ვინმეა ვიდრე ჩვენი მეზობელი. სხვათა შორის ეს როლი ძალიან კარგადაც მოგწონდა არ შემჩნევის და განვაგრძეთ რამდენიმე წლის განმავლობაში თითქოს არაფერი არ ვიცით, თითქოს არ ვიცით ვის რა მოაქვს. ბავშვებო დღესაც ასეა სანტა კლაუსი არსებობს, ზოგი ბუხრიდან მოდის, ზოგი ფანჯარასთან ტოვებს საჩუქრებს და
ნამდვილად სრუნავს მთელი წელი, რომ თქვენი კარგად ქცევა, სწავლა, სამიმუშო საქმიანობა დააფასოს სათანადოდ. როგორი მინდა რომ იყოს ახალი წელი. იცით რა არის ისეთი, როგორიც მინდა რომ იყოს ცხოვრება. ანუ მე მგონია რომ ადამიანები არ ვართ ეგოისტები ზოგადად და ჩემ გარშემო თუ ბედნიერები არ არიან, ჩემს გარშემო თუ ვინმე სივაშია და არ აქვს სათანადო პირობები, ეს ნამდვილად ვერ გამხდის ბედნიერს და ცხოვრებაც და ახალი წელიც მინდა იყოს ისეთი, რომ ყველა მეტნაკლებად იყოს თბილად, ყველას მეტნაკლებად ქონდეს ადამიანური სითბოს სიყვარული, ჭერი და ყველაფერი ის, რაც მათ სჭირდებათ სიხარულისთვის და ბედნიერებისთვის. ასეთი მინდა რომ იყოს ახალი წელიც და ცხოვრებაც. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ 31 დეკემბერია განსაკუთრებული დილა და ჩვენს განსაკუთრებული ადგილიდან მოგესალმებით. დილის გადაცემა კახეთშია. წინანდლის საოცარი სასახლიდან, სადაც იყვნენ ჩვენი კოლეგები, ჩვენ დავბრუნდით რადისონ კოლექშენში, სადაც პრინციპში ძალიან საახალწლო განწყობაა, მთელი განათებებით, ემოციებით და ჯამში ყველაფერი ერთად იმ ზღაპარს ქმნის, რაც უხდება წინა საახალწლო დილას. შენ ხარ პირველად აქ? მე პირველად ვარ და ნამდვილად სასიამოვნოდ გაკვირვებული ვარ, რადგან ბევრი ძალიან საინტერესო ლოკაცია იყო, რაზეც მე ინფორმაცია არ მქონდა, თან სიმბოლურ დღეს მოხდი, ხო? 31 დეკემბერია, სულ რამდენიმე საათში ახალი წელი, 2020 წელი დადგება და პრინციპში 2020-ში ვუსურვოთ ჩვენს და რადისონს, რომ ყველაფერი კარგად და მშვიდობით წარიმართოს ქვეყანაში და რადისონში. შენ ახსენე, რომ ბევრი საინტერესო სივრცეა და მაყურებელს დაუპირდეთ, რომ ჩვენი გადაცემის სველობის დროს ამ სივრცეებს ჩვენ აუცილებლად ვესტუმრებით და კარგად ვნახავთ იმ სილამაზეებს, რასაც პრინციპში ახვედრებს ყველა სტუმარს რადისონ კოლექშენი. 1 წლის იუბილე აქვს სასტუმროს და პრინციპში ამ 1 წლის მანძილზე უკვე ბევრი ისეთი ღონისძიება ჩატარდა აქ, რომ შესაძამებლად ნამდვილად ბევრია. წლის შეჯამებას ვაკო შემოგთავაზებს თავის მასპინძელთან ერთად, ჩვენს ერთ-ერთ მასპინძელთან ერთად და მოდი ჩვენს სიამოვნებით მოусმინოთ, რა თქმა უნდა. Good morning, Sandrini. დილა მშვიდობისა. პირველ რიგში გილოცავთ დამტეკ ახალწელს. თითქმის 1 წელი გავიდა რედისონ კოლექშენის გახსნის დღიდან და საინტერესოა, როგორ შეაფასებდით ამ 1 წელს. ძალიან წარმატებული წელი იყო. პირველ რიგში წარმატება ის, რომ ფუნქციონირება დავიწყეთ. ასევე ვუმასპინძლეთ ჩვენს პირველ ფესტივალს, რაც საერთო ჯამში ჩვენთვის დიდი მიღწევა იყო და ძალიან ბედნიერები ვართ იმ შედეგებით, რაც ამ ღონისძიებას მოყვა. ჩავატარეთ მას შემდეგ PX show, რომელიც ერთ-ერთი საქორწილო ფორუმია და საერთაშორისო მნიშვნელობა ჰქონდა. ჩვენ ასევე არაერთ ქორწილს ვუმასპინძლეთ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან და ეს ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო. თქვენთვის რომ ბევრი ადამიანი გსტუმრობთ სხვადასხვა ქვეყნებიდან. მაინც რომელი სეგმენტისთვის არის სასტუმრო პოპულარული? პირველ წელს ჩვენი მთავარი საზრუნავი იყო, რომ სასტუმრო შესახებ მთელ საქართველოს გაეგო, ამიტომ ადგილობრივ ბაზარზე ვიყავით ფოკუსირებული. მომავალ წელს ჩვენ ვეცდებით გავიდეთ მეზობელ ქვეყნებში, როგორც ევროპაში, ისე აზიაში. დღეისათვის ვხედავთ დიდ დაინტერესებას ფრანგული ბაზრიდან. 2020 წლისთვის გვსურს, რომ სასტუმრო კიდევ უფრო მეტად იქცეს იმ ადგილად, სადაც ქართულ ხელოვნებას გაეცნობით. ჩვენ ვატარებთ ფესტივალს, მაგრამ გვსურს გავმართოთ ღონისძიებები, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ დიზაინერები, მხატვრები. ამიტომ ვაპირებთ, რომ ამ სეგმენტზეც ვიმუშაოთ. Redison Collection-ი როგორც წესი მხოლოდ განსხვავებულ და უნიკალურ ადგილებში იხსნება. თქვენი აზრით, რატომ არის ადგილი უნიკალური? რედისონის სასტუმროების ჯგუფისათვის წინანდლის რედისონი უნიკალურია. პირველ რიგში განსხვავება ის, რომ ეს სასტუმრო მთლიანად ახლიდან ავაშენეთ. როგორც წესი, ჩვენი სასტუმროები ძველი შენობების განახლებაა. ასევე ჩვენი სასტუმროები როგორც წესი ყოველთვის დიდ ქალაქებში და დედაქალაქებშია. ეს სასტუმრო ამ კუთხითაც გამორჩეულია. მაგრამ ყველაზე მთავარი, რაც ამ ადგილს კიდევ უფრო გამორჩეულს ხდის, მისი შინაარსია. ჩვენ გვაქვს ალექსანდრე ჭავჭავაძის ისტორია, მეღვინეობა, რომელიც ამ ქალაქს განსაკუთრებულს ხდის. ჩვენ გვაქვს მეღვინეობის მამული. ვაწარმოებთ 12 სხვადასხვა სახის ღვინოს და კიდევ უფრო მეტი სახეობის ღვინის წარმოებას ვგეგმავთ მომავალ წელს. სწორედ ესაა მიზეზი, რის გამოც წინანდლის რედისონი განსაკუთრებულია. საინტერესო რაცვლილებების მომტანია რეგიონისთვის და თავად ადგილობრივი მოსახლეობისთვის. რეგიონისთვის ეს დიდი პლატფორმაა საერთაშორისო ბაზარზე. ადგილობრივებისათვის კი ეს ზრდის შესაძლებლობაა. როგორც შეგვიძლია, ვცდილობთ აქაურებს შეუქმნათ სამუშაო ადგილები. ჩვენ ასევე ვცდილობთ საკვები და სასმელი ადგილობრივი მომარაგებლებიდან მივიღოთ. ესაა ის ყველაფერი, რითაც რეგიონს განვითარებაში ვეხმარებით. მადლობა თქვენი დროისთვის. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ახლა კი
გადავიდეთ ჩვენ შემდეგ ნაწილზე. ნებისმიერ დღესასწაულს უხდება მუსიკა, განსაკუთრებით სახალხოს და მაესტრო ვახტანგ კახიძის და მის შემოქმედების ჩემი დიდი წარდგენა არ ჭირდება, ამიტომ მოდით ერთად ვნახოთ კომპოზიცია Fest.
ესე იგი, წარმოიდგინეთ 31 დეკემბრის დილას კახეთში ჩვენი გიორგი ცხადაძე ესე პირდაპირ აიღო და ჩახტა ღია ცის ქვეშ, ღია აუზში. წარმოუდგენელი აბავია, ხო? ხო, მაგრამ წყლის ტემპერატურა ისეთია, რომ იქ ჯობია ეხლა ვიდრე აქ. პრინციპში მოდი იმას და შევთანხმდეთ, რომ ძალიან თბილი ზამთარი გამოგვივიდა საქართველოში პრინციპში, იმიტომ რომ ბათუმში 23-25 გრადუსიც კი დაფიქსირდა, კახეთშიდაც აღმოთ თბილი დღეები იყო. ბოლო რამდენიმე დღე განსაკუთრებულად იგრძნობა და სიცხე. ხო, ბოლოს პრინციპში ცოტა დაიწია ტემპერატურა, ცოტა წამოვიდა თოვლიც და ნალექიც, თუმცა მაინც გვირდებიან რომ მე როგორც ვიცი იანვარი საკმაოდ თბილი იქნება საქართველოში. გამოდის რომ ზამთრის სეზონი, ამ ზამთრის სეზონი ძალიან თბილი იყო. მოდი მაყურებელს შევახსენოთ, რომ ჩვენმა ჟურნალისტებმა იმოგზაურა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. თაკო ცოტა ხანში მოგვიყვება თავის მოგზაურობაზე, მანამდე ანი მოგვიყვება, რომელიც იყო ქუთაისში და ქუთაისშიც არანაკლებ სიცხეები და თბილი ავიდა. როგორი განწყობა არის ქუთაისში მოგვიყვება? ქუთაისში არის შესანიშნავი განწყობა და დაგხვდა შესანიშნავი ამინდი, ამიტომ გადავწყვიტეთ რომ გარე ლოკაცია მოგვერგო და ახლად რეაბილიტირებულ თეთრ ხიდზე მოვაწყოთ სხვადასხვა აქტივობები და ახლა ჩვენი მაყურებელი ნახავს ცეკვას, მოისმენს ძალიან კარგ შესრულებას ქუთაისის კაპელა შეასრულებს სპეციალურად ჩვენი გადაცემისთვის საშობაო კომპოზიციას, ასე რომ გადავინაცვლოთ ახლა ქუთაისში და ნახოთ თუ რა შემოგთავაზეს ქუთაისელმა მასპინძლებმა. წავედით ქუთაისში. ძველობაში ყველასათვის ცნობილ თეთრ ხიდზე ვიმყოფებით დილიდან. თქვენ ახლა კადრში თვალს ადევნებთ ელფების ცეკვას. დღეს ქუთაისში მთელი დღის მანძილზე სხვადასხვა ღონისძიებებია დაგეგმილი. ქალაქის რეაბილიტირებულ უბანში გაიმართება საშობაო გამოფენა გაყიდვა. მთელი ქალაქის მასშტაბით კი პატარებისთვის სხვადასხვა ღონისძიებებია დაგეგმილი. გალა კონცერტი კი ქუთაისის ცენტრალურ მოედანზე 22 საათიდან დაიწყება. ჩვენ ახლა უნდა მივესალმოთ დღევანდელ ჩვენს მთავარ მასპინძელს ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის ხელმძღვანელს ნატალია პატარიძეს. ნატალია, დილომშვიდობის მოგესალმოთ. გვიხარია ძალიან რომ თქვენთან ერთად ვართ. ჯერ კიდევ დამდეგ 2020 წელს ძალიან მიხარია რომ თქვენი ეთერის მეშვეობით მიწევს საქართველოს მივულოცო ახალი წელი. ნატალია, ვიცი რომ განსაკუთრებულად ემზადება ახალი წლისთვის ახალგაზრდული ცენტრი და 4 იანვარს გაქვთ საშობაო კონცერტი. 4 იანვარს ქალაქ ქუთაისის მელიტონ ბალანჩივაძის სახელობის ოპერაში ჩვენ მართავთ ტრადიციულად საახალწლო საშობაო კონცერტს, რომელიც არის ყოველთვის საქველმოქმედო და ჩვენ ვიწვევთ სხვადასხვა ბავშვთა სახლებიდან დამსწრე საზოგადოებას და სპეციალურად ვამზადებთ მათთვის საახალწლო პროგრამას. სპეციალური სტუმარიც გვეყოლება ნიკა სეფისკვერაძე, იქნება ჩვენი საპატიო სტუმარი და მასთან ერთად შეასრულებენ ჩვენი მოსწავლეები სხვადასხვა საახალწლო ხასიათის სიმღერებს. ახალი წელი ნაძვისხის გარეშე წარმოუდგენელია, ალბათ არსებობენ ადამიანები, ვისაც ჯერ ნაძვისხი არ მოურთავს და ამას ახალ წლამდე რამდენიმე საათით ადრე. მაგალითად მე ვერ მოვასწარი. და ახლა მინდა რომ რჩევები მივიღოთ დიზაინერებისგან, როგორ შეიძლება კიდევ უფრო გავალამაზოთ ჩვენი ნაძვისხეები. დილომშვიდობისა მოგესალმებით. ალბათ უცნაურია თეთრ ხიდზე ნაძვისხის. ცოტა უცნაურია, მაგრამ საახალწლო განწყობაა და რა ვიცი, ვცდილობთ გავალამაზოთ ჩვენი ქალაქი. მე წარმოდგენილი მაქვს, დიახ, ჩემი ხელნაკეთი სათამაშოები, ესენი არის ზოგი ძველი სათამაშოსგან არის გაკეთებული, ზოგი პენოპლასტი მაქვს გამოყენებული. არ აქვს მნიშვნელობა თუ რა მასალას გამოიყენებთ, მთავარია ის რაღაცნაირად ლამაზად მორთოთ, შეღებოთ კიდეც. მე მაგალითად აი ცოტა სადღესასწაულო და სადედოფლო ელფერი შევძინე ჩემნებს, გამოვიყენე უბრალოდ ჭული. აქაც ხელნაკეთი ნამუშევრები გვაქვს ამ პატარა ნაძვზეც, რომელიც ვფიქრობ ხელით არის მოხატული. ვისაც ჯერ კიდევ არ აქვს მოწყობილი ნაძვისხე, ძალიან ჩვეულებრივად შევძლიათ რომ იყოს და გახადონ თავისი ნაძვისხე განსხვავებული და ინდივიდუალური. აკრედით არის ჩემი სათამაშოები მოხატული და
სასრული ნახატი შეგიძლიათ გადაიტანოთ ჩვეულებრივ ძველ სათამაშოს. ძალიან კარგი, ძალიან ლამაზი ნაძვისხეებია. ჩვენ გილოცავთ ამდენ ახალწელს, გისურვებთ ბევრ წარმატებას. ვემშვიდობებით ქუთაისიდან ტელემაყურებელს და ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ ქუთაისის სამუსიკო სასწავლებლის ცენტრალური გუნდი და ჩვენს ეთერში შესრულდება ვახტანგ კახიძის საშობაო კომპოზიცია. მოდი შევთანხმდეთ, რომ ვახტანგ კახიძის ეს საშობაო კომპოზიცია დღევანდელ დღეს და წინა საახალწლო განწყობას ძალიან მოუხდა. რა სამწუხაროა, რომ ყველგან ერთდროულად არ შეგვიძლია რა ვიყოთ. ხო, პრინციპში შეგვიძლია ვიყოთ, იმიტომ რომ ჩვენი კამერით დაახლოებით ჩვენს მაყურებელს არ შეუძლია. 31-ის დილას ხომ ბევრი სასწაული ხდება ახალი წლის დილას და პრინციპში საქართველოს შემოვლაც კი შესაძლებელი არის. ამაში დაგვარწმუნებს თაკოც, ხო? რომელიც წავიდა, მოიცა, ეს უნდა მოუყვე. წავიდა თოვლის საძებნელად სვანეთში არც მეტი არც ნაკლები. ყველანაირი გათვლებით 25 იანვარს სვანეთში უნდა ყოფილიყო თოვი. იმიტომ რომ 20 იანვარ დეკემბერს უნდა დაწყებულიყო. 20 დეკემბერს უნდა დაწყებულიყო სეზონი და გადავწყვიტე რომ ჩვენი მაყურებლისთვის მეჩვენებინა სვანეთი ახალ წელს ჯადოსნური მესტია, რომელიც შარშან ყოველ შემთხვევაში იყო ძალიან დიდი თოვლი, იყო განათებული ქუჩები, ბევრი ტურისტი და საახალწლო განწყობა იგრძნობოდა. ჩავედი ამის გადასაღებად და დამხვდა სულ სხვა სურათი. ერთი შემიძლია ვთქვა, რომ შეიძლება გრინჩმა შობა ვერ მოიპარა, მაგრამ მესტიას თოვლი ნამდვილად მოპარა, იმიტომ რომ ესეთი თბილი მესტი ალბათ შეიძლება ზაფხულშიც ხშირად არ იყოს ხოლმე. ამიტომ, მაგრამ ვინც ეძებს ის პოულობს და თოვლის საძებნელად ავედი ზღვის დონიდან 2347 მეტრზე. ყველაზე მაღალ საბაგიროზე, სათხილამურო ტრასაზე და მე არასდროს არ მდგარ ვარ თხილამურზე, მაგრამ გადავწყვიტე რომ იმ დღეს უნდა დავმდგარიყავი. ძალიან სახალისო გამოვიდა, ხა დამდგარიყავი ცოტა ხმა მაღალი ნათქვამია ის რაც იმას რასაც ნახავთ. ხო, მაგრამ თაბაშირი რო არ გიკეთია ახლა რომ ეს ნამდვილად კარგია და ეხლა ჩემი დღე შევთავაზო და ცოტა გავერთობით იმაზე როგორც ცდილობდი დამდგარიყავი ხილამურებზე და იმასაც ვნახავთ რომ მიუხედავად იმისა რომ თოვლი არ არის, სვანეთი მზად არის ტურისტული სეზონის გასახსნელად, ტურისტების მისაღებად და ერთადერთი რაც აკლიათ ეს არის თოვლი. შენ წამოხვედი და ცოტა თოვლი მოვიდა პრინციპში, ხო? კი, თოვა დაიწყო ნამდვილად, ასე რომ მე მგონი სეზონი შეგიძლიათ რომ წახვიდეთ უკვე. კი. მოდი ვნახოთ ეს სიუჟეტი ერთად.
მესტიაში ვართ ზემო სვანეთში, სადაც ყველა მხრიდან სვანური კოშკები დაგყურებენ. მათ ფუნქციაზე, დანიშნულებასა და ისტორიულ ღირებულებაზე ბევრს არ ვისაუბრებ, მაგრამ ერთი უნდა ითქვას. მესტია შეიძლება ერთი შეხედვით ძალიან გავს პატარა ევროპულ ალპებს შორის მოქცეულ ქალაქს, მაგრამ სწორედ ეს კოშკები უსვამს მის ინდივიდუალიზმს ხაზს. სწორედ ეს ციხე კოშკები, მწვერვალები პირველივე წუთს გაგრძნობინებენ, რომ ხარ კავკასიაში, საქართველოში. უკვე დიდი ხანია მესტია დამსვენებლებისთვის და სამთო სპორტის მოყვარულებისთვის საყვარელი ადგილი გახდა და პირველები როცა ზამთარში აქ ჩამოდიან, სწორედ ამ სათხილამურო ტრასებს სტუმრობენ, რასაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ. ჩვენც პირველები რა თქმა უნდა აქ ამოვედით, ეს არის საბაგირო ხაწვალი, რომელიც მესტიას კურორტ ხაწვალთან აკავშირებს. აქ სულ 5 ტრასა მოქმედებს, რაც საშუალებას აძლევს აქ მოსულ ადამიანებს, რომ როგორც პროფესიონალები, ისე დამწყები მოთხილამურები აქ კარგად გაერთონ და დაისვენონ. მე მაგალითად პირადად არასდროს ვდგავარ თხილამურებზე, ზემოთ მელოდება ინსტრუქტორი, რომელიც პირველ გაკვეთილს ჩაიბარებს და მოდი ვნახოთ ერთად როგორ გამომივა პირველად დავდგეთ თხილამურზე. ხაწვალის საბაგიროთი ამოვედით ზრულდის მთაზე. ჩემთან ერთად არის მარიამ ჯაფარიძე, მაშველი, რომელიც არის ყველაზე პატარა მაშველი მთელს საქართველოში და წელიწადის ნებისმიერ დროს მზად არის რომ დაგვეხმაროს. მოდი მოგვიყევი შარშანდელი წელი რომ შევაჯამოთ, ბევრი იყვნენ თუ არა ვიზიტორები და აი ძირითადად რა თოვლიც უფრო მეტი იყო და ტურისტების რაოდენობაც რა თქმა უნდა. წელს სამწუხაროდ თოვლი ჯერჯერობით არ არის, მაგრამ ახალი წელი ველოდებიან, ასე რომ ხვალე ითოვესო და ნახოთ ერთი კვირა თოვლი არის გამოცხადებული ველოდებით დიდი ესე თქვა ზარზეივით და შარშანდელი წელი რა თქმა უნდა ტურისტების რაოდენობა უფრო მეტი იყო. რა თქმა უნდა ტრავმების უფრო მეტი იყო და მაშველობა ყველაფერი გააკეთეს, იმის რომ წინა წელი დასრულებული იყო კარგად, მის თხილამურზე დგას პირველად. ანუ ამ ტრასიდან არ უშვებთ, იმიტომ რომ აი საშიში არის. პირველი მე მინდა რომ დავდგე პირველად და ჩავსწრიოდე და როგორც აღმოჩნდა ყველაზე რთული ტრასა შევარჩიე. მაშინ რომ გადავიდეთ ჩემს პირველ გაკვეთილზე, ჩავიდეთ. პირველი რაც უნდა ვიცოდე რა არის. ოდნავ წინ უნდა იყო მოხრილი მუხლებზე ცოტა ჩაკეხა მუხლები ცოტა ჩაკეცილი, იმიტომ რომ თხილამურმა წონა იგრძნოს და არ იფართხალოს ასე რომ ვთქვათ. წამოდი ხე ჩემკენ. მიგიშინია კანალ გადაი. მასალე წარი. მოდი მე დაგიხმარები. შეეცადე რომ გვერდულოდან. ჯაფარიძე სვანეთში არ დაბადებულა. მთებს მხოლოდ არ დადეგებზე სტუმრობდა, მაგრამ დღეს თითქმის მთელ წელს აქ მესტიაში ატარებს. უნივერსიტეტში ჩაბარების შემდეგ მალევე აღმოაჩინა, რომ იურისტობა არ იყო ის, რისი გაკეთებაც მთელი ცხოვრება უნდოდა. სვანეთში ტურიზმის განვითარებამ კი უბიძგა მშობლიურ მხარეში დაბრუნებულიყო იმ საქმის გასაკეთებლად, რაც სიამოვნებას მიანიჭებდა. 2 წელია რაც აქ ვარ. დაახლოებით წელიწადის 9 თვის მაინც ვატარებ მესტიაში. აქაურობა მარტო ბიზნესი არ არის ჩემთვის არის ალბათ ყველაფერი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ დავიბადე და გავიზარდე სხვაგან, ჩემი გული მაინც სულ ყოველთვის აქეთ იყო. მესტიის ცენტრში პატარა კოტეჯი მოაწყო და დამსვენებლებს წელიწადის ნებისმიერ დროს მასპინძლობს. ახლა ახალი წლისთვის ემზადება. ბუხარი, ნაძვის ხე, საახალწლო განწყობა და მყუდრო გარემო მზადაა. აქაურობას მხოლოდ თოვლი და დამსვენებლები აკლია. შარშანდელ ამ პერიოდთან შედარებით, შარშან ამ დროს უკვე დიდი თოვლი იყო, სეზონიც 20-ისთვის გაიხსნა 20 დეკემბერს. სხვადასხვა შოუებიც მოეწყო, სეზონის გახსნა ასე შემდეგ, მაგრამ წელს თოვლმა ცოტა გვიმტყუნა, მაგრამ ველოდებით. თოვლს ველოდებით, მაგრამ პარალელურად მიდის მზადება ახალი წლისათვის. ზურას კარგად ახსოვს, როგორ ულოცავდა ბაბუა ახალ წელს ოჯახს, რასაც თვითონ უკვე აღარ აკეთებს. ბაბუა ჩემს შემოქონდა ესე სავსე ვედრო, რომელიც წყლით სავსე ვედრო, რომელსაც შემოდგამდა ესე სვანურ ფეჩზე.
და ეს იყო ერთგვარი ბარაქა სიმბოლო, შემდეგ უკვე ილოცებოდა, იყო ესეთი ვარიანტი, რომ სპეციალური კვერები ხვდებოდა, რომელშიც აი ხურდებს დებდნენ. სამაგიეროდ ტრადიციებს არ ივიწყებენ ოჯახის უფროსი წევრები. ეს არის ოჯახის დასალოცი პური. ეს რო გამოცხებოდა ოჯახის უფროსი ლოცავდა ოჯახის ყველა წევრს. ამით. ამაზე დებდა აი კბილს ან კამფეთს და ისე უმასპინძლდებოდა ოჯახის ყველა წევრს. ჯაფარიძეების ოჯახში ისევე როგორც მთელ სვანეთში მეკლე ახალი წლის მთავარი სტუმარია. ის წინასწარ შერჩეული ადამიანია. კარგი ფეხი ყოველთვის ფასდება, ვინაიდან მიიჩნევენ, რომ მომავალი წელი დამოკიდებულია წლის პირველ სტუმრობაზე. ბავშვობიდან დაწყებული მე მაგალითად ჩვენი ოჯახის მეკლე არის ბიძაშვილი, მაინც არ შევცვალე, ვერ შევცვალე, იმიტომ რომ არ არის მიზეზი რამე შეცვლის. და ასე რომ მართალია ამ სეზონზე თოვლმა ძალიან დაიგვიანა, მაგრამ სვანეთი როგორც ყოველთვის მზადაა დამსვენებლები ტრადიციული სტუმართმოყვარეობით მიიღოს და დაუვიწყარი საახალწლო დღეებიც აჩუქოს. არაჩვეულებრივი შეგრძნება მეგობრებო თოვლიანი კავკასიონის ფონზე თბილ აუში ბანაობა დამერწმუნეთ. მაღალმთიანი რეგიონებიდან არა, მაგრამ სპეციალურად ჩვენი გადაცემისთვის სწორედ ქუთაისიდან ჩამოვიდა ბენდი ოჩოსქოხი. ეს ბენდი 2010 წელს შეიქმნა და ისინი მხოლოდ ქართულ სიმღერებს თავაზობენ მსმენელს. ეკა სხვათა შორის ბენდის სახელიც ოჩოსქოხის შემთხვევაში არ არის და ყველაფერი ჯგუფის ერთ-ერთი წევრის ალექსანდრეს იგივე ოჩოს სახლიდან დაიწყო. გამარჯობა ალექსანდრე, თუ შეიძლება მოგვიყევი ისტორია, როგორ შეარჩიეთ ბენდისთვის სახელი? ეს დაახლოებით 10 წლის უკან დაიწყო. როცა უნივერსიტეტში ჩავაბარეთ, მე, ლაშამ, ბექამ და იდეა მოვიდა რომ შეგვექმნა ჯგუფი, იმიტომ რომ ყველას გვიყვარდა მუსიკა. და სარეპეტიციო არ ქონდა სამწუხაროდ და მოვიფიქრეთ რომ ჩემთან სახლში გაგვეკეთებინა რეპეტიციები, თავისუფალი იყო სახლი და შემდეგ მხატვრული სახე მიეცა ამ ყველაფერს, ცოტა შორის ბექამ, რომ რადგან ოჩოსთან სახლში რეპეტიციები, დავარქვა ოჩოს ქოხი. ესე იყო ეს მარტივი იდეა. ლაშა, მოდი მაშინ უთხრათ მაყურებელს, რატომ მხოლოდ ქართული სიმღერები და მაინც გაგვიმხედა რომელი იყო ის პირველი სიმღერა, რომელმაც ყველაზე მეტად პოპულარობა მოგიყავათ? სიმართლე გითხრათ, რაც კონკრეტული გეგმა არ ყოფილა როგორც ასეთ რომ აუცილებლად ქართული სიმღერები უნდა გვიმღერა. უბრალოდ ერთ რამეს ვიტყვი, რომ ჩემთვის პირადად და ბიჭებისთვისაც ქართული ენა არის ძალიან ლამაზი ენა, ძალიან ჟღერადი ენა, შესაბამისად გვსიამოვნებს ის ყველაფერი, რომ ჩვენი ამ ემოციის და მუსიკის მიტანა მსმენელამდე შეგვიძლია ზუსტად ქართული ენით და ქართული ტექსტები. ეს ჩვენთვის ძალიან სასიამოვნოა. რაც შეეხება პირველ სიმღერას, ეს იყო Hey Gogo, რომელთაც გაგვიცნო ასე თუ ისე ფართო საზოგადოებამ კლიპის გადავიღეთ აღნიშნულ სიმღერაზე. საკმაოდ ხალისიანი პოზიტიური სიმღერა იყო. კი, თქვენი ბენდი გამოირჩევა ნამდვილად პოზიტიური სიმღერებით. მადლობა. ჩვენ მოვშთობთ 2019 წელს და მაინტერესებს თქვენი ბენდის ისტორია ამ წელს როგორ განვითარდა, რო შეგვიჭამოთ. 2019 წელს ძირითადად ჯგუფმა მოვანდომეთ ახალი სიმღერების შექმნას, რომელიც 2020 წელს უკვე ფართო მასშტაბებზე გამოვა და გამოაშკარავდება, ესე რომ ვთქვათ რა. არის იქნება ძალიან ბევრი ახალი, კარგი ჰიტები, ესე რომ ვთქვათ. ანუ სამომავლო გეგმებით საკმაოდ ისეთი აქტიურად გაქვთ და მაშინ გითხარით ახლა როგორია თქვენი ახალი წელი, როგორ ხვდებით ხოლმე ბიჭები ახალ წელს? ისეთია პოზიტიური როგორც ჩვენი სიმღერები, ალბათ ესეა და რა ვიცი, უკვე მე-10 წელია რომ ყოველ ახალ წელს ძირითადად ხვდებით კონცერტებზე და ძალიან გვიხარია რომ გვეძლევა ამის საშუალება რომ ადამიანებს რაღაც რამოდენიმე წუთი გაულამაზოთ ჩვენი სიმღერით და ჩვენი მუსიკით. კი და ალბათ კიდევ უფრო მეტ სიმღერას და მუსიკას შესთავაზებთ თქვენს მსმენელს თავისთავად. მაშინ მოდი უთხრათ მაყურებელს, რა შესთავაზებთ ახლა, ჩვენ დაგტოვებთ და გთხოვთ რომ იმღეროთ. ეს არის სიმღერა ბებოს გამომწვარი ნამცხვარი. გთხოვთ შეგვისრულოთ. პატარა გოგო ნუ
ნუზი ხარ სახლში სულ მალე მოთოს გამოდი ბაღში მე გარემშიო გამოდი დროზე არ მიყვარს მოცდა მოდი მაჩუქე კოცნა მე ბუშტებით მომდივარ შენ დამხტიხესთან სიგიჟეს მიამბობს სულელი კარი მე ვარსკვლავი მოვწყვი და დამომაქვს შენთან ბებოს გამომცხვარი ნამცხვარი მე ბუშტებით მომდივარ შენ დამხტიხესთან სიგიჟეს მიამბობს სულელი კარი მე ვარსკვლავი მოვწყვი და დამომაქვს შენთან ბებოს გამომცხვარი ნამცხვარი თუ გაიზარდა პატარა გოგო თუ გაიღალე და თუ კვენს კოღო ამოდი შენთან დავლიოთ რამე იქნებ მოვიდეს ეთქვა იქნებ დამთავრდეს ღამეს მე ბუშტებით მოვდივარ შენ დამხტიხესთან სიგიჟეს მიამბობს სულელი კარი მე ვარსკვლავი მოვწყვი და დამომაქვს შენთან ბებოს გამომცხვარი ნამცხვარი ბუშტებით მოვდივარ შენ დამხტიხესთან სიგიჟეს მიამბობს სულელი კარი მე ვარსკვლავი მოვწყვი და დამომაქვს შენთან ბებოს გამომცხვარი ნამცხვარი მოვდივარ შენ დამხტიხესთან სიგიჟეს მიამბობს სულელი კარი მე ვარსკვლავი მოვწყვი და დამომაქვს შენთან ბებოს გამომცხვარი ნამცხვარი მე ბუშტებით მოვდივარ შენ დამხტიხესთან სიგიჟეს მიამბობს სულელი კარი მე ვარსკვლავი მოვწყვი და დამომაქვს შენთან ბებოს გამომცხვარი ნამცხვარი დილა მშვიდობისა, მეგობრებო. ესე იგი, ყველა ელოდებოდა, რომ მე ჩართვა მექნებოდა სანტა კლაუსებიდან, ან ვიქნებოდი სანტას მარხილთან და შევამოწმებდი, როგორ მდგომარეობაშია, ან ირმების განწყობაზე ვიზრუნებდი. თუმცა არა, მეგობრებო. ესე იგი, მე დღეს Redison Collection-ის სპა ცენტრს უნდა ვესტუმრო და თქვენთან ერთად უნდა დავათვალე, რომ რა პროცედურები შეიძლება მიიღოთ და რით ისარგებლოთ ამ სპა ცენტრში. ესე იგი, დავისვენებთ ახალ წელს ახალი ენერგიებით გაჯანსაღებულები შევხვდებით თქვენთან ერთად. წავედით. გამარჯობა. როგორ ხართ? კარგად თქვენ? კარგად. ესე იგი, რა ხდება ჩვენთან? მოკლედ ჩვენ ვიმყოფებით Blue Space Spa-ში, სადაც გვაქვს ექსკლუზიურად ღვინის თერაპია, ვინოთერაპია, რომელსაც ეძახიან ახალგაზრდობის ელექსირსაც. ვთავაზობთ სტუმრებს სამი ღვინის სამხას, ეს არის წინანდალი, ეს არის საფერავი და როზე. ეხლა თქვენ შემთხვევაში ეს არის საფერავის პროცედურა. საფერავი არის ძლიერი ანტიოქსიდანტი და ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროცედურა არის ჩვენთან. იწყება ღვინის აბაზანით, საფერავის ღვინის აბაზანით, შემდეგ უკვე გრძელდება შავი ბრინჯის და საფერავის სკრაბით, შემდეგ ხდება ღვინის გადახვევა და ბოლოს უკვე არის სარელაქსაციო მასაჟი საფერავის ღვინის სეთით. შემდეგ პროცედურის შემდეგ სტუმრები გადაინაცვლებენ სარელაქსაციო ზონაში, სადაც საფერავის ჩაის მიირთმევენ და აი ბოლო სრული განტვირთვა არის
ესე იგი საფერავს ვსვამთ, საფერავის ჩაისაც ვსვამთ და საფერავშიც ვბანაობთ. ხუმრობით რო ვთქვა. ესე იგი ძალიან საინტერესო პროცედურები არის. იმის გარდა რომ ეს იქნება ძალიან სასიამოვნო ალბათ ჩვენთვის, ამას გარდა ძალიან სასარგებლო თვისებები აქვს. მე მინდა შეგეკითხოთ, რით განსხვავდება საფერავი მაგალითად როზესგან ან თეთრი ღვინისგან? საფერავი არის ყველაზე ძლიერი ანტიოქსიდანტი და ყველაზე მეტად აქვს ეს თვისება, რომ კანის დაბერების პროცესის წინააღმდეგ მიდის, ასე ვთქვათ, და ასევე ატენიანებს კანს. მთელი პროდუქცია, რომელიც გამოიყენება პროცედურის დროს, არის ორგანულ პროდუქცია დაფუძნებული, ადგილობრივი კომპანია ექსკლუზიურად აწვდის Radisson Collection-ს ამ ინგრედიენტებს და არის აბსოლუტურად ნატურალური და ორგანული. ძალიან კარგი. მოდი გადავიდეთ სულ მაშინ. პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. მე ერთი სული მაქვს რომ ჩავიდე, ესე იგი საფერავის აბაზანა ნახო. გამარჯობა. ესე იგი მეგობრებო, და თან არაჩვეულებრივ საფერავის სულს შემიგრძნობთ სულნელს, რომელიც ალბათ თქვენ აქედან ვერ აღიქვთ, მაგრამ მინდა გითხრათ არაჩვეულებრივი შეგრძნება, მით უმეტეს ახალ წელს, ასე რომ ყველას გირჩევთ რომ ცადოთ ეს ყველაფერი. ესე იგი მეგობრებო, მე ყველანაირი პროცედურა ჩავიტარე, არაჩვეულებრივად და დასვენებულად ვგრძნობ უკვე თავს. იმედია გადმომდები ვიყავით, მაგრამ თქვენ ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგ დასვენებას გისურვებთ ახალ წლებზე. ეს ადგილი გელოდებათ, მანამდე კი პრომეთეს მღვიმეში მინდა გადავინაცვლო კახეთიდან, სადაც ძალიან პატარა, ძალიან საყვარელი ბალერინები გელოდებათ. მე რა ალბათ დამეთანხმები რომ კახეთში თუ მოდიხარ აუცილებელი გასაკეთებელი საქმეები წვადია აუცილებლად მაგასინჯო და ნუ ბევრი არის ხადი კიდე რაღაცები რაც უნდა გააკეთო მაგრამ ღვინო არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი რაც უნდა დააგემო რა კახეთში რა თქმა უნდა განსაკუთრებულად ალბათ ჩემი აზრით ზოგადად საქართველოში არის ეს თავის თავი, იმიტომ რომ ნუ საქართველოზე თავისუფლად შეგვიძლია ვთქვა, რომ ღვინის სამშობლოა და თან ახალი წელი მოდის და რა თქმა უნდა, როგორც ყველა დღესასწაულს ის ასევე ახალ წელსაც ძალიან უხდება ღვინო და განსაკუთრებულად უხდება. განსაკუთრებულად. მერაბ, შენ რა ღვინოს, რომელ ღვინოს ანიჭებ უპირატესობას? რა არის, იცი, მე მიყვარს ზოგადად ყველანაირი რო გითხრა რომ განსაკუთრებულად გიждები ყველანაირი სახების ღვინოს და მოგატყუებ, მაგრამ კაციტელი მიყვარს საკმაოდ კარგი, მანავის მწვანე მიყვარს, მაგრამ ძალიან კარგი ღვინო აღმოვაჩინე, რომელსაც ქვია ნათელა.
ჩალისფერი შედარებით შეფერულობა აქვს, რომელიც ნახევრად მშრალია და ყველა საინტერესო ის არის ხუთი სახეობის ყურძნისგან მზადდება და ძალიან კარგად ნათელა ქვია. როგორ საინტერესო სახელი აქვს. ნათელა ქვია, ხო. და ძალიან ის როგორ სახელი აუტბოდიში მე როგორ გაგიწყვეტა აუცილებლად რომ მოუყვები. აი თბილისში დაბრუნდა და იცი რა ღვინო გავსინჯე ნათელა ქვია. მე აქ რომ მოხდები და უნდა გასინჯო აი ეგეთი ღვინო. და განსაკუთრებულად უხდება რომ მოკერძებს იცი ბოსტნეულს, თევზეულს და მოხაშულ დედალზე მიდის თუმე მაგრად მე დავაგემოვნე შემიძლია რომ გიწილადოთ კიდეც და ძალიან მოტკბო ძალიან არა ოდნავ მოტკბო გემოაქვს და ბოლოში ცოტას რაღაცა სცენარეული გემოს და არჩეულებრივი ბუკეტი კარგია ნამდვილად ჩვენ ნათელას არ ვსვათ მაგრამ ეს არის აი მანდრო ბოთლი დევს მე რა ეგ არის პირველი ქართული ღვინო რომელიც ევროპული წესით დამზადდა ალექსანდრე ჭავჭავაძის მიერ და სწორედ წინანდალში იქ სადაც ახლა ჩვენ მიმყოფებით შეგვიძლია ასეც და ღვინოსაც ხო მარტო მირთმევა და დაგემონება ხო არის თელით როგორ უნდა მაგას ვამბობდი რომ აი წაგან გვასწავლეს რომ აი გამოიცნო სიტყვაზე ესე შეიძლება ედლებს შეეხოს კი ბატონო ბუკეტი მე ანუ ეს უნდა გააკეთო იმისთვის რომ მთლიანად ეს არომატები შეიქმნო ხო და ბოლოს ალბათ დააგემოვნო, სწორად ვაკეთებ? მე მგონი კი. ისი რომ მე რო დახედავ და კალები ცნობ. კიდე სხვათა შორის აუცილებელი არის ის, რომ აი აშკარად ერთი და იგივე თქმას ვაპირებდით, აუცილებლად უნდა აი ასე მოვკიდოთ ხელი იქ და გამდინარე რომ თუ აი ასე წავავლებთ, გათბება, კი, გავათბობთ ღვინოს და ისეთი გემრიელი. ხელის ტემპერატურა გადააჭარბებს ღვინის ტემპერატურაზე გათბება. მთელი ხელოვნება რა. და სად არის ეკა, მოდი მოვძებნოთ. მოვძებნოთ ეკა, მაგრამ დაახლოებით ვიცი სადაც არის. შეგვიძლია უნდა შეგეშინდეთ ახლა რატო უნდა შეგვეშინდეს რაღაც იდუმალად იმდენი ადგილია ამ სივრცეში რომ შეიძლება მართლა დაგჭირდეს ადამიანების მოძებნა ერთი ორი ნაბიჯი გადადგა და ქვევით ჩაიხედეთ ქვევით აი აქ ყოფილა კიდევ ერთხელ დილა მშვიდობისა ჩვენ ახლა ვართ მე-19 საუკუნის ღვინის მარანში, სადაც პირველად ჩამოისხა საქართველოში ბოთლში ღვინო მასპინძლობას. კოკა არჩვაძე გაგვიწევს და პრინციპში ბევრს მოგვიყვება ამ მარანზე და იმ ღვინოებზე უნიკალურ კოლექციაზე მართლა რომელიც აქ ინახება. თუ გვაქვს კოკა შემორჩენილი ის პირველი ბოთლები, რომელიც 1841 წელს ჩამოისხა ბოთლში პირველად ღვინო. წინანდლის მამულის საფერავი 1851 წლის მოსავლის არის ხუთი ბოთლი არის, ამით იწყება თანამედროვე ქართული მეღვინეობა. ეს არის პირველი ღვინო, რომელიც დღემდე არსებობს საქართველოში, ბოთლში ჩამოსხმული პირველი ღვინო, რომელიც ჩამოისხა ბოთლში და ასე იწყება ისტორია. აქედან იწყება პრინციპში ეს ისტორია. ხო, თან მოდით გავისეირნოთ, იმიტომ რომ საოცრად შთამბეჭდავია ეს ენოთეკა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი ისეთი უხვი ენოთეკაა, ხო, რომელიც გამოირჩევა, რამდენი არის, რამდენი ბოთლი არის. 16000 ბოთლამდე აქვს, ძალიან განსხვავებული ღვინოები, ბევრნაირი. თავიდანვე ალექსანდრე ჭავჭავაძის იდეა რაც იყო არის ის, რომ მრავალფეროვნება ყოფილიყო ჯიშების, რაც საქართველოს ბევრი აქვს, მრავალფეროვნება, ჯიშობრივიც სტილების მრავალფეროვნება, ანუ ქვევრის მეღვინეობა, კლასიკური მეღვინეობა, რა თქმა უნდა, მშრალი ღვინო, ტკბილი ღვინო, ასე შემდეგ. ეს ენოთეკა წარმოაჩენს აი ამ სიმრავლეს და მრავალფეროვნებას, რომელიც თავიდანვე მოსდევს საქართველოს. კოკა, როგორ გრძელდება ეს საქმე? დღეს რამდენი ჯიშის წარმოება ხდება წინანდალში და რომელ ღვინოებს თავაზობთ და ეს სიახლე რაც იყო, ხო? მისგან რო აი რაღაც უყვარდა რაღაც სიახლეებისთვის სამუძველის ჩაყრა, თუ გრძელდება ეს. ჩვენ ვცდილობთ, რომ როგორც ამ კაცმა ჩაიფიქრა წინანდლის მამული, რაღაცნაირად ავყვეთ ამას. ეს ტრადიცია გავაგრძელოთ და ტრადიციის ნაწილი არის სიახლე. ყოველთვის რაღაც ახალი უნდა მოვიფიქროთ ხოლმე. ესეთი მოვიფიქრეთ ნათელა, რომელიც არის ხუთი თეთრი ჯიშის კუპაჟი, რომელიც არასდროს არავის არ მერაბის საყვარელი ღვინო საუბრობდა ცოტა. ნათელა რატო სახელი საიდან წამოვიდა? იმიტომ რომ გავხედეთ ამ ღვინოს, ძალიან ნათელი იყო და გაგვახსენდა რომ წინანდალელი ნათელა ულამაზესი ქალია. ხო, ჩემო ციცი ნათელა, ჩემო ციხე და გალია. გავაგზავნე დავიზემ. შემთხვევით ესე მოხდეთ რა ძალიან რთულია რომ როდესაც აკეთებ ახალ ღვინოს რთულია რომ სახელი დაარქვა. ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა და
არავის არ აქვს იმის ცოტა ისტორიაზეც უნდა იფიქრო, ყველაფერი ჯამში, პრინციპში გამოდის, რა არ არის ეს მარტივი საქმე. ნათელა არის, ღვინო საკმაოდ მოთხოვნადი, როგორც ვიცი, ხო, წელს ცოტა შეიქმნა დეფიციტიც, ხო? აღარ არის. ეხა მირეკავდნენ და მეკითხებოდნენ, რომ სად შეიძლება რომ ვიყიდოთო და კოკა, რით აქაური ვენახები, მიწა არის გამორჩეული და ალბათ აქაც არის. რა არის საიდუმლოება წინანდლის ღვინოების განსაკუთრება, ანუ რაში არის ის საიდუმლოება, რომ ასეთი განსაკუთრებული ჭავჭავაძეები ფლობდნენ ძალიან დიდ მიწებს, ბუნებრივია გარშემო, მაგრამ ეს ვენახი მაშინაც იყო ამ ოჯახის კერძო ვენახი. შემდეგ, როდესაც მიყიდეს რუსეთის იმპერატორს, ანუ მეფე მიყიდეს, ის იმათთვისაც კერძო იყო, შემდეგ საბჭოთა ხელისუფლება, ყველა ეს პატრონი, სახელმწიფო პატრონი ხვდებოდა ამ ადგილის განსაკუთრებულობას და დღემდე შემორჩენილი არის ეს და ეს რო უყურებ, აი განსაკუთრებული ტერუარს ეძახიან მაგას. პროფესიონალი მეღვინეები ეძახიან, რომ აი ტერუარი ეს რაც მოიცავს კლიმატს, რაღაცა რამდენი ქარია, რამდენი მზიანი დღე აქვს და ასე შემდეგ. თავიდანვე გასაგები იყო, რომ ეს პატარა ნახევარკუნძულივით ვენახი, რომელიც არის 35 ჰექტარია სულ. ორი მხრიდან ხევი აქვს, ზედა მხრიდან აქვს ნამდვილი დიდი ტყე, გომბოლის ტყე. ეს არის იდეალური ადგილია იმისთვის, რომ იყოს ვენახი და ამიტომ ეს პატარა ვენახი დღემდე არის აი ის განსაკუთრებული ჭავჭავაძეების ვენახი, რასაც ერქვა. რაც შეეხება ბოთლებს, თავიდან ალბათ ჩამოიტანეს საფრანგეთიდან, ხო? ევროპიდან საფრანგეთი, იტალია, გერმანია და ბოთლებითაც შეგვიძლია მივხვდეთ, რამდენად დიდი მრავალფეროვნება იყო და არის კიდევაც, ანუ ფორმებითაც განსხვავებული ბოთლებია წარმოებული. როცა ღვინოს მივირთმევთ ფორმაზე ბოთლის და თურმე არის აქ სხვაობა, აბა რა სხვაობა? ეს არის მაგალითად ბურგუნდიული ბოთლი, რომელსაც მხრები არ აქვს. აი, მოდი ვაჩვენოთ კარგად, ხო, ესეც ჩამოწერი. არა, უბრალოდ კადრი ნახავს. მხრების გარეშე ეს ბურგუნდიული ბოთლია, მხრებით არის ბორდო. აი, ეს არის მხრები. კი ბატონო, ეს არის მხრები. და ამითაც პრინციპში შეგვიძლია უკვე რომ განვასხვაოთ ხო წარმომავლობა ბოთლების. დღეს საიდან ხდება ვთქვათ, რა ბოთლებში ხდება? ფრანგული ბოთლებია დღესაც უნდა ვაღიაროთ, რომ უმეტესობა არის საფრანგეთში ნაყიდი ბოთლები. ეს ხარისხი რაც საფრანგეთს ჰქონდა მაშინ, როდესაც ალექსანდრე ჭავჭავაძე ყიდულობდა საფრანგეთში ბოთლებს, საფრანგეთს დღემდე აქვს ღვინის ბოთლის ხარისხი. კოკა, ყველა სტუმარი ვინც მოდის რადისონში, პრინციპში აქვს საშუალება ჩამოვიდნენ და ენოთეკა გაათვალიერონ. და ეს ძალიან კარგი ისტორია გაიგონ. დიდი მადლობა მასპინძლობისთვის. მადლობა რომ გაგვაცანით და უფრო მეტი მოგვიყევით ამ ყველაფერზე. წარმატებებს გისურვებთ და წინასწარ გილოცავთ 2020 წელს. მრავალდა ეს არის, მადლობა. გამოჩნდნენ საწნახელთან ჩემი კოლეგები. მოვედით. კიდევ ერთხელ დილა, იმიტომ რომ ძალიან განსხვავებული გარემოა აქ ნამდვილად და პრინციპში თუ მოხვალ რადისონში სტუმრად აუცილებლად უნდა ჩავთვალო. რა თქმა უნდა და იმ სივრცეში რომ მოხდეს ახლა შენ სტუმარი ყავდა ძალიან რაღაც აშკარად ძალიან ძველი ისეთი კოლექციებია, ხო? ძალიან ჩამოსხმული ღვინის და ეს საწნახელიც აშკარად რომელ წელს ეკა? 1801 წელს. ღვინო კახეთთან არის ყველაზე მეტად ასოცირებული, რა თქმა უნდა, ეკა. კახეთთან არის ასოცირებული ყველაზე მეტად და არა მარტო კახეთთან, ესეც შეგვიძლია ვთქვათ, გამომდინარე იქიდან, რომ ღვინო შეიძლება საქართველოს სამშობლოდ მოიხსენიოთ, ისიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ღვინო აერთიანებს თავისთავად თითქმის ყველა ადამიანს. თუმცა ღვინებს საწუხაროდ ვერ შეძლო თელველებისა და გურჯანელების გაერთიანება. ისტორიული და საინტერესო. პირებულ მხარედ ხომ არ აქცია შემთხვევით. მე ასეც არის ალბათ ერთ-ერთი მიზეზი. ზუსტად ალბათ თქვენც გსმენიათ თელველებისა და გურჯანელების იუმორისტული პაექრობის და ვინ თუ არა კახელი თელავიდან, შენ ცოტა მიკერძოებული ხო არ იყავი ამ სიუჟეტის გადაღების დროს. ხათშერს ვეცადე რომ მიკერძოებული არ ვყოფილიყავი და მაქსიმალურად გამოგივიდა თუ არა ეს ასაკითხავი. კი, გამომივიდა ხათშერის ალბათ თქვენ შეაფასოთ ამას, მაგრამ მე ვიმოგზაურე როგორც თელავში, ასევე გურჯაანშიც და ხათშერს არაერთ საინტერესო ადამიანს შევხვდი და ნუ კითხვა მარტივი იყო, რომელ კითხვასაც მაყურებელიც და მათ შორის თქვენც ჩემი სიუჟეტიდან მოისმენთ.
სულსა და გურჯანელებს შორის ღიარული პაექრობა უკვე დიდი ხანია არსებობს. თუმცა როგორ და საიდან დაიწყო ეს ყველაფერი არავინ იცის. სწორედ ამასთან დაკავშირებით არის შექმნილი არაერთი ხუმრობა და ანეკდოტი. ჩვენ გადავწყვეტეთ ვეწვიოთ როგორც თელავს, ასევე გურჯაანსაც და გავიგოთ, მაინც როდის დაიწყო ეს ყველაფერი და მოვისმინოთ, რას უსურვებს წინა საახალწლოდ ხალხი ერთმანეთს. მოდი დავიწყოთ ჩვენი მოგზაურობა. რას უსურვებდით წინა საახალწლო თელავებას? რას უსურვებდი და კაი ცემს იყინოს. პატარები არ იყვნენ, დიდი იყინონ და ჭამავთ ყველაფერი, ხიარულობას, ყველაფერი. ბევრი ხანი არ დალიო საახალწლოდ. თუ პახველი ეციან ხოლმე. როგორც ქართველებს ბედნიერებას უსურვებდი და როგორც გურჯაანელებს არაფერს. გურჯაანელებთან ახლო მჭიდრო კავშირს უსურვებ. თელაველებს რას უსურვებდით წინა საახალწლოდ? ეს ჩვენ აქ ვართ ერთმანეთს ეს და სხვა რაიონთან თელავებზე ცუდი თქვა სათვირის შესაძლებლად მოგლამთ გურჯაანელებს. ეს ჩვენ ახმურავთ ერთმანეთში. თელაველებსაც და გურჯაანელებსაც ბედნიერ ახალ წელს უსურვებ და დაემთავრებინოთ ეს იუმორისტული შეჯიბრი ერთმანეთთან. რას უსურვებდით თელაველებს თქვენ? ვისა? თელაველებს. თელაველები და ბატონო? ვინ არიან ეგენი? გურჯაანელებს? გურჯაანის ისეთი მნიშვნელოვანი რა მოხდა? თელაველებს უყვარდათ გურჯაანელები. წინა საახალწლოდ რას უსურვებდით გურჯაანელებს? თეთრს. რას უსურვებდით გურჯაანელებს საახალწლოდ? ვაიმე. ეს რა ძლიერი კითხვა დამიში. ვისა? თელაველებს. აუნა უსრო მე რა თელაველები არიან. გურჯაანელები გაანკაი ხალხია და ჯანმრთელობას და კარგად ყოფნას. ყველაფერს კარგს, რა მნიშვნელობა გურჯაანი და თელავი? ჩვენთვის მაგას აზრი არ აქვს და ხშირად არც უსმენ ხოლმე რა მნიშვნელობა აქ თელაველია თუ საიდან არის. თელავი უფრო ხომ კარგი ქალაქია, ვინემ გურჯაანი და რა ვიცი, გურჯაანი არ მოწონ თელაველებს. არავით არის დაპირისპირება, ეს მართლა თქვენი თქმის არ იყოს, რაღაცა უფრო ხუმრობა და უფრო იუმორის კონტექსტში გადაყავთ. იყოს ქვეყანაზე მშვიდობაშულო და უსურვები ჯანმრთელობას პირველ რიგში. კარგად ყოფნას და დიდხანს სიცოცხლეს. სულ წარმატებული წელი გქონოდეს ყველას. მე არ ვარ თელაველი და ამიტომ ბედნიერებას და სიხარულთა წარმატებას. რას უსურვებდით თელაველებს წინა საახალწლოდ და რას იტყოდით ამ პაექრობის შესახებ? თელაველს ყოველივე კარგს, იმიტომ რომ მე თვითონ თელაველი ვარ. წინა საახალწლოდ უსურვებ იმას, რომ სიყვარული არის ყველაფრის სათავე და ფუნდამენტი. შეიყვარონ თელაველება და გურჯაანელება ერთმანეთს. როგორც უკვე მიხვდით და სიუჟეტიდან გაიგეთ, არც ისეთი დაპირისპირებულები არ არიან თელაველები და გურჯაანელები და გამოკითხვაშიც ჩანდა, რომ საახალწლოდ ისინი საკმაოდ კეთილი სურვილებით არიან ერთმანეთის მიმართ და ეს მხოლოდ იუმორისტული პაექრობა მათ შორის. ხო, რა თქმა უნდა, კარგი სიუჟეტი იყო ნამდვილად ისეთი რაღაცნაირი და სხვათა შორის ხუმრობაც არის ესეთი, რომ ცოცხალი ჯაჭვის დროს თელაველებმა და გურჯაანელებმა ქალაქების საზღვარზე ცალ-ხელ ადამიანები დააყენეს, ხელი რო არ მოუკიდებინათ ერთმანეთისთვის. თუმცა ეს გადაჭარბებულია, რა თქმა უნდა, სიუჟეტიდანაც გამოჩნდა, რომ ერთმანეთს საკმაოდ თბილი სურვილები უსურვებს. მე რა მაინტერესებს, ცი შენგან როგორც თელაველისგან. საიდან დაიწყო მათი ეს პაექრობა? ანუ რამე ლეგენდა არსებობს ამის შესახებ თუ ზოგადად ეს უცბად გადაწყდა, რომ ვიღაცა მოიგონა? ну სიუჟეტშიც თქვი იდეაში რომ რეალურად არავინ არ იცის მაინც ზუსტად საიდან დაიწყო ეს ყველაფერი, თუმცა მე ჩემი ინფორმაცია მაინც მაქვს. რამდენად სწორია ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ მოვყვები ერთ ისტორიას დაახლოებით, მე როგორც ვიცი 50 წლის წინ დაიწყო მათ შორის ეს პაექრობა. ნახევარსაუკუნოვანი ისტორია აქვს. კი ბატონო და სხვათა შორის ფეხბურთს უკავშირდება, მინდა გითხრა მე რა. სპორტის ამბავია, დიახ, და როგორც ხდება ხოლმე თელავისა და გურჯაანის საფეხბურთო ნაკრებები ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ და კლუბები ალბათ. კი, კლუბები, კი, ასე ვთქვათ, კლუბები ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ და აი მე როგორც ვიცი იქ დაიწყეს ასე ვთქვათ შეჯიბრი. რომელი ლიდერობდა, იცი ესეც?
მაგას რა თქმა უნდა ვიტყურო თელაველი. მაინც მიკერძოებულია. მაინც სუბიექტური გამოდგა. მოდი ლეგენდები. კარგი, ესეთი რაღაცებს საინტერესოა და ალამაზეს, მაგრამ რეალურად როგორც ხედავთ, რომ კარგი და კეთილი სურვილები უსურვეს ერთმანეთსაც. მოდი ლეგენდებიდან ცოტა ტკბილ მოგონებებში გადავიდეთ და პრინციპში ახალი წელი ალბათ ბევრისთვის რაღაც ბავშვობის მოგონებებთან ასოცირდება. არ არის ესე ვაკო, მე მგონი შენთვისაც ეს. ჩემთვისაც და დარწმუნებული ვარ ყველასთვის ბავშვობაში გვაქვს რაღაც ესეთ მომენტები, რომელიც აი ძალიან ტკბილად გვახსენდება თავისი ფერებით, სუნებით და იმ საოცარი შეგრძნებებით. ხო, საოცარი რაღაც თქვი. პრინციპში დილის გადაცემაში უკვე ნახა ჩვენ მომაყურებელმა, ჩვენს კოლეგებს, ჩვენ წინა საახალწლოს სწორედ მივეცით ჩანსი, რომ ჩვენი კითხვებით ცოტა ხნით ბავშვობაში ემოგზაურათ და გაეხსენებინათ ტკბილი მოგონებები და შეგვიძლია ეს ინტერვიუ უკვე სოფო ზურაბიანთან მოვისმინოთ. ჩემი პირველი საახალწლო შთაბეჭდილება თუ ისტორია. შთაბეჭდილება უფრო მახსოვს, ვიდრე ისტორია. ბაკურიანი იყო, ესე მახსოვს, იმიტომ რომ თოვლი იყო. და ხშირად დავდიოდით ბავშვობაში, როგორც მე მიყვებოდნენ ბაკურიანში, შესაბამისად იყო ბაკურიანი. და დიდი მწვანე ნაძვის ხე, განათებული სათამაშოებით, აი ეს როგორც სათამაშოებით, მაშინ ყველას ერთნაირი სათამაშოები ქონდა სახლში რაღაცა. ყველას ნაძვის ხე იყო ერთნაირი. ეს ზუსტად ერთნაირი სათამაშოები იყო ჩემს სახლში, ჩემი მეგობრის სახლში, კიდე ვიღაცის სახლში. მე ძალიან პატარა ვიყავი, ახალი დაწყებული მქონდა მეტყველება ლაპარაკი. აი ძალიან ღრმა ბავშვობის შთაბეჭდილებას გიყვებით, რომელიც მეუბნებიან რომ წარმოუდგენელია გახსოვდესო, მაგრამ არ ვიცი მოყოლით მახსოვს ეს მე შთაბეჭდილება თუ ნამდვილად მახსოვს, მაგრამ ეხლა რომ გიყურებთ, ასეც ხადად მახსოვს ეს კადრი. დიდი მწვანე ნაძვის ხე, გაკაშკაშებული, გარეთ თოვლი, მე ძალიან პატარა, მშობლების გვერდით და ყოველთვის როცა ეს კადრი მახსენდება, ბედნიერი ვარ ხოლმე რაღაც. ესაა ჩემი პირველი შთაბეჭდილება. ყველაზე მეტად ახალ წელს მიყვარდა დედაჩემს გაკეთებული საცი. ახალი წელი დღეს და ახალი წელი ჩემს ბავშვობაში. ხო, ნახე რა როლებია შეცვლილი. დღეს ნიშნავს, რომ მე მყავს 3 წლის ლუკა, რომელსაც იქით უნდა მოვუფიქრო, რას მოუტანს თოვლის ბაბუა, როგორ გაახარებს, რომელ საათზე მოვა, რა უნდა ჩავაცვა ამ დროს ლუკას, რა ალექსი უნდა უთხრას. მოკლედ, ბევრი პასუხისმგებლობა მაქვს მე თვითონ და ბავშვობაში პირიქით იყო ეს ამბავი, მე მჩუქნიდნენ საჩუქრებს და ან მე პასუხისმგებლობა არ მქონდა. ისჯობდა პრინციპი. საახალწლო ტრადიცია, რომელიც არ მიყვარს. იცი რაღაცნაირი ერთფეროვანია ახალი წელი და მე ერთფეროვნება არ მიყვარს. ერთფეროვანია, იმიტომ რომ ყოველთვის დიდი სუფრაა და მე ასე გამოდის, რომ ყოველთვის ხვდები სახლში, რაღაცნაირად ბავშვობის დროინდელი ტრადიცია. ამიტომ შეიძლება ალბათ ვიფიქროთ რამ ტრადიციის შეცვლაზე. არ დაფიქრებულა რა. სანტა კლაუსი თუ თოვლის ბაბუა და რატომ? იცი რა, სანტა კლაუსი მომწონს უფრო ვიდრე თოვლის ბაბუა, არ ვიცი რატომ. რაღაცნაირად ეპოქებთან ასოცირდება. თოვლის ბაბუა ღრმა ბავშვობაში იყო. ეხლა რაღაც სანტა კლაუსია, ასე ვთქვათ, ამ ეპოქის თოვლის ბაბუა, ხო? ჩემი მაშვილმაც სანტა კლაუსი იცის, არ იცის თოვლის ბაბუა. მე ორივეს ვიცნობდი, მაინც უფრო სანტა კლაუსი, უფრო წითელია, რაღაცნაირი უფრო ოპტიმისტური, ვიდრე თოვლის ბაბუა, ასე მგონია. და ჩემი და სანტა კლაუსის ისტორია. იცი რა, ჩემი და თოვლის ბაბუის ისტორია სამწუხაროდ ძალიან ბევრი წლის ვარ იმისთვის, რომ მე სანტა კლაუსთან ისტორია მქონდეს ჩემი პერსონალური. ამიტომ თოვლის ბაბუასთან ისტორიები ბევრი მქონდა, იყო ხოლმე ასეთი საახალწლო ღონისძიებები, სადაც სკოლაში გვირიგებდნენ აბონემენტებს. მე ჩვენ ამ აბონემენტებით მივდიოდით ხოლმე საახალწლო ევენტზე, რომელიც აუცილებლად იმართებოდა. იქ აუცილებლად იყო თოვლის ბაბუა, დიდი თეთრი წვერით და დიდი ხურჯინით. და ისტორია, რომელიც ასოცირდება ამ თოვლის ბაბუასთან, იყო ისევ ერთფეროვნება, ყველას გვირიგებდა ერთნაირ საჩუქრებს, რაც არ მომწონდა. სიურპრიზის განცდა იგარგებოდა პირველი, ვისაც რა საჩუქრებდნენ, იგივე იყო ხოლმე შენთანაც, ეს არ მომწონდა. როგორი მინდა რომ იყოს ახალი წელი? ახალი წელი მინდა რომ იყოს ფერადი, რაღაცა ბავშვობის სურვილებთან ასოცირდება, ხომ? სურვილების ასრულების წელი იყოს. მინდა რომ ბევრი ადამიანი იღიმებოდეს ჩვენს გვერდით. არ ქონდეს ბევრს ყოფითი ელემენტარული პრობლემები. ყოველთვის როცა წინა საახალწლო ახალამებს უყურებ ხოლმე, ცრემლებამდე მივყავარ ადამიანების ისტორიებს, რომელსაც შვილისთვის არ აქვს ელემენტარული რესურსი, რომ საახალწლო სუფრაზე იდოს ტკბილეული. ეს ყოველთვის
რაღაცნაირად მიშხამებს ხოლმე ახალი წლის განწყობას მუდმივად. ამიტომ ჩემი მთავარი საახალწლო სურვილია მინდა იყოს ისეთი ახალი წელი, სადაც არავის არ შეია ელემენტარულად და მე ადამიანები იცლიან ხოლმე როცა არ შეათ უკეთესი ქვეყნის განვითარებისთვის, უკეთესისთვის მოკლედ. იმის მერე როცა ელემენტარულად სუფრაზე აქვთ ის რაც ბავშვებს გაახარებს ახალ წელს და ელემენტარულად არ ეშებათ. ამიტომ ყველას კონდეს სიტკბო, ღიმილი ბევრი რაც ვფიქრობ რომ ჩვენ გვაკლია. თუჩაშიც რომ გადახართ ყველაზე დიდი დეფიციტი ღიმილია. არ ერიმება ამ ხალხს და მინდა რომ ეღიმებოდეს ეს არის ჩემი საახალწლო სურვილი. პრინციპში გრძელდება ჩვენი მოგზაურობა წინანდლის რადისონში. ჩვენი მასპინძელი თეო ახობაძე არის რადისონ კოლექციის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი. თეო, მოგესალმებით. თან დავიძრათ ხო? პრინციპში გვიწევს წითელი ხალიჩა გავიაროთ და ეს ლამაზი რეფანი წითელი ხალიჩით მიგვიყვანს რადისონ კოლექციის ღონისძიებების დარბაზში, რომელსაც ქვია თეატრი. ხო, შეიძლება პირველად მოდივარ წითელ ხალიჩიდან ჩავიფიქრე, ხო? განსაკუთრებული დარბაზია ეს, იმიტომ რომ საქართველოში შეგვიძლია ვთქვათ, რომ გამორჩეული ჟღერადობის დარბაზია და როგორ მოხდა ამაზე მუშაობა, ვინ იმუშავა და როგორ მივიღეთ ეს შესაძლებლობა. ეს არის მართლაც უნიკალური დარბაზი, არის განსაკუთრებული აკუსტიკა და არის შესაფერისი, ასე ვთქვათ, როგორც კი შემოვედით, ხმა შეიცვალა. მუსიკალური ღონისძიებებისთვის და არა მხოლოდ, ბუნებრივია, ამ დარბაზმა უკვე უმასპინძლა წინანდლის კლასიკური მუსიკის რამდენიმე კონცერტს, რომელსაც ჩვენ წელს უმასპინძლეთ და მომავალ წელსაც იგეგმება რომ გაიმართოს. მოდი ცოტა მივიდეთ ახლოს ჩვენ ბენდთან, ხო? კი, ეს პრინციპში უკვე გახდება ალბათ ტრადიციული წინანდლის ფესტივალი. თუმცა ერთი წლის მანძილზე მოახერხა რადისონმა და ისეთი გამორჩეული ღონისძიებების მასპინძელი იყო, რაც საყოველთაოდ სასაუბრო გახდა. პრინციპში ასეთი იყო საქორწინო გამოფენა შოუ, ერთ-ერთი რომელიც გამორჩეული იყო თავისი ვიზუალით. ნამდვილად ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, არა მხოლოდ ჩვენი სასტუმროსთვის, არამედ ზოგადად რეგიონისთვის, იმიტომ რომ ამ ღონისძიებებს 3 დღის განმავლობაში თავი მოუყარა 200-მდე სპიკერს, ამ სფეროს მოღვაწეებს და ექსპერტებს და პროფესიონალებს, რომლებიც ქართველებს, ანუ ორგანიზატორებს და ღონისძიებების ორგანიზატორებს გაუზიარეს თავიანთი გამოცდილება. გაიმართა ვორქშოპი, ასევე კონფერენცია და დამაგვირგვინებელი, ასე ვთქვათ, გალავახშამი, რომელიც იყო ნამდვილად ძალიან შთამბეჭდავი. ფერებით, ფრენებით, სასწაული კოსტიუმებით, აოცარი ადამიანებით გახსოვს ალბათ სიუჟეტი იყო და ჩვენთან დილა ფორმულაზე. თეო, პრინციპში ერთი არის კულტურული ღონისძიებები და ვთქვათ, ადამიანებს სურვილი აქვს რაღაც ისეთი სერიოზული შეხვედრები გამართონ რადისონში. ამ მხრივაც რა თქმა უნდა არის აქ სივრცე. რა თქმა უნდა, ჩვენ სასტუმროში არის ძალიან დიდი მრავალფეროვნება და ფუფუნება, თუ შეიძლება ასე ითქვას, ღონისძიებების სივრცეების კუთხით. გვაქვს საქმიანი ოთახები, 3 ასეთი ოთახი და 2 დიდი დარბაზი, ერთ-ერთი არის ეს თეატრი, რომელიც 400-მდე ადამიანს იტევს და ასევე ამფითეატრი, რომელიც აუცილებლად უნდა აღვნიშნათ, დაახლოებით 1200 სტუმარზე გათვლილი. არის გათვლილი. და 31-ია დღეს და არის უკვე საახალწლო სამზადისი. აქ ჩატარდება საახალწლო კონცერტი, ხო? იმიტომ რომ ვინც აქ წინანდალში ჩამოვა ახალი წლის შესახვედრად, რა თქმა უნდა, ახალწელს მათთვის განსაკუთრებული ღონისძიებაა. რა თქმა უნდა, ჩვენ მოვემზადეთ, გვაქვს საახალწლო სპეციალური პროგრამა, ძალიან ისეთი დატვირთული, რომელიც დაიწყება საზეიმო მიღებით, მერე გაგრძელდება გალავახშამით. იქნება ასევე კონცერტი სტეფანესი და მისი ბენდის, რომელსაც აქვს განახლებული რეპერტუარი სპეციალურად ამ საღამოსთვის. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი საჩუქარი, სიურპრიზი, ფეიერვერკი და ხდება ეს ყველაფერი ძალიან ხდება. სულ რამდენიმე საათში შემოვა 2020 წელი, ხო? აი 2020 წელს უკვე რაიმე არის დაგეგმილი საინტერესო ღონისძიება, თუ ჯერჯერობით უცნობია ამის შესახებ. რა თქმა უნდა, უკვე არის დაგეგმილი რამდენიმე ღონისძიება, ნუ პირველ რიგში უნდა ვახსენო ეს კლასიკური მუსიკის, წინანდლის კლასიკური მუსიკის ფესტივალი, რომელიც 15 დღეს გასტანს და ისევ თავს მოუყრის არაერთ ვირტუოზს, როგორც ქართველებს, ასევე უცხოელ მუსიკოსებს და იქნება ასე ვთქვათ მუსიკალური ზეიმი და ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს. აი როგორც აღნიშნე, პირველად ვარ მეთქთან 31 დეკემბერია მეთქი მე და შენ საუბრობდით და როგორც თეო მაგისტა ძალიან მრავალფეროვანი. აკვირვებებს ვერ სრულდება, ხო, შენი გამოცება. ხო, ის იმდენი ლოკაცია, რომ ბევრი რაღაცი ჩატარება შეიძლება და საინტერესო ღონისძიებების. თეო, ახალი წელი მოდის, შეიძლება ჩვენ გვიყვარს ხოლმე ცოტა ბოლოსკენ მოტოვება, შეიძლება ბევრს ჯერ კიდევ არა აქვს დაგეგმილი, სად შეხვდეს ახალ წელს. თუ არის დარჩენილი ადგილები იმისთვის, რომ ვინც თადარიგი წინასწარ ვერ დაიჭირა, დღეს მოახერხოს და მოასწროს და ჩამოასწროს. ჩამოსწრება შესაძლებელი არის თუ იჩქარებს, თუ გავითვალისწინებთ დროს, ძალიან ცოტა
ადგილი არის დარჩენილი და შემოგვიერთდნენ დიდი სიამოვნებით უმასპინძლებს. უკვე პრინციპში ალბათ დათვლილიც არის. დაახლოებით რამდენი ადამიანი შეხვდება ახალ წელს თქვენთან? დაახლოებით ამ დარბაზში 300-მდე სტუმარს ველოდებით დღესასწაულს. ხო, სერიოზული ახალი წელი იქნება. ბევრ ნაცნობ შეიძლება შემთხვევითაც შეხვდეთ, თუ ჩამოყალ და თან სტეფანესთან ერთად ძალიან კარგ დროს გაატარებთ. თუ გსურთ წინადლის რადისონში ახალი წლის გატარება, უნდა ჩამოასწროთ როგორც აღნიშნეთ. პირველში რომ დილით გაიღვიძებ და იმ საოცარ ბაღში გახვალ და გაისეირნებ. გარემო იდეალურია. გარემო ნამდვილად კარგია და პრინციპში არ მოიწყეთ რამდენიმე დღის მანძილზე აქ. წარმატებებს გისურვებთ თავის. დიდი მადლობა. მრავალ ახალ წელს დაესწარით. გუნდს და რა თქმა უნდა მაყურებელს. დიდი მადლობა. მაინც ბოლომდე არ დაგემშვიდობებით, თეო, კიდევ ერთი ინტერვიუ გველოდება, იმიტომ რომ დიზაინზე და არქიტექტურაზე უნდა ვისაუბროთ ამ საოცარი სასტუმროს. ჩვენ სტუმრებთან ერთად ჩამოვედით, პრინციპში ჩამოვიყვანეთ თქვენთან. ოჩოს ქოხი ბენდი არის ჩვენთან ერთად. ისინი ამ ახალ წელს რა თქმა უნდა არ დაუკრავენ რადისონში, თუმცა დილიდან საახალწლო განწყობაზე ზრუნავენ და დილა ფორმულაზე მაყურებლისთვის. გისმენთ კიდევ ერთხელ თუ შეიძლება. ვნახავ შენთან მოსასვლელ გზას სინათლეს მივამდე გული ძალიან მინდა შენთან ყოფნა ამისათვის არ მჭირდება ფული ისევ გადანახეთ შენ სახთან ფაჯრებში აენთო შუქი ქუჩაში გამოდი მომეცი ხელები და ფერები გაქრება მუქი Where are we, where can go? Shemi bedniereba Minda iseu shwaze gamigo Shemi shwaniereba Where are we, where can go? Shemi bedniereba Minda iseu shwaze gamigo Shemi shwaniereba რომ დღეს მე გადავლახავ საძვლებს გეტყვი როგორ მავსებ სიხარულით შენ გამოვაღებ სარკმელს და გადაუფრენ სახლებს გადავადებ სამყაროს ამ სიხარულის ეს გონია რომ დღეს მე გადავლახავ საძვლებს გეტყვი როგორ მავსებ სიხარულით შენ გამოვაღებ სარკმელს და გადაუფრენ სახლებს გადავადებ სამყაროს ამ სიხარულის ეს Where are we, where can go? Shembi bedniereba Minda iseu shwaze gamigo Shembi shwaniereba Where are we, where can go? Shembi bedniereba Minda iseu shwaze gamigo Shembi shwaniereba შვენიერება. Hello, chef. Hello, good morning, chef. Good morning. Good morning. Nice to meet you. Nice to meet you too. ძალიან გვიხარია თქვენთან შეხვედრა. დიდი ხანია რაც საქართველოში ხარ არა? Yes, I've been here already 6 years. კი, უკვე 6 წელია. Yeah, I know that you have მე ვიცი რომ თქვენი მეუღლე ქართველია და ეს ძალიან მეუღლება. თუ შეგიძლიათ თქვენი მენიუს შესახებ მოგვიყევით, რომელიც წინადლისთვის შექმნით. Yes, so here we have like international dining. ჩვენ გვაქვს საერთაშორისო მენიუ. ისეთი კერძები, როგორიცაა ქათამი ქარის соусით, ბისტროგანოვი, ბურგერები.
და ქართული კერძებიც ასევე. კი, ტრადიციულად ქართული კერძები. რომელია თქვენი საყვარელი კერძი გითხარით გთხოვთ? ჩათამიშ ქმერულა. მადლობა, ჩემთვისაც ეს ყველაზე საყვარელი კერძია. დღეისთვის რა მოამზადეთ? დღეისთვის მოვამზადეთ საუზმე, კონკრეტულად კერძი ბენედიქტი და კვერცხი ფლორენციულად. შეგვიძლია დავაგებო? რა თქმა უნდა. It should come. Yeah, really. Yes. Nice. Let's go from here. All right. Let's go from here. Please. Looks amazing. დებულად გამოიყურება. დარწმუნებულები ვართ, გემოკიდებული პროცესი აქვს. Yes. I'm sure. So now we'll meet our წავედით ჩვენს თანამშრომლებს წარუდგინოთ ჩვენი საუზმე. Yes. Here we are. მე თაში მივიდა როგორც ისე პატივი მაქვს რომ მოსასწრა და გამწკება. გამწკება. ნახეთ ვიმოვიდა ჩვენთან. Good morning. So you have an egg Florentine, classic, and a smoked salmon egg Benedict. Thank you, chef. Okay. Thank you so much. You're welcome. Bon appétit. Thank you. მე დამეხმარებით მოთავსებაში. ნახე, შეიძლება ველოდი მე პატივის მარჩევ ძირ. მე მაპატიე, ყველა სახელმწიფო. მე არ მიფრთხილდება მე რა შეიძლება. სასწაული არომატი დააყენდა უკვე ჩვენ საუზმე. როგორ გამოიყურება? ძალიან მოიყურება. მე მგონია რომ ბიჭებმა უნდა გასინჯონ ეს ეკა და ამჯერად ეს არის საუზმე რომელიც არის ცოტა ისეთი გემრიელად უნდა მიერთო. ამიტომ ბიჭებმა რატომ? რატომ? იმიტომ რომ გოგოები ხარ ძალიან ლამაზები. სექსიზმში გდებს ბრაზილიდან და მე ძალიან ლამაზად გამოვიყურებით და ეს მაკიაჟი და ის ლამაზად არ დავარღვიოთ. გამოიყურებით ლამაზად და მოდი გავუჩვენოთ. რა სახარტი გახარ? მოდი აირჩიეთ არჩევანში დაგეხმარებით. ეს არის ორაგულის და ეს არის ისპანახის. კი, საშუალო სოუსის სხვაობა. ის არის ჰოლანდიური სოუსი, ეს არის ბეშამელის სოუსი. და სხვათა შორის ბეშამელი. ბეშამელი ოთხკანი. სხვათა შორის ორივეზე ოკეი. ორაგული. აი, კაი, მაშინ ბეშამელი. ორაგულია, მაშინ ბეშამელი. და სხვათა შორის ერთი ვიღაც ვიდა შეგახსენოთ. ჩვენი გადაცემა სუშევი, რომ წელს დავიწყეთ აღსანიშნავი გადაცემა ძალიან გვიყვარს ჩვენ. მანდ ლევან ყოჩიაშვილი იყო სტუმრად ჩვენთან და გააკეთეს ეს ვიდეო. ყველაზე მეტად მახსოვს მაიონეზის გაკეთების პროცესი, რაც არის ძალიან შრომატევი. და ზუსტად ისე გამოიყურება. ხელით უნდა მოიყო, ხო? სხვათა შორის მაიონეზი, ჰოლანდიური სოუსი არის კლასიკური მაიონეზით. ოღონდ სხვაობა ისე რომ მაიონეზი ცივად მზადდება. ჰოლანდიური სოუსი ცხლად. მოიყურება მაგალითად სასწაული. ანუ კაუჭრის შიგიდან всё. აქედანაც ხო? კი, აი ეს რა შესაძლოა ჩანგლის garaში დანას დავუსვამდი შუაში. აი აქ არ არა. კვერცხზე კი რა ჩავჭერი, ხმა გავიგო. აბა. იმღერა. გადაცია ახლა კვერცხი. აი აი ეს მოდი შევთანხმდით რომ იდეალური საუზმე არის კვერცხით დაწყება. ზოგადად კვერცხი ძალიან ფასეული პროდუქტი, ჩემი აზრით. იაფია და ძალიან ბევრი შესაძლებლობა აქვს. ამის თქმა მინდა რა ბევრი რამე შეყენ დესერტებში ხო ვიყენებთ საუზმედ ვიყენებთ უნივერსალურ სადილად დავახსნათ ვიყენებთ თან ნახე ყველაზე მთავარი ქალბატონებისთვის ალბათ დიეტურიც არის ანუ ეს არის პროდუქტი რომელიც არის ძალიან გემრიელი და შესაბამისად ცილის წყაროა და შესაბამისად ხო ბევრი ჩემი საყვარელი პროდუქტია ფრანგები სვავდნენ საუზმეზე იმას მე მგონი მარტო ფრანგები სვავენ ფრანგი შეფიქრე ერთი რამე მინდა აღვნიშნო ერთი რამე მინდა აღვნიშნო ფრანგებს ხო საყოველთაოდ აღიარებული ფაქტია, რომ ფრანგების კულინარია გამორჩეულია სირთულითაც, მრავალფეროვნებითაც აროდებს. თუმცა მე ერთმა ძალიან ცნობილმა ფრანგმა შეხვდა მითხრა ძალიან ჩუმად, რომ ჩვენ რეალურადო იტალიელებისგან გვაქვს აღებული მთელი კულინარია. საფუძვლები უბრალოდ იტალიელების ზარმაცები არიან და ჩვენ განვავითარეთო. ეხა შენ ამას შეთან მე არ ვიტყოდი ვერავინ და შემთხვევაში ვერ ვიტყოდი მაგას. თუმცა მინდა აღვნიშნო ფრანგების კი, შენ მივიდეთ ჩვენ ვისაუბრებთ. მე ჩემილია ეს ესე იგი ხო? კი, შენ მაშინ მე მაგ ვილაპარაკე. მოდი ვისაუბროთ. მოდი რაღაცა შეჯამება გამოდის, ხო? წლის ბოლოს პრინციპში კარგი ფაქტების და რა ვიცი, წლის მანძილზე რაც ხდებოდა და მართლა ეს რუბრიკა სუშეფი არის გამოსაყოფი ჩვენს გადაცემაში, იმიტომ რომ ერთი არის რომ კარგი კერძების მომზადებას ვსწავლობთ და მეორე არის თან სხვადასხვა ადამიანი როგორია სამზარეულოში ამას უყურებს. ძალიან სახალისოა. ეს იყო სასწაული პროცესი, იმიტომ რომ
ერთი არის შეიძლება გგონია რომ რაღაცა შეგიძლია სამზარეულოში და კარგი კულინარი ხარ, მაგრამ ეს რომ უკან ვერ ხედავ შეფს და კარ ნახობს ბრმად რა როგორ გააკეთო და პრინციპში ნახეთ რომ გააცნეს თავის მეც მომეცია მე გამოცადა სუშეფობა და იყო სტრესული რატომ იყო იცი მე ვუყურებდი რომ გამომდიოდა სწორად მაგრამ ხმა მეუბნებოდა სხვა რაღაცას და თან მაბნევდა ეს მიუხედავად ისე რომ შედეგი კარგი იყო და მე რა მაგრამ შეგორცხავე ხო ისე გავაკეთე კი სოდა შორის მე ძალიან მინდა ჩვენი ვიზიტი სამეგრელოში რაც გქონდა სხვათა შორის ჩვენი სამზარეულოს მეგობარი ბატონი ასე ვთქვათ ბესო ჭითარავა იყო ვინც გვიმასპინძლა ჩვენ სამეგრელოში იქაც რა თქმა უნდა ფრანგებს შევხვდით და ძალიან ფრანგულ სხვათა შორის მე ვიცი რომ ერთი კერძი რომელიც ბესომ მაესტრო ბესომ შემოგთავაზა არის ეკა საყვარელი კერძი მე ესე ვიცი აბა რა გიყვარს სამზარეულოს კერძი ელარჯია ვაკოსაც არაერთხელ უხსენები ეთერში რომ ელარჯი მისთვის არის ცხოვრება და წარმოუდგენელია სხვადასხვა პირობა დადო ერთი წუთით უნდა გავიხსენო მისი დედა საოცარ ელარჯს აკეთებს ეს მხოლოდ მითები ვიცით და პრინციპში ეს შეუძლებელი მისია დარჩა ვაკოშეთვის დედა ჩემისი აკეთებს დედა ჩემისი არასოდეს არ ხდება თან 2019-ში დაგვიდა ამ წელსვე მაგრამ 2020-ში გადაიწევს როგორც ვთქვათ რამოდენიმე საათი და რა დარჩა ხო ამ 19-ში ვერ მოესწრება ფიზიკურად შეგვიძლია ესე მივიღეთ და ოღონდ ეხლა რა უნდა ვთქვა დედაშენს ეს რო ვთქვა ალბათ გაგიჟდება ეხლა რა გავაკეთეთ ჩვენ სამეგრელოში ელარჯი გავსინჯეთ ფუაგრასთან ერთად ხალხო ესეთი რაღაც არ მომხდა რა ეს მეგრელებმა კი არა ფრანგებმაც რომ გაიგო გული დარწმუნებული ვარ პირველი ადამიანები ვარ დედამიწაზე მინიმუმ ფუაგრა არის პატის გვიძრის პაშტეტი არის დელიკატესი და ყველა საფრანგეთში ამზადებს საახალწლოდ ამას ხა თეორიულ რასაც და თან ტკბილთან ერთად ძალიან გემრიელი არის ეგ ელარჯს რომ ჩავედ ელარჯთან ის ფრანგი პრინცი როგორ გიყურებ ეცი სარი მოხდიო რანერი ხალხი ხარ ნაბიჯებს გავდავკახო ნამდვილად მე აქცევაზე რატო არ აქცელებ ვინ არის კამერებზე სული მაკროდის გაიწევა ეს კამერები რა მალე გაიწევა კამერები იმიტომ რომ სიუჟეტი უნდა ვნახოთ პრინციპში სასახლიდან სასახლეში კი გამოგივიდეთ ჩვენ ძალიან რაღაცა ესეთი რაღაც მაღალფარდოვანი ახალი წელი გამოვიდეს რაღაც ძალიან ზედმეტად იმაში იმიტომ სად ვიყავით მიურატების სასახლეს ეძახიან ეს არის დადიანების საზაფხულო რეზიდენცია იყო დადიანების საზაფხულო რეზიდენცია და ამჟამად მათი შთამომავლობა სტუმრებს გაარემონტეს ასე ვთქვათ აღადგინეს სიცოცხლეს შეიტანეს და ერთ-ერთი შთამომავალი რომელსაც ყავს 5 შვილი წარმოიდგინე 5 უსაყვარლესი შვილი ყოველთვის ახალ წელს ძალიან ლამაზად თავს იკავებს და საჩუქრების ტრადიციებსაც გაგვაცნობს ერთი ოჯახი ინახავს თელს ამ ტრადიციას შეიძლება ითქვას და ამ ოჯახზე ნახავთ თქვენ სიუჟეტს ცოტა ხნით ვიმოგზაურებთ სამეგრელოში და რა თქმა უნდა მე უკვე კახეთში წინანდალში გავაგრძელებთ ჩვენს ეთერს დილა მშვიდობისა ჩვენო მეგობრებო და ჩვენო მაყურებლებო რა ბედნიერი დღეა დღეს სად ვართ ქეთო შემოუსკუპტა იქ მაგიდას ჩვენ სად ვართ ჩვენ ვართ მიურატების საზაფხულო რეზიდენციაში და ვინ თუ არა ბატონი ბესო არის ჩვენი შუამავალი აი ამ დიდებულ ადამიანებთან და რას ვაკეთებს თუ არა ელარჯს ბატონი ბესო არის სახელგანთქმული თქვენ ჩემი სამზარეულოს წესებიდან ალბათ იცნობთ ძალიან კარგად და ვისთხოვდით ამ ყოველფრის მომზადებას თუ არა ბატონ ბესოს რომლის ხელიც არის განთქმული მთელ სამეგრელოში და ეხლა მე უნდა დავეხმარო ბატონ ბესოს სადაც ელარჯი ხო ფრანგული სიტყვა ელარჯ და ვაკეთებ ფრანგებს მე მინდა ვთქვა რომ ფრანგებს აქვთ ესეთი კერძი თუ სვანებს რო აქვთ ხო იცი კარტოფილით რო აკეთებენ თაშმჯავს ეძახიან ნერწყვი რეალურად მაგრამ ფრანგებს აქვთ ალიგოტ ესეთი რომელიც გავს რაღაცა დავფლათეს ყველაფერი ყველი ხომში და მე როგორც კი გაცხელდება დაუწყო ისე როგორც წესი ეხა ზამთარი როა თორე ზაფხულში ამ ყველაფერს ჭყინტი ყველი დაგეთებ ხო ესე ყველი დაგეთებ მაგრამ ზამთარი ცოტა ძნელია იმ კონსისტენციის ყველის და ის ჭყინტი ყველი სუბუდება შიგნით ამ ღომში ხო ესე კი და ხება ძალიან ისეთი გემოს მქონე როგორც აჩო მოგახსენათ, ჩვენ ვართ მიურატების საზაფხულო რეზიდენციაში სამეგრელოში და მეგრული ახალი წლის სამზადის უნდა გაჩვენოთ და არა მარტო მეგრული ფრანგულ ტრადიციებზეც ვისაუბრებთ დღეს და ძალიან საინტერესო ესე ვთქვათ სიურპრიზებსაც გაჩვენებთ როგორ ახარებენ ერთმანეთს თურმე საფრანგეთში ხალხი. სამეგრელოზეც გვეტყვის ბატონი ბესო რაღაცეებს. სად არის ბატონი ბესო უნდა გვიმღერონ ახლა და მასთან ერთად იმღერებს
პრინცესა და პრინციცეს მობრძანდით თუ შეიძლება ბატონო ბესო გირიალესა სალავარი გირიალესა გირიალესა სალავარი გირიალესა ეხლა მატილდა მიურატი, რომელსაც ყავს 5 არაჩვეულებრივი შვილი და საერთოდ არაფერი არ ეთყობა, მოდი მაგენ დავიწყოთ. მოგვიყვება ტრადიციების შესახებ. როგორ ხვდებით ხოლმე, რომ მითხრა? ესე იგი, ყოველ წელს ვამზადებთ ფიგურებს, ესეთი საშობაო სცენას ვაკეთებ და ყოველ წელს ვამათებთ ახალ ფიგურებს. ხელი ძერწავთ ამ ყველაფერს. ძალიან უნდა და ძალიან კარგი ის არის. შენ მოგწონს ეს ყველაფერი? შენი პირველი ახალი წელია, ხო მასეა? ნუ იმალები გამოიცენდი, სალომე. და მეორე პატარა ტრადიცია არის რომ ესე იგი ყველა ოჯახის წევრები ყველამ ფეხსაცმელს დებს ღამის შობა ღამის წინა ღამეს და ყველას ხვდება მეორე დღეს თავისი საჩუქარი. ფეხსაცმელთა თავისი საჩუქარი. მოკლედ, დროა ჩვენს შემოვაწყოთ ეს სახლის წინ მაინც ჩვენი ფეხსაცმელები რა იცით იქნებ თოვლის ბაბუს საჩუქარები ჩვენს მოგვიტანოს. და მეორე დღეს ხდება ის რა პოპეზურად გახსნა ამ საჩუქარებს როგორც ვიცი. ჩვენი ტრადიციაა შენ გაქვს შენი პატარა ფეხსაცმელი? რა თქმა უნდა. კალომეციც არის. წავედი სუფისკენ მაშინ. აი მე რა სილამაზეს ხედა. ხო. აი არ უნდა ელარჩ თებზე გადმოსვლა მე მგონი იმდენ ისე უკამ არ მჯერა რომ სამეგრელოში ესე ელარჩ მივირთმა ეხლა საახალწლოდ. წესი აქვს თავის მოჭრს ესე იგი. კარია. აი ბოცა. ნელა ჩადგი შუაში მარტო შენ არ დაიდგა. სიზებს ხილად. ხედავ რა პატივში გამყოფე რა გურულ კაცს ჩამოგიყვანე სამეგრელოში მთელი ევროპა აქ დაახვედრე სამეფო ოჯახში ხარ მოსული მთელი ევროპა აქ დაგახვედრე და ელარჯი მოკლედ თავზე მოსახვევად სამეფო და საიმპერატორო ოჯახების რა პატივია შენ არის ამ ოჯახში და ამ ჭერქვეში რა ხალხი იკრიბებოდა რა საზოგადოება აქ არის იმპერატორი საუჟენი ანუ ნაპოლეონ მესამის მეუღლე ნამყოფი ხედავ ეიფელის ძმა ნამყოფი ბერტას უტერია ნამყოფი. სამეგრელოში ჩვენთან. აი, ჩვენთან და ამ სახლში. რა სამო? უდიდესი ადამიანები. და არჩილ სამბახიძე ასევე მათ შორის. სამბახის ძეა ბოლო-ბოლო. ნამდვილად ღირსია რომ ესე თქვა, ხო, ჩამადგმევინ ესე. აი ესე ჩავდგა რაღაც. მაშინ ესე ჩავდგა, საათ წავიდა. აი, ვიღებ კიდე. აი, ესე დავდგათ. აჩო, ოპა, გირიალესა, სადავარი გირიალესა, გირიალესა, სადავარი გირიალესა, ახარიდან აზიგა ხვაბა ხორალ გაიტანუას, ენა ჯვესტიროს ხვახალი სალავარი გირიალესა, სალავარი გირიალესა. ფესო, შენ უნდა მითხრა ეხა სამეგრელოში ახალ წელს რა ტრადიციების მატარებელია? ამ გრუნკაც ხო? ამ გრუნკაც ამიხსენით სამეგრელოში რას აკეთებთ? ისეც, რასაც გურიაში არ ვაკეთებთ. თითქოს ისეც არაფერს მაინც ამას ჩიჩილაკი გულებსაც არ და მეგრელებს. ეს იმაზე მეტყველებს, რომ ჩვენ ძველი კოლხეთის შთამომავლები ვარ და კოლხი კაცი იყო აი ეკოლოგიურად ისეთი რომ წინ იხედებოდა არ ჭირდა ხეს ისე უბრალოდ და ამიტომ ის რისგანაც ჩიჩილაკი კეთდება ეს არის ნედლი თხილის ტოტი და თხილს ხო აქვს ამონაყარი ხო იზრდება
და რაღაც ყოველ წელიწადს თუ არა, ყოველ მეორე წელიწადს მაინც უნდა გამოასუფთავო ეს ყველაფერი და იმ გამოსუფთავებული ღეროებისგან კეთდებოდა ჩიჩილაკი. წარმოგიდგენ ახლა ხო არ არის დრო რომ აი როგორც გერმანელებმა მოგვახვიეს აქეთ ნაზვისხე ჩვენ მოვახვიოთ თელს სოფლიოს მე ჯარჯილაკი ვარ მაგას რო აუხსნე მიზეზი რა არის ამის და სრული უმრავლესობა გაქვს დიდი ხანია მოვცილობ ყოველთვის როცა ევროპაში მივდიოდი მეგობრებისთვის პატარა სიმბოლური ჩიჩილაკები მქონდა საჩუქრად და მთელი წელი ინახავდნენ სანამ მეორეჯერ არ მიუტანდი ისე და მოსწონდა. ეხლა მითხარი სამზარეულოში რა ხდება? ჩვენ გურულება საცივი შემოვიტანეთ. საცივი გურულები ვერ შემოიტანდნენ, მაგრამ მეგრელები იზამდნენ მაინც. სპორტის ახალ წელს შობას ხო დაკლავდნენ ხორს. და მე დაკლავდა ახალ ბავშვობაში ქონია რო ყავს, ხორი ქონიანი ის არის ხორცი და ესე იგი ბებია ინახავდა ამ ქონს. და მე ამას შეწვავდა სულ ცოტას წვრილად დაჭრილ ხალხს დავუმატებდა სულ ცოტას მიორს და მე ამაში ჩააზილავდა ჭადის ფილს. და ამას ერქვა ბასილი, იმიტომ ბასილის დიდი ხსენება ხო არის და სხვადასხვა ჩიჩილაკსაც ბასილის წვერები ქვია. მართლა ესე ქვია და რა ვიცი ბევრი რაღაცა იყო, ბევრი რაღაც მივიწყებულია. მადლობა თქვენ ლამაზ წყვილს რომ ესეთი დიდი ნამუშევარი გაქვს იმ წიგნზე და ძალიან ბევრი მას ოჯახს თავიანთი ტრადიციული კერძები შეუნარჩუნებენ და სიკეთე და სიხარული გისურვებთ ბავშვებო. აიხარეთ. Filosofs quelas dres არის დიდი დღე შობას დიდი მადლობა აი ფილოსოფს quelas მადლობა პესოშ ნადა ისეულე quelas შვიშვილი გრძელდება მეგობრებო ჩემი ახალი წელი და ჩემი დასვენება ასე ვთქვათ რადისონ კოლექშენის სპა განყოფილებას რუნავს ჩემზე დღეს ელენა არის ჩემთან ჩემი მასპინძელი ესე ვთქვათ ელენა მე ჩავიტარე წინა ჩართვაში ესე ვთქვათ საფერავის აბაზანები თქვენ გაქვთ კიდევ როზეს და წინანდლის ხაზი ამ ხაზებზე რომ ვესაუბროთ ჩვენს მაყურებელს დიახ კიდევ გვაქვს როზე და წინანდალი წინანდალზეც ანალოგიურად ეს არის თეთრი ღვინით მზადდება ეს პროცედურა იწყება თეთრი ღვინის აბაზანით შემდეგ გრძელდება თეთრი ღვინის სკრაბით და ბოლოს მთავრდება სახის მასაჟით ხოლო როზეს შემთხვევაში როზეს ღვინით ივსება აბაზანა შემდეგ გრძელდება როზეს სკრაბით და ბოლოს მთავრდება უკვე თავის მასაჟით ძალიან მიმზიდველი არის და ძალიან ისეთია, რა ქვია, თან არომატული სუხნელებები ტრიალებს აქვს. ესე იგი, ელენა, ახლა კიდევ ერთი პროცედურა უნდა ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს. რა პროცედურა უნდა ჩავატაროთ ახლა? ეს არის ცხელი ტიბეტური ტომრები, რომლებიც მზადდება საფერავით, ანუ ყურძნის წიფწიფები თავსდება ამ ტომრებში და შემდეგ ეს პროცედურა ხდება ამ ტომრების დახმარებით. და რისთვის არის ეს იმის გარდა რომ სიამოვნებას გვანიჭებს, რისთვის არის სასარგებლო? თქვი საფერავი, რადგან არის ძლიერი ანტიოქსიდანტი, აჯანსაღებს ეს პროცედურა და ახალგაზრდავებს კანს. რაღა გვენახულება, ესე იგი, ტანი გაახალგაზრდავებული, ახალი წელი დეტარებაში დავიწყოთ. სხვა რა დაგვრჩა? მეგობრებო, ყველანაირი პროცედურა ჩავიტარე, ესე ვთქვათ, რადისონ კოლექშენის სპა განყოფილებაში. ძალიან დასვენებული ვხვდები ახალ წელს, მინდა გითხრათ, თქვენც იგივეს გისურვებთ და კარგ დასვენებას გისურვებთ, თუმცა აქედან მინდა გადავინაცვლო იმ ადამიანთან, რომელმაც ბოლო 3 თვის განმავლობაში ალბათ ყველაზე ნაკლები დაისვენა და საერთოდ არ დაუსვენია მეცაც გეტყვით. ბატონი გიორგი ლაფერაშვილის ბლიც ინტერვიუ მინდა შემოგთავაზოთ ჩვენს დილის გადაცემაში. ჩემი პირველი სახელმწიფოში დაბეჭდილება თუ ისტორია. ეს დაახლოებით ისეთ კითხვა, რამე კურიოზ ხარ გაიხსენებდი, რა ვიცი. რაც გოზინახთან არის დაკავშირებული ყველაფერი, ალბათ ყველაფერი მახსოვს პატარაობიდან, იმიტომ რომ ყველაზე მეტად გოზინაყი მიყვარს და
პირველი ახალი წელი რომელი მახსოვს, საერთოდ ვერ ხვდები, ვერც ვიხსენებ ალბათ. ყველაზე მეტად ახალ წელს მიყვარდა თოვლი და იყო ხოლმე ბევრი თოვლი. ეხლა აღარ არის, მაგრამ უხდებოდა ახალ წელს. ახალი წელი დღეს და ახალი წელი ჩემს ბავშვობაში. ბავშვობაში მე მჩუქნიდან საჩუქრებს და ეხლა მე ვჩუქნი საჩუქრებს სხვებს. ეგ არის ალბათ თავი განსხვავება. იმ საჩუქრებს ძალიან ველოდებოდი ხოლმე. ამიტომ ხვდები ესენი როგორ ელოდებიან იმ საჩუქრებს, რომელსაც მე ვჩუქნი ახლა. საახალწლო ტრადიცია, რომელიც არ მიყვარს და რომელიც მიყვარს. ყველაფერი მიყვარს ახალწელს, რაც უკავშირდება. თითქმის არ არსებობს ისეთი ტრადიცია, რომელიც არ მიყვარს. აი, უგონოდათ რომაც კი მიყვარს და მე მეორე დღეს საშინელ ხასიათზე გავუწება. ეგეც ძალიან მიყვარს. სანტა კლაუსი თუ თოვლის ბაბუა და რატომ? სანტა კლაუსი იმიტომ რომ რეალურად ვიცით, რასაც აკეთებს, რა გზას გადის, როგორ მოდის, ბუხარი რატომ ფიგურირებს და ასე შემდეგ და თოვლის ბაბუა იმიტომ რომ მე იმ საბჭოთა კავშირის ბავშვი ვარ, რომლის ნაძვის ხეების ქვეშ ერთნაირი ესეთი ძედმაროზი იდგა ხოლმე, ასე რომ ვთქვათ და რაღაცნაირად ის ჩალექილი არის მაინც თავში. ჩემი და სანტა კლაუსის ისტორია. ხო. ალბათ, როდესაც მე ვიყავი სანტა კლაუსი, ის ისტორია მახსენდება. არ უნდა მეთქვა, ალბათ ბავშვები თუ უყურებენ, გაუფუჭე ხო ეს ახალი წელი, მაგრამ ხო ერთხელ ვერ მოახერხა სანტა კლაუსმა მოსვლა და მე მომიწია მისი როლის შეთავსება. და ბაღში და სკოლაში ვიყავი კიდე თოვლის ბაბუა. არ არის გასაკვირი რატო. როგორი მინდა რომ იყოს ახალი წელი. სილამაზის კონკურსებში რო არის ხოლმე მონაწილეები რო გამოდიან და peace in the world თუ რაღაცა ეგეთი მინდა რომ იყოს ახალი წელი. ორჩა, გილოცეთ. შემოდგომაზე მაშინ როცა ფოთლები ყვითლდება და ცვენას იწყებს, გენიალურ გია ყანჩელს დავემშვიდობეთ. პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2019 წლის ყველაზე მძიმე და სევდენი ფაქტი ეს იყო. დაგეთანხმები ეკა და ყველასთვის ძალიან დიდი ადამიანი იყო, გარდა იმისა, რომ დიდი კომპოზიტორი იყო გია ყანჩელი და თუ გავიხსენებთ ბოლო მოვლენებს, ის ყოველთვის საღიაზრის ახალგაზრდობის მხარეს იდგა. კი, და ეს იყო ზუსტად 20 ივნისს, როდესაც მან განაცხადება გააკეთა, რომ ვერ იყო ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ახალგაზრდების გვერდით, თუმცა მისი პოზიცია და მხარში დგომა, რა თქმა უნდა, დააფიქსირა. და დღევანდელი ჩვენი ეთერი ალბათ წარმოუდგენელი იქნებოდა მისი მუსიკის გარეშე. ჯორჯიან სიქსი დაგვეხმარა ამაში და პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს მუსიკოსები გია ყანჩელის მუსიკის უბადლო შემსრულებლები არიან, ერთ-ერთი საქართველოში. ჩვენ ეთერში ახლა გაჟღერდება კომპოზიცია, როცა დაუბერავს ნაზი სიო. მუსიკა გია ყანჩელისა, ტექსტი ია საკანდელიძეს ეკუთვნის, არანჟირების ავტორი კი სოლიკო გოგილაშვილია. Samim sepsi tvogad mo
ჯორჯიან სიქსის საოცარი შესრულების შემდეგ დაუბრუნდით კვლავ კახეთში, წინანდლის რადისონში, რომელიც პრინციპში გამორჩეული არის თავისი განსაკუთრებული არქიტექტურით და განსაკუთრებული დიზაინით. სწორედ რადისონის არქიტექტურასა და დიზაინზე ვისაუბრებთ თეოსთან ერთად, რომელიც არის ჩვენი მასპინძელი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, თეო. დილამშვიდობისა, კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა და მოდი დავიწყოთ საუბარი იმაზე, პრინციპში ერთი წელი გავიდა, რაც ასტუმრო გაიხსნა, მაგრამ არც ხრება საუბარი მაინც იმაზე, რამდენად გამორჩეული არის აქ ინტერიერიც, ექსტერიერიც. ვინ იყვნენ ის ადამიანები, ვინც ამაზე იმუშავეს? ნამდვილად ამ სასტუმროს დიზაინზე საუბარი შეიძლება უსასრულად, იმიტომ რომ როგორც შენ აღნიშნე, არაერთმა სახელგანთქმულმა ქართველმა და უცხოელმა დიზაინერმა და არქიტექტორმა იმუშავა პროექტზე. მათ შორის მინდა გამოვყო პირველ რიგში ინგო მაურერი, გერმანელი ინდუსტრიული დიზაინერი, რომელსაც ეკუთვნის განათება, რომელიც მთელ სასტუმროს ტერიტორიაზე არის, შეამჩნევდით ალბათ. გარდა ამისა, მან შექმნა ძალიან საინტერესო სივრცეები, მაგალითად ოქროსფერი ოთახი, ესეთი პრივატული სივრცე არის, ასევე ინსტალაცია ძალიან საინტერესო, რომელიც არის სასტუმროს ეზოში. ორი სახე ერთმანეთის პირისპირ. ორი სახე, კი, კიდევ არის საიდუმლო ოთახი, რომელიც არის შევალთ ჩვენ და ვაჩვენებთ ჩვენს მაყურებელს ჩვენი გაცემა. ხო, საიდუმლო ოთახი, რომელიც არის ესეთი პრივატული შეკრებებისთვის, ვახშმისთვის, სხვადასხვა დანიშნულება აქვს. ძალიან დიდი შრომა და ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის თამარ კვესიტაძეს, სახელგანთქმულ მოქანდაკეს, რომელმაც იმუშავა ამ სივრცეზეც, ბიბლიოთეკა ბარში ყველა ნივთს აქვს ისტორია. ასევე თამარ კვესიტაძის მიერ შეიქმნა არაერთი სივრცე, არის მოსასვენებელი სივრცე, მაგალითად, რომლის ჭერიც არის მოხატული ეგვიპტური ვარსკვლავებით. ასევე გათვლა არის იმაზე, რომ თან დაისვენო, საქმიანი შეხვედრებისთვისაც არის აქ სივრცე. პრინციპში ყველასთვის, ხო, ოჯახის ნებისმიერ წევრისთვის არის ისეთი ადგილი, ისეთი გარემო, სადაც ის კომფორტულად იგრძნობს თავს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში დასვენება არის, კახეთში ვართ, ყველას უნდა რომ განიტვირთოს, თუმცა საქმიანი ვიზიტებითაც შესაძლებელი აქვს ჩამოსვლა. მას ვინძლობთ არაერთ ღონისძიებას, იქნება საქმიანი თუ დასასვენებელი მიზნით. შეგვიძლია ესე დავყოთ, ძველი და ახალი სივრცე, ვთქვათ, რადისონში. ანუ ამ მხრივაც, იმიტომ რომ არის ის, რაც ადრეც იყო, საუკუნეების წინ და პრინციპში შენარჩუნებულია და არის ახალი, რაც დაემატა, ხო? ამ ტერიტორიაზე იყო უძველესი ჭავჭავაძეების ოჯახის დროინდელი ენოთეკა, რომელიც დღემდე არის შენახული. ვიყავით აქ ვაჩვენეთ უკვე საოცარი კოლექცია, რაც ინახება. აი, ენოთეკის თავზე რაც არის ტერიტორია, ჩვენ ვეძახით ესე ძველ ნაწილს ჩვენი სასტუმროს, სადაც არის ბარები, რესტორნები, მოსასვენებელი სივრცეები, ასევე შეხვედრებისთვის განკუთვნილი ოთახები და ახალი შენობა, რომელიც არის უფრო თანამედროვე, სადაც არის ჩვენი სასტუმროს ოთახები განლაგებული. მის დიზაინზეც იზრუნა გუნდმა, ესპანურ-მექსიკური კომპანია არის და ოთახების ინტერიერი გააკეთეს. ასევე საინტერესო რომ სართულები ოთახების ჩვენი ნომრების არის დაყოფილი სეზონების მიხედვით, მოწყება ზამთრით და მოდიხარ ზემოთ. თამარ კვესიტაძის ნამუშევრებიც არის ოთახებში, ყველგან სხვადასხვანაირი. ყველაზე ალბათ თავარი ამოცანა იყო ის, რომ ეს ძველის და თანამედროვეს შერწყმა. თუნდაც გარე ინტერიერზე, ხო, ეს ყველაფერი აი აქ რა მოხდა და რა გადაწყვეტა მიიღეთ. დიზაინერებმა და არქიტექტორებმა ამაზე ძალიან ბევრი იზრუნეს, რომ ამ უნიკალურ მამულში ინტეგრაცია მოხდარიყო, ესე ვთქვათ, ორგანულად, ამიტომ სასტუმროს ფასადიც კი სწორედ ამიტომ არის დაფარული სიმწვანით, რომ ეს პარკში ესე ბუნებრივად ჩამჯდარიყო ეს ყველაფერი და მე მგონი მოახერხეს, რომ რაღაც ეს ოქროშუალედი დაიჭირეს, რომ ქართული სტილისტიკა, ეს ძველებური სტილისტიკა და თანამედროვე დიზაინი ესე შეერწყათ. ნამდვილად. დიდი მადლობა ჩვენი მასპინძლობისთვის. დიდი მადლობა თქვენ. ჩვენ გავაგრძელებთ პრინციპში ჩვენს მაყურებელთან ერთად მოგზაურობას Radisson Collection-ში. ჩვენთან არიან ჩვენი კოლეგები, რომლებიც პრინციპში მე მგონი ჭადრაკის თამაშით ძალიან გაერთნენ. ელენე ხაჭაპურიძე და სალომე მომცემლიძე, აბა რა ხდება თქვენთან? ინტელექტუალური ბრძოლა გვაქვს. ჯერჯერობით ერთნაირად მივდივართ და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ჩვენ ვუთხარით მაყურებელს არაერთხელ, რომ სხვადასხვა მოგზაურობაზე ვესაუბრებოდით დღეს ჩვენს ეთერში. ელენე, შენ იყავი რაჭაში, ხო? რაზედაც ვისაუბრებთ ცოტა ხანში, მანამდე კი სალომე მოგვიყვება მარტო საქართველო არა, გამოვიდა რომ გავუცდით საქართველოს. გერმანიაში ჩავფრინდით, იქ მოგზაურობა არა, თუმცა საჰაერო მოგზაურობა გამოგვივიდა. ამ სიუჟეტის შეკრა, იმიტომ გადავწყვიტეთ, რომ ახალ წელს ვინც საზღვარგარეთ ცხოვრობს, ოჯახის წევრები, მეგობრები, სწორედ ამ პერიოდში
ერთში ხდება, რომ ისინი ჩამოდიან ჩვენთან აღსანიშნავად ამ დღესასწაულის და მათ ამ ბედნიერ ემოციებს ყველაზე მეტად პილოტები და ბორტგამცილებლები იზიარებენ, ამიტომაც ვიფიქრეთ, რომ თვითმფრინავის შიდა ატმოსფერო მაყურებლისთვის საინტერესო იქნებოდა და გაგაცნობთ აუცილებლად იმ საიდუმლოებებს, რაც ფრენის დროს მიმდინარეობს. აუცილებლად უნდა აღვნიშნო ერთი უცნაური ფაქტი, რომელსაც ხშირად არა, მაგრამ ვინც დიდი ხნის პილოტი ან ბორტგამცილებელია, ქონიათ შემთხვევები. მაგალითისთვის მოვიყვან, რომ თუ მაგალითად წელს ვინმე გადაწყვეტს, რომ ლონდონში გაფრინდეს ხამის 2 საათზე 2020 წლის, ჩაფრინდება 2019 წელს. ანუ გამოდის, რომ დროში უკან იმოგზაურებს. ასეთი ხშირად ესეთი ამბებიც ხდება ხოლმე თვითმფრინავში, ამიტომაც ნახოთ სიუჟეტი, თავად გაიგებთ ამ ყველაფრის საიდუმლოებას. და გავიცნობთ იმ ადამიანებსაც პრინციპში, რომლებიც არაერთხელ ალბათ სწორედ ჰაერში შეხვედრიან ახალ წელს, კი ნამდვილად და კულისებში შეგახედებთ პილოტების. ეს ყველა საინტერესებს. აი ის არის ოთახი, ხო არ ძერლენი ალბათ ჩვენც კი ოცნებია, რომ მოხვდე ერთ-ერთი ფრენის დროს მაინც პილოტთან შეხვიდე ფრინავთან და იქედან უყურო ფრენის პროცესს. მე ამის ბედნიერება არ მქონია, თუმცა შენ საახალწოდ გაგიმართლა. გამიმართლა დაშვების პროცესის კი ვნახე, როგორ ეშვებიან და როგორ მაღლა ფრინდებიან პილოტები, საკმაოდ საპასუხისმგებლო აღმოჩნდა. მან არ ველოდი, რომ თურმე ასეთი პასუხისმგებლობა აკისრიათ პილოტებს და ყველა დეტალი უნდა გაითვალისწინოთ. თუმცა კი ეს საოცარი შეგრძნება არის, ძალიან მინდოდა რომ მე თვითონ დამჯდარიყავი. დამკვირვებლისთვის მარტივია პრინციპში, სხვის საქმეს რო აკვირდები, ხო და სილამაზით ტკბები მაგრამ. და სულ განსხვავებული ხედი აქვს, როდესაც პილოტის კაბინიდან იყურები და არა გვერდზე ფანჯრიდან იყურები კი, აფრენის დროს განსაკუთრებით. პრინციპში იქ ჩვენმა კამერამაც შეიხედა და მოდი ერთად ნახოთ ეს სიუჟეტი, რომ რაც მოყვა სალომემ, უკვე დავწმუნდეთ ამაში. ახალი წლის დღეებში აეროპორტში განსაკუთრებულად იგრძნობა საახალწლო განწყობა, განსაკუთრებული ფუსფუსია. უცხოეთში მცხოვრები ქართველები ოჯახებში ბრუნდებიან. აქ მცხოვრები ქართველები უცხოეთში ახალი თავგადასავლების საძიებლად მიდიან და ახალი წლის გასატარებლად. ყველაზე მეტად ვიზიარებთ მათ განწყობას მგზავრობის დროს და ხშირად ხვდებით ბედნიერ და გახარებულ ადამიანებს, რომლებიც აი აქ ჩამოფრენის დარბაზში ელოდებიან თავიანთი ოჯახის წევრების სამშობლოში დაბრუნებას. ჩვენ კი ამ დროს ვზრუნავთ იმაზე, რომ ჩვენი მგზავრები შვიდად და უსაფრთხოდ ჩავიდნენ დანიშნულების ადგილამდე. უკვე 6 წელია, რაც ვალერიან ჩხენკელი ჯორჯიანი ერვეისის პილოტია. კარიერის მანძილზე ათასობით ფრენა შეუსრულებია. ცაში უფრო მეტ დროს ატარებს ვიდრე ხმელეთზე. საკუთარ თავს და თანამშრომლებს დროში მოგზაურებსაც ეძახის. რა თქმა უნდა, სათქმელიც აქვთ. ისინი ხომ თითქმის ყოველდღიურად ერთსა და იმავე საათს რამდენჯერმე გადიან. თვითმფრინავის ეკიპაჟისთვის ყველაზე უცნაური ახალი წელია. ყოფილა შემთხვევა, როცა დღესასწაულს ორჯერ შეხვედრიან. ყოფილა მაგალითად ეგეთი შემთხვევაც, რომ ახალ წელს გავფრენილ ვარ 2018-ში გავფრინდი საქართველოსდან, ჩავფრინდი ლონდონში 2017 წელს. ეს იყო ესეთი დროის სარტყელების გამო, ისევ დავბრუნდი უკან გამოვიდა, მაგრამ ხშირად ხდება ავიაციაში ეგეთი რაღაცეები. მაგრამ ჩვენ გიჩვეულები ვართ ამ ყველაფერს. პროფესია რა თქმა უნდა რთულია, მაგრამ თუ გიყვარს, ამას აკეთებ დიდი სიყვარულით. და ძალიან დიდი სიყვარულით ზნობა მიჩნდება ყოველი გაფრენის წინ, როდესაც მოვდივარ თვითმფრინავში. ჩემთვის უკვე ცხოვრება იქიდან იწყება თავიდან. ეს არის დიდი სიხარული. ამიტომ ჩემთვის სიყვარულია, არა რთული პროფესია. ერთ-ერთი სოფლიოში ალბათ ყველაზე რთული პროფესია, იმიტომ ითვლება, რომ უბრალოდ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გაქვს ყოველ წამს.
აქ არ შეიძლება რაღაცას მოეკიდო უდიერად. ყველაფერი კეთდება ძალიან დიდი სერიოზულობით, დიდი პასუხისმგებლობით და რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა იყოს ეს ყველაფერი გათვალისწინებული, გაანალიზებული და უნდა იცოდე რას აკეთებ კონკრეტულად ყოველ წამს. ალბათ ყველას გვიოცნებია, ერთხელ მაინც შეგვეხედა პილოტის კაბინაში და გვენახა, როგორ იმართება საჰაერო ხომალდი. საახალწლოდ პილოტებმა ესოცნება აგვისრულეს. თვითმფრინავის მართვის საიდუმლო და ტექნიკა ვალერი ინიშვილმა გაგვიმხილა. ზათვარ პრაქტიკულად ყოველ სიტუაციისთვის. ანუ ეს პრიმორი უაჩნევს ინფორმაციას აქ. ფრენის სიმაღლე, სიჩქარე, კურსი და ჩვენი მარშრუტი. დისპეჩერიდან ვღებულობთ ინფორმაციას და მარშრუტებს და ასევე კურსებს. ახლა სანტა-კლაუსის დაფრინავს, ჩაიფრენს და ვხედავთ. როგორც სხვა თვითმფრინავებს, ეს საახალწლო პერიოდში ხდება მხოლოდ და მხოლოდ. ისე არა ჩანს. ეს თვითმფრინავის წარმოებები საკმაოდ დახვეწილია ტექნიკა, ძალიან წინარი წასული და საერთოდ პრაქტიკულად ყველანაირი ინფორმაცია მწირეთ, ლამაზად და კორექტულად არის მოყვანილი დღეს აი ამ მაჩვენებლებზე, რაც გაგვაჩნია დღეს თვითმფრინავში. გზაურების კომფორტზე ბორტგამყოლები ზრუნავენ. თვითმფრინავში უსაფრთხოების ყველა დეტალს ამოწმებენ. საჭიროების შემთხვევაში მზად არიან მგზავრებს სამედიცინო ან ფსიქოლოგიური დახმარება გაუწიონ. ტრადიციულად ინსტრუქციას ფრენის დაწყებამდე აცნობენ. საახალწლო განწყობა, რომ კიდევ უფრო ამაღლებული იყოს, ამჯერად თვითმფრინავი გირლანდებითა და სხვადასხვა ბრჭყვიალა აქსესუარებით მორთეს. ხშირად ყოფილა, რომ საქართველოს დროით შემობრძანებული ახალი წელი სხვა ქვეყნის თავზე მგზავრებთან ერთად აღუნიშნავთ. პრაქტიკაში იყო ორჯერ, როდესაც ახალ წელს შევხვდით ერთად. ეს ძალიან განსხვავებული ემოციაა, გაუზიარო სრულიად უცნობ ადამიანებს, ახალი წლით გამოწვეული ბედნიერება. ასევე ძალიან განსხვავებულია შევხვდე კოლეგებთან, მეგობრებთან ერთად სულ სხვა ქვეყანაში, მიიღო მათი ტრადიციები. ეს ძალიან საინტერესო თავგადასავალია ჩემთვის. მიუხედავად იმისა, რომ თვითმფრინავი ყველაზე უსაფრთხო ტრანსპორტად არის მიჩნეული, გზავრთა უმეტესობა თვითმფრინავზე მოხვედრისას მაინც ყველაზე დიდ დისკომფორტს განიცდის, ვიდრე სხვა სატრანსპორტო საშუალებაზე, ამიტომ მათთან განსაკუთრებული ურთიერთობა მჭირდება, განსაკუთრებით მჭირდება, რომ ვიყო მოტივირებული, გაბუღიმო, დავამშვიდო და ვისწრონო მათ უსაფრთხოებაზე. უსაფრთხოება ეს არის ყველაზე პირველი, რაც თვითმფრინავში ამოსვლის დროს მახსენდება. ყველაზე განსხვავებული სამსახურია ჩემთვის და თუნდაც ღამეს ახლიდან გამოსვლა ყველას რო ძინავს და შენ მუშაობ, ამდენი ხალხი დაგყავს წინ უკან, ამდენ ქვეყნებში, ძალიან ბევრი ხიბლია. ყველაზე მაგარი ისაა, რომ ერთმანეთს ახლოს ვისმენთ ყველანი, ძალიან მეგობრული დამოკიდებულება გვაქვს. თითქმის ეს ჩვენი მეორე ოჯახია და ამიტომ ჩვენ როგორც ოჯახში, სახლში აქაც შევიქმნით განწყობა, გადავწყვეტეთ მოგვერთოთ თვითმფრინავი, მეტად რომ გვეგრძნო ეს ახალი წლის მოახლოვება. ერთად ხვდებით ხოლმე დღესასწაულებს, ჩვენი სამსახურიდან გამომდინარე ხშირად გვიწევს სხვადასხვა დღესასწაულების ერთად შეხვედრა და მე შემოდიან მგზავრებიც მეტად იგრძნობა უხარიათ. ახალ წელს სამშობლოში რომ მოდიან ახლობლებთან, ნათესავებთან. მე და შენ ეხლა მივდივართ გერმანიაში. დედიკოს დავინახავ. შენ კიდე ჩაგეხუტები. 10 წლის საჩიკო ზაქია თვითმფრინავში ყველაზე პატარა და ბედნიერი მგზავრია. დღესასწაულზე გერმანიაში დედასთან მიემგზავრება და ახალ წელს საყვარელ ადამიანთან გაატარებს. ამ დღისთვის საჩიკო განსაკუთრებულად მოემზადა. ჩემი სათამაშო ლაკი. იმიტომ დავარქვი ლაკი, რომ ჩემ ძაღლს ჰქვია და ძალიან მენატრება. კიდევ ლაკის გარშე მე არ მივფრინავ. ეხლა მივდივარ დედიკოსთან, რომ იქ შევხვდი ახალ წელს. აუცილებლად ახალ წლისთვის მე ვაგროვებ ფულს
ჩემ დედიკოსთვის, იმიტომ რომ ვაჩუქო ერთი საჩუქარი. დღესასწაულის პერიოდში ეკიპაჟის წევრები აეროპორტის დარბაზში გამოდიან და ბედნიერ მგზავრებს აკვირდებიან. დადებითი ემოციებით დამუხტულები, მხოლოდ ამის შემდეგ ბრუნდებიან სახლში და ოჯახის წევრებთან ერთად ატარებენ დროს, რომელიც მათთვის ყველაზე ძვირფასი და მნიშვნელოვანია. სწორედ იმ ადამიანებს მიუძღვენი ეს სიუჟეტი, რომელსაც დროში მოგზაურები შევარქვით და ამ ადამიანებით მინდოდა რომ დამემთავრებინა სიუჟეტი, ნამდვილად დროში მოგზაური ადამიანები არიან ისინი. სალმოს ხათაშორის მე ძალიან საინტერესო გამოცდილება მქონდა ამასთან დაკავშირებით, თქვათ ახალ წელს არ შევხვედრი ვარ ორჯერ, მაგრამ ერთხელ, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატებიდან ვრუნდებოდი, პირველად ჩამოვფრენდით გერმანიაში და იქ დიდხანს დავყავით და საბოლოოდ როდესაც თბილისში დავბრუნდი, აღმოვაჩინე, რომ ჩემთვის ეს ფრენის დღე, უკან სამშობლოში დაბრუნების დღე იყო 24 საათის ნაცვლად გამოვიდა რომ 17 საათი იყო და პრინციპში ძალიან უცნაური გამოცდილება იყო, იმიტომ რომ თითქოს ეს დროის და სივრცის ეს ორი ძალიან მნიშვნელოვანი განზომილება დაძლეული იყო და რაღაცა სხვა მნიშვნელობა შეიძინა. თითქოს ჰაერში დრო ჩერდება. პრინციპში თქვენს დიალოგს რომ მოისმენ და რამდენი ადამიანი გაიხსენებდა თავის ემოციებს, უბრალოდ მსგავს ემოციებს, რაც ფრენის დროს მათ გაუჩნდათ. სალმე, შენ გერმანიაში იყავი და ახლა უნდა გავაგრძელოთ გუნდზე საუბარი, რომლებიც 12 ქვეყანაში, სადაც ისინი იყვნენ, გერმანია ერთ-ერთი იყო ტურნეს ფარგლებში, ჯამში 37 ქალაქში 37 კონცერტი გამართეს. გორის ქალთა გუნდზე არის საუბარი, გამორჩეულ გუნდზე ნამდვილად, რომელთაც უყვართ ექსპერიმენტები და არასდროს არ ამბობენ ამ ექსპერიმენტებზე უარს და პრინციპში მსგავს რისკები მათ შემთხვევაში ყოველთვის ამართლებს. წლის ბოლოს ჩვენ მათ შევხვდით, მათ სიმღერაზე კლიპი გადავიღეთ უფლის ციხეში, სიმღერას შედრი ჰქვია, სიმღერა უკრაინულია და გაზაფხულზე, თუმცა ამერიკელებმა რიმეიკი გააკეთეს და საშობაო სიმღერად აქციას, მოდით ერთად მოვისმინოთ ეს ჩანაწერი. Щедрик, щедрик, щедрівочка, прилетіла ластівочка, стала собою шепетати, господаря викликати. Видивити, господарю, подивися на кошару, там овечки покотились, заєвнички народились. В тебе товар весь хороший, будеш мати в мірку грошей. В тебе товар весь хороший, будеш мати в мірку грошей. Ой, то полова, чорноброва, хоч ні грошей, то полова в тебе жінка чорноброва. Щедрик, щедрик, щедрівочка, прилетіла ластівочка, стала собою шепетати, господаря викликати. Видивити, господарю, подивися на кошару, там овечки покотились, заєвнички народились. В тебе товар весь хороший, будеш мати в мірку грошей. В тебе товар весь хороший, будеш мати в мірку грошей. Ой, то голова, чорноброва, хоч ні грошей, то полова в тебе жінка чорноброва. Щедрик, щедрик, щедрівочка, прилетіла ластівочка, стала господаря викликати. Щедрик, господаря, подивися на кошару, там овечки покотились, заєвнички народились. В тебе товар весь хороший, будеш мати в мірку грошей. В тебе товар весь хороший, будеш мати в мірку грошей. Ой, то голова, чорноброва, хоч ні грошей, то полова в тебе жінка чорноброва. Щедрик, щедрик, щедрівочка, прилетіла ластівочка. არჩილ, მოკლედ, დილამ მშვიდობისა. პირველ რიგში მოგილოცავ დამდეგ ახალ წელს, დღეს გამე უკვე რამდენიმე საათში ახალი წელი, 2020 წელი შემოვა. პრინციპში მოგვენატრე. ეთერში 4 შაბათობით რო აღარ ხარ და სათხარ რო გითხრა, აბა? ვა! აქ რა ხდება? მოდი აქ, მოდი. სად რა ოთახია საერთოდ? არჩის მომარაგე. ბრაზერ. ჩუმად, იმიტომ რომ შემოვედით ეს საიდუმლო ოთახია, არჩი, ჩვენ ვართ ახლა საიდუმლო ოთახში. სადაც პრინციპში ისეთ თემებს განვიხილავთ, ძირითადად სპორტზე მაინც. როგორ გამოჩუმა ეგრევე ჩუმა. სპორტზე, იმიტომ რომ არც ერთის, მანჩესტერი. არც ერთის. მანჩესტერის. მე მერაბი ბარსელონას არ ვალავ. ხო და არჩილი, ბატონი არჩილი, მადრიდის რეალის გულშემატკივარია და რამდენიმე დღის წინ იყო ელ კლასიკო და ფრედას. ვაიმე, რაღაცას ამბობს, რა თქმევინეთ. რა ვარ იქ? ფრედი დასრულდა და მოდი ესეთ აღნიშნოთ, რომ ასკარა უპირატესობით მიმდინარეობდა მატჩი რეალის უპირატესობით. მე როგორც ესე არც ერთი მხარის მხარდაჭერი ნეიტრალური გულში. აბსოლუტურად გეთანხმები. მოიცადე ახლა. რა? გადაიბირე. ის ბაქი ბუქი ასე ვთქვათ, რაც წინასწარ ჰქონდათ ბარსელონას. რიგინგზე შეახმათ ასე ვთქვათ და შეეგე
შეგინათ. ასევე გახსოვს რომ მე რა ვიშკოდა შეთანხმება და ესეთი კარგი სანადლეო მოვიგე და თუ რა მოვიგე მაგას იანვარში უკვე ორ კვირაში გავიგე. ძალიან მაქსოს დღეს ახალი წელია და მეგობრობამ გაიმარჯვოს და დღეს მეგობრობამ ბარსელონა რეალის ხაზები დაუგდავ. დღეს ბარსელონა რეალი ხო, მაგრამ მაინც მხოლოდ დღეს 3 იანვრი და შობამდე მაინც გაგწევთ. ხო, შობა 7-მდე მაინც გაგწევთ. 7 დღე. მორატორიუმი. კონსენსუსი შეგვიძლია. შევთანხმდით? შევთანხმდით, კარგი, ეგრე იყოს, მაგრამ საიდუმლო ოთახში იმიტომ ვართ, რომ ძირითადად მაინც ეს ვიკამათოთ ცოტა და რაღაცა მოვწყდეთ იმ რეალობას. არჩილ, კანარის კუნძულებზე ხარ, ხო შენ? მოგვიყევი, აბა რატო ხარ? რა ხდება მაგ? რა ხდება ლას-პალმასში? როგორც მოგეხსენება, მე მუშაობ ბრიტანულ კომპანიაში. კი ბატონო. და ამჯერად ჩვენი ასე ვთქვათ, ჩვენი კომპანია ლოკალიზებული არის აქ კანარის კუნძულზე, ლას-პალმასში და მოსამზადებელი სამუშაოები მიდის აქედან ვაპირებთ მე კანადაში წასვლას და კანადიდან ალბათ პერუშიც მომიწევს გადასვლა. ალბათ ეს ჩვენთვის გეგმები არის. ახლა ვაკეთებ მოსამზადებელ სამუშაოებს მე ძირითადად დაკავებული ვარ სამედიცინო კუთხით, რა თქმა უნდა, ვამზადებ ჰოსპიტალს, უკვეთავს წამლებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ წინ დიდი გზა, ასე ვთქვათ, შემოტევადი გზა არის და ესე იგი ახალი წლის დღეებშიც და ანუ არ ისვენებ ფაქტობრივად, ხო? სუმუშაობაში. და ჩვენთან როდის ჩამოხვალ? აი, უნდა მეკითხა, როდის დაჯდები 4 შაბათობით ისევ ეთერში? სულ რაღაც დაახლოებით 2 კვირაში 16 იანვარს ვიქნებით თქვენთან უკვე. რაღა დარჩა პრინციპში. 2 კვირა დაახლოებით. დადებული გვაქვს 14-მდე არის. თუმცა მე მაინც იმ შეთანხმების შესრულება მომიწევს საბოლოოდ, რასაც იანვარში გაიგებთ. ვერ გაიქცევი. ვერ გავიქცევი, ხო? სიტყვა. პირდაპირ ეთერში მოხდა თან ეს ყველაფერი. კარგი, არჩევ. დაგემშვიდობებით დროებით და წარმატებები და მოგილოცავთ დამდეგ ახალ წელს, რომელიც რამდენიმე საათში შემოაბიჯებს. დროებით და 16 იანვარს გელოდებით უკვე ჩვენთან ეთერში. მოგვენატრე და აბა დროებით. ბედნიერი ახალი წელი. კარგად. ახლა კი ბლიცის დრო არის ადამიანი, რომელსაც ძალიან უყვარს სპორტი სხვათა შორის და მასაც დავაბრუნებთ ბავშვობაში. მიშა მშულაძის ბლიცი უნდა ვნახოთ. მოვისმინოთ ერთად. ნახოთ. ჩემი პირველი საახალწლო შთაბეჭდილება თუ ისტორია. რავი. ვინეგრეტი ასე ეძახდნენ სალათს, რომელსაც მე გავიგეთ, რომ ერქვა ოლივიე. ახალი წელი იყო ეს რა. მანდარინი, გოზინაყი და ტკბილეული. მე ბევრი ახალი წელი დაგროვდა, ესე კონკრეტულად რამის გახსენება რთულია. მახსოვს საბავშვო ბაღში ახალი წლები, რაღაც ზეიმი, რაღაც სიმღერების მღერე ერთად ყველა ბავშვი და თოვლის ბაბუა რომელიც უნდა მოსულიყო ზეიმზე და გადავიხედე შემთხვევით გავდი საპირფარეშოში და ამ მომენტში დავინახე საპირფარეშოს ფანჯრიდან როგორ მოძრებოდა კონკრეტული ადამიანი რომელსაც ვიცნობდი და თოვლის ბაბუის ფორმა ეცვა და ჯერ წვერები და ეს თავი არ ქონდა და მეორე შემოვიდა ზეიმზე დაახლოებით ალბათ აი 4-5 წლის ვიქნებოდი და პირველი ეგ იყო რომ რაღაცა მე რაღაც საიდუმლოს ვიზიარე. ყველაზე მეტად ახალ წელს მიყვარდა ბევრი რამე, მაგრამ მათ შორის განსაკუთრებულად საახალწლო კონკრეტული იყო სახლში რომ გაკეთდებოდა საჭმელები, დამცხრები სახლში ცხებოდა ბუნებრივია და აი ქვაბებში დატოვებული კრემები და იმ დამცხრების ჩამონატეხები ახალ წლამდე ხო ის არ შეიძლებოდა მთავარი ნაწილი ის იმისთვის მთავარი სუფრისთვის და ის ჩამონატეხები იყო ბავშვებისთვის რა და იმ კოზითან თითით იმ ქვაბში დარჩენილი კრემების მოსუფთავება იყო ალბათ რავი კი ბევრს ექნება ეს სიხარული განცდილი საახალწლო ტრადიცია რომელიც არ მიყვარს და რომელიც მიყვარს
რაც მომწონს ის არის რომ დროსტარებაა რა ხალხი იკრიბება ყველა არის განწყობილი იმისთვის რომ დრო გაატაროს და ყველაფერს ეთყობა ეს რა საქართველოში მართლა განსაკუთრებულად იგრძნობა ხოლმე ეს რა რომ ყველა სახლში შეძლების დაგვარად ყველგან ცდილობენ კალხასიაცე იყვე და იზეიმო რა და ტელევიზორი მაინც არის ჩართული და იქიდან რაღაცა მუსიკა ისმის და შეძლების დაგვარი დროს ტარება ყველგან მიმდინარეობს რა და ეს განწყობა იგრძნობა მთლიანად რაღაც საერთო ეროვნული ამბავია. ეს კარგია რა ეს დამოკიდებულება ალბათ ახალი წლის მიმართ თუმცა ეხლა გრინჩებიც არსებობენ და რომელიც არ მიყვარს სახალხო ტრადიცია რა არის არ ვიცი. არ მიყვარს ალბათ ის რომ ძალიან ახლოს დგება ნიგზის ოვერდოზი ადამიანის ცხოვრებაში. გოზი ხდება ძალიან საშიში ახალი წლის დღეებში და არ ვიცი თუ იმეს ამის არ ეშინია მათი მშვილდს მაგრამ მე მეშინია. სანტა კლაუსი თუ თოვლის ბაბუა და რატო? სანტა კლაუსი რაღაცა ჩვენი არჩევანის სიმბოლო არის რა როგორც რავი რაღაც ბრენდები ხო არის რომლებიც რაღაც სიმბოლიზირებს რა გადაჭარბებული მნიშვნელობა აქვს ჩვენს თვალში იმიტომ რომ სიმბოლიზირებს რაღაც ამბავს და ამ თვალსაზრისით სანტა კლაუსი საკმაოდ მიმზიდველია თუმცა მეორესთვის თოვლის ბაბუა მერე რა რომ ცოტათი რუსული ძედ მაროზის ქართული თარგმანია იდეაში თოვლის ბაბუას ეს არ გვაინტერესებს რა ჩვენ რა ბავშვებს რა მთავარია რომ საჩუქრები მოქონდეს და გვიყვარდეს ბავშვები ეგეთები ვართ ამიტომ თოვლის ბაბუას მიმართად სენტიმენტები გვაქვს რაღაცნაირი ქართული ამ თაში ცხოვრობს ჩამოდის როხროხა კაცი ეგეც იქნება სანტა კლაუსივით შესაბამისად სანტა კლაუსი და თოვლის ბაბუა რომ თან არსებობდნენ და ვიღებდეთ ორ საჩუქარს ბავშვები ერთს ეროვნული წარმოებისას თოვლის ბაბუისგან და ერთ საერთაშორისო მნიშვნელობისა სანტა კლაუსისგან მე მგონი ამის წინააღმდეგი არც ერთი ბავშვი არ იქნებოდა. როგორი მინდა რომ იყოს ახალი წელი გეტყვით ამაზე მართლა ჩვენი დღეს ერთი იდეა გამიჩნდა და მომეწონა ძალიან. ტრადიციული სამოსით რომ დავდიოდეთ მთელი ქვეყანა რა. ახალ წელს რა მართლა ამ ეროვნულ ტრადიციულ სამოს რომ გამოყენება მოუძებნოთ ერთი განსაკუთრებული ოღონდ ზამთარი რა კი არის აქ მოგვიწევს მარტო ჩოხებით კი არა ნაბდებიც უნდა გქონდეს რა და მთლიანად თავიდან ბოლომდე თან ნაბადიც თუ გაქვს ანუ ზამთარ გამძლე შენი ჩაცმის კონკრეტული კულტურა და გამოცდილება თუ გაქვს ეს კიდევ უფრო ასე ვთქვათ ზენს ამას როგორც ანუ ჩაცმას მოდას ასე ვთქვათ როგორც კულტურას სიღრმეს რა და მნიშვნელობას ახალ წელს ამ ჯადოსნურ სამყაროს ეს ჯადოსნური სამოსით და ეროვნულიც ჩემი აზრით მაგრად მოუხდება. აი ეს არის როგორი მინდა რომ იყოს ახალი წელი. ცოტა ესეთი კოსტუმირებული. ანი და სალომე შემოგვიერთდა მეგობრებო საიდუმლო ოთახში და რა თქმა უნდა გიტარაც შემოგვიერთდა ანის და სალომესთან ერთად. ესე იგი საიდუმლო ამბებზე უნდა ვილაპარაკოთ სალომე საიდუმლო ოთახი. ჯერ პირველ რიგში ეს არის როგორც აღნიშნეთ საიდუმლო ოთახი და როგორ მოგწონთ? რამის ყოველ გაგიმხელდი. გაგიმხელდი რომ პირველი ასოციაცია რაც დამება და ეს არის ჰარი პოტერი. ჰოგვორტსი ჯადოსნურ ადგილი მომაგონა ამას. ხაერშია გამოკიდებული ეს. კი, ჰაერშია ჩამოკიდებული სანთლები, მაგრამ მე ერთი საიდუმლო მაქვს თქვენთვის. აბასთუმის ობსერვატორიაში ვიყავი, სადაც ვიფიქრე მეთქი პლანეტებს დავათვალიერებთ ხო, მაგრამ ერთი გასაოცარი სიურპრიზი დამხვდა იქ და ისეთი რამ ნახე, მე თვითონაც დღემდე გაოცებული ჩამოვედი აქ. აი სიუჟეტში ნახავთ, რაც ნახე და როგორც ამბობენ ხოლმე, გაგაოცებთ. ნახოთ სიუჟეტი. ვაკვირდები ცას, რა ხდება წლის ამ პერიოდში. ახალი წლის მოახლოებასთან ერთად ძალიან დამაინტერესა რა ხდება ამ დროს კოსმოსში და რას აკეთებს დედამიწა. სწორედ ამიტომ ამოვედი აბასთუმის ობსერვატორიაში, მისთვის რომ ვნახო და გავიგო რა მოვლენები ხდება ჩვენს გალაქტიკაში. როგორც ხედავთ, უკვე ვისწავლე კიდევაც ამ ტელესკოპის, უზარმაზარი ტელესკოპის მართვაც და ვცდილობ დავინახო ერთ-ერთი ობიექტი.
ამ ტელესკოპიდან ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ ჩვენს galaktikაში მზის ირგვლივ არსებული ობიექტები, პლანეტები, მათი თანამგზავრები. ჩვენი თანამგზავრი არის მთვარე და საინტერესოა როგორ გამოიყურება დღეს ის. ყველაფერმა რო ტრიალი დაიწყო და ბრუნვა დაიწყო, თურმე სანტას ბრალი ყოფილა. ამ წამს დავინახე როგორ მოფრინავს ჩრდილოეთ ირმები მოაქროლებენ მის მარხილს, საჭუქრების ტომარაც კი დავინახე. ჯერჯერობით გაურკვეველია საითკენ მიფრინავს, თუმცა კი აშკარად ჩანს რომ ჩვენსკენაც მოფრინავს, ასე რომ ახალ წელს ნაძვის ხის ქვეშ სანტას საჭუქრები გველოდება. დავბრუნდით საიდუმლო ოთახში და მე მართალი ყოფილა რომ აბასთუმის ობსერვატორიიდან ყველაფერი ჩანს, ხო? კი, ნამდვილად ყველაფერი ჩანს, თავიდან ყველაფერმა ბზრიალი რო დაიწყო, მე თვითონ გამიკვირდა რა იყო, მაგრამ რო დავინახე რა სანტა-კლაუსი მოფრინავს, მივხვდი რაშიც იყოს საქმე. მე აქამდე ესეთი ნახობა, ესეთი რა მან მქონდა ნახე და მე მაგის. ეს ყველა ჯადოსი მე ყველანი ველოდებით რაღაცას მაიმუნებს. აი შენ ხო რო მოვიდა ნაძვის ხის ქვეშ და აფხუდება საჩუქარი, მე მივხვდები რაშიც იყოს. ბალიშის ქვეშ რომ შეყო პატარა ხელს, აი დიპოდი რაღაცას. კარგი, მე მგონი სიმღერით ხო რაღაცა. მოდი ვუმღეროთ რამე და ხეთ გავაგონოთ და სიმღერით მოვიყვანოთ ჩვენშა და საჩუქრები მოგვიტანოთ. თქვენ იმღერეთ და მე მოვისმენთ, იმიტომ რომ მე ვერ. დავიწყოთ. თოვლის პანტელებო, თეთრად რომ დაფარეთ მთები. ყველგან რომ ჩერდები ჩვენს ხელის გულებზე, ასე მალე რატომ დნები? ფიფქებო, ქათქათა ფიფქებო. ქათქათა ფიფქებო. თქვენი მოსვამერო ასე მიხარია, არიცით ალბათ. მინდა მოგეფეროთ ქათქათა ფიფქებო, ცოტა ხნით ნურსად მოწახვალთ. ფიფქებო, ქათქათა ფიფქებო. ქათქათა ფიფქებო. მოდი დამოგვირთეთ ლამაზი ნაზვის ხე, ქაღალდის ფიფქების ნაცვლად. ისევ მოგვიხატეთ ფერადი ბურთები, ჩვენს პანჯრის მინებს რომ კარგად. ფიფქებო, ქათქათა ფიფქებო. ქათქათა ფიფქებო. ქათქათა ფიფქებო. ქათქათა ფიფქებო. კიდევ ერთხელ მოგიმოსავთ დამდეგ ახალწელს სულ რამდენიმე საათში 2020 წელი შემოვარდება, ხო? სანტა-კლაუსთან ერთად. სანტა-კლაუსთან ერთად. კი. ბაკო, მოდი გულწრფელად მითხარი, რასთან ასოცირდება შენთვის ახალი წელი? აი რასთან და ყველაფერს რომ მოითავებ რა, ვალდებულებები რაც ყველა საჩქრებს რომ უყიდი, მე დაურიგებ, მე ნახავ, მოიკითხავ, არ ვიცი სამსახურის რაღაცა თასკები კი არა დავალებები რაც გაქვს შეასრულებ და სახალხო ეთერს რომ დაასრულებ. სახალხო ეთერსაც მათ შორის რომ დაასრულებ და გააქვს იმისი ფუფუნება რომ ყველაფერი გვერდით გადადო, ცოტა ხანი მოდუნდე, ცოტა ალკოჰოლი მიიღო, ან არ მიიღო, არ ვიცი. დააგემონო რამე სახალხო კერძები, იცეკო, გაერთო მოკლედ. ძველი დარდი გაატანოთ ძველ წელს და ახალი წელი რაღაცა განტვირთვით და კარგი განწყობით დაიწყო. წელს ახალი ენერგიები და ხო ყოველდღე რაღაცა ახლებურად უნდა დავიწყოთ, მანამდე ცოტა რაღაცეები იმას აკნა რა. ზომიერად გაერთო. ესე იგი, კარგი საკვები და კარგი სასმელი ახსენე შენ და სასმელებისა და კვების მენეჯერი არის ჩვენთან ერთად ვინ თუ არა ბატონი ილია ბირთველიშვილი ისაუბრებს სწორედ ამ თემაზე. მოგესალმებით მშვიდობისა და რა თქმა უნდა, ხო ვინც ჩამოდის პრინციპში სტუმარი რადისონში საახალწლოდ ალბათ განსაკუთრებულს ელოდება პრინციპში, მით უმეტეს როდესაც ახალ წელზე არის საუბარი. რას თავაზობთ განსაკუთრებულს? ჩვენ გვაქვს აქცია ზამთართან დაკავშირებით და გვაქვს ხელი სასმელები შევიმუშავეთ ასეთი აქცია. 3 სასმელი გვაქვს სხვადასხვა გემოვნების მოყვარულთათვის არის ღვინო, ცხელი, არის
ყავა ცხელი და არის ცხელი შოკოლადი. ცხელი ყავა განსაკუთრებულია იმის, რომ გვაქვს მარილიანი კარამელი და ცოტა განსაკუთრებული გემოები და ბალანსი აქვს, ასე ვთქვათ, გემოში. შემდეგი არის ცხელი შოკოლადი, რომელსაც ზეფირი მოყვება და არის ძალიან გემრიელი და ნოყიერი და მსუყე. და ვიტყვი იმას, რომ ფაქტიურად დესერტის მიყოლება აღარ ჭირდება, ორი ერთშია და მესამეზე მინდა განსაკუთრებულად ხაზი გაუსვა, რომ გვაქვს გლინტვეინი, ღვინო. გეტყვით, რომ ინსპირაცია იყო ის, რომ მოგეხსენებათ ალექსანდრე ჭავჭავაძეს ჩამოსხმული აქვს პირველი საფერავი 1851 წელს. ამ წინადადის მამულებში არის ეს ღვინო, დღესაც ინახება და აი ამ ინსპირაციით შევქმნით ეს ჩვენი გლინტვეინი, სადაც ასევე უნიკალურობა არის იმაში, რომ ჩვენი ღვინოა, წინადადის მამულის ღვინოა გამოყენებული, რომელიც მხოლოდ აქ გვაქვს და სხვაგან ვერ ვიშოვით ამას, ვერ მოიძიებთ და შესაბამისად უნდა მობრძანდეთ და დააგემოვნოთ ჩვენი გლინტვეინის არომატები უყვარს ხოლმე, თუნდაც ლიმონის არომატი, ციტრუსის არომატი ძალიან ციტრუსიც აქვს და რიჩინიც აქვს, რაც ახალ წელთან ასოცირდება, ასე ვთქვათ. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ასეა და ცოტა ჯინჯერის ელემენტებიც არის შიგნით. საფერავის ინსპირაცია. პრინციპში იმათაც ურჩიეთ, ვისაც თქვა შეიძლება ჩამოსვლას აპირებს და პრინციპში თუნდაც იმაზე რა დალიონ, ამაზე საფიქრალი ნამდვილად აღარ დარჩება. ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ ჩვენი საახალწლო ეთერი თქვენთან სტუმრად. მარტივი გამოსავალი, ეს არის ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი ბენდი. არ ვიცი შენ როგორ ხარ? მათ სიმღერები თითქმის ყველა ძალიან მიყვარს, მაგრამ ერთი ფავორიტი სიმღერა მაქვს, ეს არის თუკი გესიზმრები. ეს სიმღერა როცა შესრულდა ჩვენთვის ძალიან საყვარელ სერიალში ჩემი ცოლის დაქალებში იყო შერიგების სცენა, ანუ ნაჩხუბრები იყვნენ და შერიგების სცენის წინ იყო და პრინციპში ახალი წელი მოდის ვაკოთ და შეიძლება ბევრი ჩვენი მაყურებელი ნაჩხუბარი იყოს თავის საყვარელ ადამიანთან და მე მგონი ნამდვილად ეს ზუსტად ის დროა, რომელიც შეგიძლია ჩემო მეგობაროს გამოიყენო და ძალიან კარგი. აი ხავე შეგვიძლია რომ დაიწყო ყველაფერი. ჩვენ კი მოვუსმინოთ ერთად ძალიან კარგ კომპოზიციას. Rato
პრინციპში შენთვისაც განსხვავებული იყო ალბათ და გამორჩეული ეს წელი. თუნდაც იმით, რომ დაიწყე ჟურნალისტის კარიერა ფორმულაზე. კი, თან არანაირი გამოცდილება არ მქონდა და თან მეშინოდა ესე კამერას. ხო, მაგრამ პირდაპირ ეთერში 2 საათნახევარი თან ისეთი თემების მომზადება, რომელსაც უნდა კარგად სიღრმეებში ჩასვლა და ძალიან ზედაპირული ვარ, რომ ძალიან რთული იყო, მაგრამ გამიარა ხო აი ესე კამერას რო ხედავდი თავიდან მეთქი ვაი მე ხა რა უნდა ვქნა გულისცემა მესმოდა მართლა ყოველ ჯერზე მაგრამ რა თქმა უნდა მთელი გუნდის დახმარებით თქვენი დახმარებით და იმ ადამიანების დახმარებით ვინც ქმნის დილას და მთლიანად გადაცემას შევძელი და საკმაოდ კარგი გამოცდილება დამეკრავდა. და იკროვდა და ნამდვილად კომფორტულია შენთან ერთად დილის დაწყება და ხო კიდევ ერთი ცალკე გამოწვევა ალბათ რომ დილის გადაცემა იწყება დილის სვლის ნახევარზე და როგორც არ უნდა დაღლილი იყო, როგორც ძალიანაც არ უნდა გეძინებოდეს, მაინც ომახიანი მხნე და კარგი განწყობით უნდა იყო. ფორმულა არ ვიცი რამდენად ვახერხებდი მაგ ყველაფერს. ფორმულა შენთვის იყო ტელევიზია, რომელმაც მოგცა საშუალება რომ ეს გამოცდილება მიგეღო, მაგრამ არიან ადამიანები, ვისთვისაც ფორმულა პრინციპში 12 წლიანი პაუზის შემდეგ იყო ადგილი, სადაც მათ აღადგინეს თავის ჟურნალები. მან აღადგინა ჟურნალისტის შენც მიხვდით და ალბათ ბევრი ჩვენი მაყურებელიც მიხვდებოდა გიორგი თარგამაძეზეა საუბარი, რომლის გადაცემებსაც უკვე პრინციპში ძალიან მალე, რამდენიმე კვირაში, ალბათ ერთ კვირაში, ორ კვირაში მან მოახერხა ის, რომ თავისი აუდიტორია ყავს, ადამიანები ყოველ შაბათ კვირას ელოდებიან გიორგი თარგამაძის ფორმულას და ზიარდება და ზიარდება მერე Facebook-ზე მისი მონოლოგი, ხო, რომელიც ძალიან გამორჩეულია ხოლმე ყოველთვის და ბევრ მნიშვნელოვან მომენტზე ცოტა სხვანაირად დაგაფიქრებს და ამ ხრე ძალიან საინტერესოა. გიორგი თარგამაძე ჩვენ ბავშვობაში ვამოგზაურეთ ახალი წლის წინ, რომ გაეხსენებინა როგორი იყო მისი ბავშვური ემოციები ახალი წლის წინ და რა გამოვიდა, მოდი ერთად ვნახოთ სიუჟეტში. ჩემი პირველი საახალწლო შთაბეჭდილება თუ ისტორია. მან ჩემი იყო ტელეოპერატორი. და ტელევიზიიდან იმ დროისათვის თანამშრომლებს დაურიგეს ნაძვისხევები. ეს ნაძვისხევები იყო არა ტრადიციული მწვანე, არამედ თეთრი. და ეს თეთრი ღია ფერის ნაძვისხე დღემდე რჩება ჩემთვის პირველ საახალწლო შთაბეჭდილებად, იმდენად განსხვავებული იყო და ისეთი, რომელიც გავსიც არავის არ ქონდა. ყველაზე მეტად ახალ წელს მიყვარდა და მიყვარს გოზინაყი და საჩუქრები. ახალი წელი დღეს და ახალი წელი ჩემს ბავშვობაში. დღეს ახალი წელი, უბრალოდ ძველი ჩემი ახალი წლები, როცა მე ბავშვი ვიყავი, იმით განსხვავდებოდა დღევანდელისგან, რომ უფრო ხშირად ვიყავი ფეხადი, ასე ვთქვათ. ძირითადად მშობლების ნებას დავყვებოდი ხოლმე და საკმაოდ შორ მანძილზეც მიწევდა მამა ჩემთან ერთად წასვლა საიმისოდ, რომ გამთენიას პირველები შესულიყავით იმ ოჯახებში, რომლებიც ჩვენ სტუმრობას ელოდნენ. დღეს უკვე ჩემთან მოდიან ფეხადებად, მე იშვიათად მიწევს ხოლმე სადმე მეკვლეთ მისვლა. საახალწლო ტრადიცია, რომელიც არ მიყვარს და რომელიც მიყვარს. პრინციპში არ არსებობს საახალწლო ტრადიციათაგან არც ერთი, რომელიც არ მიყვარს. თუ არ ჩავთვლით სუფრიდან სუფრებზე გადასული და გონდაკარგული ხალხის მდგომარეობას, ან მატყურებას, ან მათ მდგომარეობაში ყოფნას, მაგრამ დანარჩენი ყველაფერი მიყვარს. ერთხელ მახსოვს, სოფელში შევხვდი, მაშინ ძველით ახალ წელს და სოფლის ერთი სახლიდან მეორე სახლში, მთელი სოფლის გაყოლებაზე ისე გადავედი დილიდან დაწყებული დაღამებამდე, რომ ჭიშკარშიც კი არ გავსულვართ, არამედ ღობიდან ვიწრო გასასვლელებით გადავდიოდით და აი ასეთი გადანახულებები, მოლოცვები, რა თქმა უნდა, საახალწლო ტრადიციის საუკეთესო ნაწილი არის. სანტა-კლაუსი თუ თოვლის ბაბუა და რატო? ვერ ვიტყვი, თოვლის ბაბუა ძალიან ძველი ტრადიციების მატარებელია და ღრმაფესვები აქვს ქართულ სინამდვილეში, მაგრამ ჩემი თაობის ბავშვებისთვის მაინც თოვლის ბაბუა უფრო ასე ვთქვათ ავთენტურია და ენდემურია, ამიტომ თოვლის ბაბუა უფრო მეკართულება კიდეც და უფრო მშობლიური მგონია. ჩემი და სანტა-კლაუსის ისტორია. ეს კარგი სახალისო ისტორია. პიონერთა სასახლეში გავიზარდი, აღვიზარდი ასე ვთქვათ. დღევანდელი მოსწავლე ახალგაზრდობის რესპუბლიკურ სასახლეში და იმის გამო რომ უფროს კლასებში რო ვიყავ, ასე ვთქვათ, დამამთავრებელ კლასებში, იმ ასაკის ბავშვებისთვის უჩვეულოდ ბოხი მხმა მქონდა, ეთყობა თუ რა იყო, არ ვიცი თუ იმ მომენტისთვის
მსახიობი არ შეუებოდა, მოკლედ მე გადამაწვეს თოვლის ბაბუას ფორმა და პიონერთა სასახლეში გამართული რამდენიმე საახალწლო ღონისძიების თოვლის ბაბუა ვიყავი მე. ჯერ კიდევ მოსავლე, უფროს კლასელი, ესე ვთქვათ, მოზარდი. ეს არის ჩემი ისტორია თოვლის ბაბუობასთან დაკავშირებით. როგორი მინდა რომ იყოს ახალი წელი? ახალი წლის მოლოდინი, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს აქვს სიახლესთან კავშირში. და რაც არ უნდა კარგი იყოს ამ პრობლემებით დატვირთული გასული წელი, იმედი ყოველთვის არის წამყვანი გრძნობა, რომელიც არის ჩვენში და ჩვენს ოჯახებში. მე მინდა რომ იმედიანი იყოს ახალი წელი ყველა ქართული ოჯახისთვის და მთლიანად დედამიწაზე იყოს მშვიდობა და კეთილდღეობა. პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნელ-ნელა ჩვენი გადაცემა დასასრულისკენ მიდის 2019 წელს ბოლო დილის გადაცემა ფორმულაზე და ბუხართან შევიკრიბეთ ალბათ სიმბოლურად იმისთვის, რომ ერთგვარად შევაჯამოთ ჩვენი მოგზაურობა სხვადასხვა რეგიონში. აჩვენეთ კეთო თქვენით უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ სამეგრელოში იყავით ძალიან ახლოს აფხაზეთთან და ერთგვარი გზავნილიც გაუშვით აფხაზეთს. ხო, ეს იყო ალბათ ძალიან ისეთი ემოციური და ძალიან სიმბოლური მომენტი ჩვენთვის მიურატების სასახლიდან. პირდაპირ გადავუყურებდით აფხაზეთს, რაღაც პერიოდი ესე გაშაშებული რომ უყურებ ხედს, იმიტომ რომ ის არის წერტილი, საიდანაც ფაქტიურად აფხაზეთი ჩანს, მთები ჩანს, ქედები ჩანს, ზღვა ჩანს, შავი ზღვის ის მონაკვეთი ჩანს, სადაც ხო, აი ამიტომ რაც ყველაზე მეტად გვიყვარს, ხო? კი, და შეიძლება ითქვას, რომ აი თითქმის ხელით ეხები, მაგრამ ვერ გადადიხარ იქ. და იქიდან გამომდინარე, რომ ფიზიკურად ვერანაირი კომუნიკაციის საშუალებით ვერ მოახერხებდით მათთან დაკონტაქტებას, გადავწყვიტეთ ის რაღაც რომანტიკული ჟესტით ბუშტები, წითელი ბუშტები, ჰოლივუდის ბუშტები გავბერეთ და მოვაბით სურვილები. და საინტერესო იყო ის, რომ მიურატების შთამომავალი ბავშვების 5 პატარა ბავშვი იყო, ჩვენთან ერთად წერდნენ სურვილებს და მიუხედავად იმისა, რომ მათ არ იციან, საერთოდ წარმოდგენა არ აქვთ იმ ტკივილზე, რაც შეიძლება გქონდეს ადამიანს ან დაკარგულ ტერიტორიებთან, დაკარგულ ხალხთან მიმართებაში, გულშემატკივრობდნენ და ძალიან უხაროდათ და იყვნენ პატარები, რომლებსაც ეგონათ, რომ მართლა მიაღწევდა ეს ბუშტები ადრესატებთან და ისევე როგორც თოვლის ბაბუის გვჯერა, ვისაც გვინდა რომ გჯეროდეს, მეც მჯერა, რომ ეს სურვილები მიაღწევს მათ. აი აქ ამინდმა შეგვიწყო ხელი და ეს ცოტა ნიავი იყო და ბუშტებს გაუხსნელი. აიღო ამგებობებს კარგი. და ყველაზე ასევე სიმბოლური იყო ის, რომ ულამაზესი აფხაზური სიმღერით შევხვდით იმ მომენტს, ხო და პრინციპში შეგვიძლია უკვე ვნახოთ სიუჟეტი. მეგობრებო, გემშვიდობებით სამეგრელოდან. ეს იყო ჩვენი მეგრული და ფრანგული წინასამზადისი ახალი წლისთვის. ჩვენ აქ ვდგავართ აფხაზეთის ხედთან. შორიდან ვუყურებთ აფხაზეთს. წითელი და კაშკაშა ბუშტებით გვინდა გაუგზავნოთ მილოცვები, სურვილები ჩვენს აფხაზ მეგობრებს და გვინდა ვისურვოთ, რომ მომავალი წლიდან შეგვეძლოს ერთად ახალი წლის აღნიშვნა. შეგვიძლია სიმბოლურად გაუშვათ ეს ბუშტები. გაუშვათ! დავიდა! ალბათ დამეთანხმებით, რომ ძალიან ემოციური იყო სიუჟეტი და ჩემთვის ორმაგად ემოციურია, იმიტომ რომ მე აფხაზეთიდან ვარ და მინდა რომ მაინც ახალი წლის წინა საათებში პოზიტიურ განწყობას დაგაყენოთ ყველა და გპირდებით, რომ ამ ჩანაწერს აუცილებლად განახებთ
იქ როცა დაბრუნდებით და იმ ადამიანებს, ვინც ახლა გვიყურებს საზღვრის იქით, უსურვებ ბედნიერ დამდეგ ახალ წელს. აქ ჩვენ კიდევ ერთი მტკივნეული წერტილი გვაქვს შიდა ქართლში, კერძოდ საოკუპაციო ხაზთან, სადაც უკვე ლევანი იყო. დიახ, მიუხედავად იმისა, რომ 31 დეკემბერი ყველასთვის ასოცირდება საზეიმო დღესასწაულთან, ჩვენ არ შეგვეძლო არ მიგვექცია ყურადღება იმ ადამიანებისთვის, რომელთათვისაც ახალი წელი შეუცვლელ პრობლემასთან ერთად დგება რეალურად. ოკუპაცია ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის კვლავ გადაუჭრელი პრობლემა და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ შიდა ქართლში წავსულიყავით, სადაც სხვილოს ციხეს ვესტუმრეთ და ჩვენთან ერთად იმყოფებოდნენ ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაში ასწევრები, რომლებიც სწორედ იქ შეხვდებიან ამ ახალ წელს. სხვილოს ციხე ოდითგანვე წარმოადგენდა სტრატეგიულ ობიექტს და ამაზე ის ისტორიული ფაქტიც მოწმობს, რომ სწორედ ამ ციხეში იყო გამაგრებული შაჰ აბასის უკანასკნელი ქართველი მოკავშირე სიმონ ხანი, იგივე სიმონ მეორე. 1629 წელს შაჰის გარდაცვალების შემდეგ ქართლ-კახეთის მეფე თეიმურას პირველმა დაიბრუნა ციხესიმაგრე და მისი ხელისუფლება მთელ შიდა ქართლზე გავრცელდა. ქართველი მეფეების მიერ დაცული სხვილოს ციხე ახლა 21 საუკუნეში იმ საფრთხის ქვეშ დგას, რომ რუსული მავთულხლართების მიღმა მოექცევა, რადგან ეს ძეგლი საოკუპაციო ზოლთან მდებარეობს. შიდა ქართლის რეგიონი ახალ წელს რუსული მავთულხლართის შიშის ქვეშ ხვდება. მათ ერთადერთ იმედს წარმოადგენს ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაშია, რომელიც მთელი წლის განმავლობაში 365 დღეს პატრულირებაში ატარებენ. ჩვენთან ერთად ახლა სწორედ ისინი იმყოფებიან და ოკუპირებულ ახალ წელზე გვესაუბრებიან. გამარჯობა ბატონო დავით, თუ შეგიძლიათ გითხრათ, თუ ხედავთ ამ ჩიხიდან გამოსავალს დამდეგ 2020 წელს. მოგესალმებით. დიახ, ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში პატრულირებს საოკუპაციო ხაზთან, სამწუხაროდ არ გვაქვს იმის რესურსი, რომ მთლიანი ხაზი ერთდროულად მოვიცვათ. ჩვენმა ხელისუფლებამ ერთადერთი რაც მოახერხა, ეს იყო, რომ ჩვენი მოძრაობისთვის გადაეკეტა მისადგომები და ჩვენ ვეღარ შევდივართ ატოცში, ვერ შევდივართ კოდაში, ვერ შევდივართ ჩორჩანაში, ვერ შევდივართ წაღლში და ეს არის ზუსტად ის პოლიტიკა, რასაც ჩვენ არ გაღიზიანების პოლიტიკას ვეძახით. ამ პოლიტიკამ მოიტანა მხოლოდ წარუმატებლობა, მოიტანა ათეულობით კილომეტრით შეღობილი ტერიტორიები. მოიტანა ოთხოზორია, მოიტანა ბაშარული, ტატუნაშვილი, კვარაცხელია. რეალურად საოკუპაციო ხაზია, მქედის გადაღმა იწყება ახალგორის ტერიტორიები. რამდენიმე კილომეტრში ახმაჯის საოკუპაციო ბაზაა, რომელიც კეტავს ახალგორში შესასვლელს, რომელიც 3 სექტემბრიდან უკვე დაკეტილი არის და ჩვენი მოსახლეობა, რომელიც ჩარჩენილია იქ და უკვე დღესდღეობით წარმოადგენს მძევალ საოკუპაციო რეჟიმის ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად ახლოს ვიყოთ ამ ადამიანებთან. ჩვენ უნდა მივხვდეთ რომ ძალა ერთობაშია და რომ ბრძოლაში არის ჩვენი გადარჩენა სახლში ჯდომით, ჩვენს ქვეყანას ვერ გავაერთიანებთ. როგორც ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, ძალა ერთობაშია მთელი წლის განმავლობაში პატრულირებს საზღვრებთან. ჩვენ ახლა ბატონ მიხეილთან გადავალთ კითხვით. თქვენი ახალი წელი როგორი იქნება? მოგესალმებით პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს. ჩვენი ახალი წელი როგორც ყოველთვის უკვე მესამე წელია, ხვდებით ოკუპაციის ხაზთან და ასევე წელსაც შევხვდებით ისე ოკუპაციის ხაზთან. ძალიან კარგი იქნებოდა რომ შევხვედრიყავით სახლში, შვილებთან, ოჯახის წევრებთან ერთად, მაგრამ არ გვაქვს მორალური უფლება.
მადლობა ბატონო დემურ თქვენს გაგვიზიარეთ თქვენი საახალწლო სურვილი. ამეც ასევე პირველ რიგში ერთს გამთლიანებას ვუსურვებ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი თემებისთვის გაერთიანებას ერთი ძალით დადგომას ძალაერთობაშია რასაც აღნიშნავს ამ რუსული მართლმხლართებისგან განთავისუფლებას მშვიდობას რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა და ბედნიერი წელი ქონოდეს ცვლილებების სიკეთის და რავი სიხარულის მომტანი და უფრო განვითარების და უფრო წინსვლის რა ვიცი უნდა გაუმჯობესდეს ყველას რამ ახალ წელს ამ 2020 წელს ყველას პირობებიც მდგომარეობაც ჩვენ ერთსაც რავი ძალაერთობაშია და ყველას ყოველთვის აქვს აზრი ერთად ვიდგებით ბევრ რამეს გავაკეთებთ სასიკეთოს ქვეყნისთვის რა მიუხედავად არსებული პრობლემის სიმწვავისა, ჩვენ გვინდოდა რომ დღევანდელი თემა მაინც პოზიტიურად აგვემთავრებინა და სწორედ ამიტომ ჩვენ ვესტუმრეთ ოჯახს, რომელზეც შეიძლება ითქვას, რომ მთავარი საახალწლო სურვილი ნამდვილად აუსრულდათ. რამდენად მოსალოდნელი იყო თქვენთვის ის ფაქტი, რომ შეიძლებოდა ახალი წელი ოჯახთან ერთად გაკეტარებინათ? შეიძლება ითქვას, რომ 50-50 წელი შეგუებული ვიყავი, რომ შეიძლება ახალი წელის შეხვედრა იქ გამჭირვებოდა. ოკუპაცია კვლავ რჩება ჩვენი ქვეყნის მთავარ და გადაუჭრელ პრობლემად და ეს ისეთი პრობლემა აღმოჩნდა, რომელიც პირადად თქვენ შეგეხოს და თქვენს ოჯახსაც ამწუხაროთ და რა შეგეძლიათ ამასთან დაკავშირებით, რომ გვითხრათ. რა თქმა უნდა, ეს ყველას გვეხებოდა აბსოლუტურად ყველასთვის სატკივარი იყო, მაგრამ ალბათ იქამდე უმეტესობა, მათ შორის მეც შორიდან უყურებდით და რა თქმა უნდა ვიყავით აღსფრთებული ამ ემით და უკვე, როდესაც საკუთარ თავზე შეგეხება, უკვე სულ კუთხით უყურებ ამ პრობლემას, რომელიც ალბათ ნომერ პირველი უნდა იყოს ყველა ჩვენთაგან, ალბათ მთავრობის ნებისმიერი მოქალაქისათვის. რაიმე ოჯახური ტრადიცია თუ გაქვთ, რომელიც უკავშირდება ახალ წელს? ჩვენი ოჯახის ძირითადი ტრადიცია რომ ახალ წელს ხვდებით სახლში, ალბათ დაახლოებით 30 წელია, 30-რაც მე და ჩემი მეუღლე დაქორწინებული 32 წელი დაქორწინებულები ვართ. სახლის გარეთ არ შეხვედრა. იყო მცდელობა რომ პირველად ყოფილიყო ჩემი სახლის გარეთ შეხვედრა. საბედნიერო არ მოხდა. რა იქნებოდა თქვენი საახალწლო სურვილი? ვისურვებდი საქართველოს გაერთიანებას, იმიტომ რომ საქართველოს გაერთიანებით ალბათ ბოლო მოიღება იმ 30 წლიან პრობლემას, რამაც ჩვენი სამშობლო ძალიან ბევრად უკან დაწია. თქმა უნდა, საახალწლო სურვილები აუცილებლად სრულდება. ეს არის ადამიანზე დამოკიდებული თვითონ როგორ წავს ამის. ზუსტად ეს იყო ჩემი საახალწლო სურვილის ასრულება, ეს იყო ყველას დახმარება, აბსოლუტურად მთელი საქართველოს დახმარება. ეს იყო აბსოლუტურად ყველას დახმარება. ეს არ იყო ჩემი დახმარება, ეს იყო საქართველოს დახმარება, რომ ერთიანად ყველამ მივახციეთ იმას, რისი ღირსებიც ვართ. იმდენი წვრილმანი პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში, თუნდაც აი ის პატარა წერტილები, თუნდაც ის ხალხი, რომელიც ეულად ხვდება ახალ წელს, როგორც ისი შენ გაქვს სიუჟეტი ამაზე, ეთნიკურად ოსი ადამიანი, ხომ ეს ეთნიკურად ოსი? მოგვიყევით შეიძლება. ხათაშორის როდესაც ამ სიუჟეტზე მუშაობდი, იქ ვიმოგზაურეთ და შემდეგ ვამონტაჟებდით, ეს დაემთხვა იმ პერიოდს, როდესაც თბილისი მოერთო წინა საახალწლო შემდეგ ქალაქში ანთეს მთავარი ნაძვისხმა და ძალიან უცნაური იყო იმაზე ვფიქრი, რომ ამ ქალაქიდან სულ რაღაც 200 კილომეტრში არის ადგილი, სადაც ნამდვილად ვერ ნახავთ საახალწლო განათებას, მეტიც იქ მისასვლელი გზაც კი ძალიან რთულია, მაგრამ ამ სოფელში ცხოვრობს 80 წლის ბესო გაგიშვილი, რომელიც აპირებს, რომ 2020 წელს მარტო შეხვდეს მაყურებელს და თქვენს მიხვდებით, რომ ეს ადამიანი ძალიან ბედნიერია, ძალიან აყოფილია თავისი ცხოვრებით და ბუნებასთან ინტეგრირებული, ხო? და მეც სამის იმედი მაქვს, რომ მის ისტორიას ავცენწურად მოვიტან მაყურებელს.
თბილისიდან 205 კილომეტრი დაშორებული სოფელი ჭვებარი რაჭის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი წერტილია. ონიდან სოფლამდე მისასვლელი გზა იმდენად რთულია, რომ დარჩენილი 9 კილომეტრის გავლას შეიძლება 1 საათიც კი დასჭირდეს. ამინდი რაჭის ბუნების მსგავსად მრავალფეროვანია. დათოვლილ ატმოსფეროს შიშველი ხეები და მწვანე ბალახიც კი ცვლის. სოფლამდე მისასვლელად მდინარის და მოყინული აღმართის გავლაც მოგიწევთ. ერთ დროს ხალხმრავალ სოფელში დღეს 10-მდე რაჭულიოდაა, თუმცა შუქი მხოლოდ ერთ სახლში ანთია. სწორედ ამ ოჯახში შეხვდება ერთი კაცი კენტად 2020 წლის დადგომას. დღესასწაულის აღნიშვნა უკვე 7 წელია მარტო უწევს 80 წლის ბესო გაგიშვილს. ლურჯფერად შეღებილი ხის საივნიდან ჰორიზონტს ხშირად უყურებს და მასთან მიმავალ სტუმარსაც მუდმივად ელის. ერთ დროს ეთნიკური ოსებით დასახლებულ სოფელში დღეს მხოლოდ ერთი ადამიანი, ბესობაბუ ცხოვრობს. 2002 წლის აღწერის მონაცემებით სოფელში 30 ადამიანი იყო რეგისტრირებული. 2014 წლის საყოველთაო აღწერამ კი სოფელში მაცხოვრებელი ადამიანების რაოდენობა 3-მდე დაიყვანა. ადამიანი დააკლდა ბესო გაგიშვილის ოჯახსაც. მისი ცოლი 7 წლის წინ გარდაიცვალა. ხალხი რო ცხოვრობდა, კაი ცხოვრება იყო. 120 კომლი შედიოდა ჩვენ სოფელ გადამჭვებარში. 92-დან დაიწყეს წასვლა და დასარიელდა. ახლა ზოგს უნდა მობრუნება. ბესო გაგიშვილს 4 შვილი ყავს. აქედან 2 ქვეყნის ფარგლებს გარეთ ცხოვრობს. 2-ც კი ქალაქ რუსთავშია დასახლებული. მამას ხშირად სტუმრობენ, თუმცა თავად რუსთავში თუნდაც დროებით ცხოვრებაზე უარს ამბობს. აქ გაზრდილი, აქ ყველაფერი ხალხს ვიცნობ, ყველას ან 2-დან ყველას ვიცნობ და ასეთი მდგომა სხვაგან რო წავიდი ახლა მაგალითად, ხო? მე თუ არ ვიქენი, სოფელის ღარიბი იქნება და საქართველოს. მე რო დახვდები სიხარულია უფრო და პატივი რო ვცე კიდე. გარემოს დათვალიერებისას აუცილებლად შენიშნავთ ფუტკრის სკებს, თივით სვინებს, შინაურ ცხოველებს. ბესობაბუს ყოველი დილა საკუთარ კარმიდამოზე ზრუნვით იწყება. სულ 2 საახალწლო სურვილი აქვს, რომელიც კენტად მცხოვრები კაცის ყოველდღიურობას გაუიოლებს. ხალი მინდა და აი თვეში თუ გინდა 2 თვეში ერთხელ იყოს რომ ტაქსი ამოვიდეს. რა გახდა და ამოვა ჩამიყვას და ამომიყვა. ხო მინდა ახლა ქვილი რაღაცა ხონჭირდება და ემაშინაში იხარჯება ყველაფერი ჩემი პენსია. ახალ 2020 წელს მარტო შეხვდება. არც სადღესასწაულო დაპირებს სოფლის დატოვებას. იმ შემთხვევაში თუ სტუმრები არ მოვლენ, იცის რომ მარტო მაინც არ იქნება. თუ არავინ არ სარკეს მოვიტან, როგორც მე პასუხობ, ისე პასუხობს და ქეთი გვიდის ისეს ლაბაზატო თქვენ გერაცო. უარს არ მეუბნება, ზეთმეს არ მეუბნება, სარკეს დავდენ წინ და აი როგორ ახარ, აი ახალ წელს მოგილოცამ, კი ბატონო მოგილოცამ, ის ხმას არ იღებს, როგორც მე ვამბობ ისე და ისეთი კაცი მიყვარს მე ძალიან და ისე ვიხდი ახალ წელს. მე მგონი ყველა მიერთდებით ამ სურვილში, რომ ბატონ ბესოს უსურვოთ ჯანმრთელობა, დიდხანს სიცოცხლე და ბევრი სიხარული და მადლობა შენელენი ამ სიუჟეტისთვის. კიდევ ერთი განსაკუთრებული ადამიანით უნდა გავაგრძელოთ ჩვენი გადაცემა, ეს არის ლადო აფხაზავა. პრინციპში ამ მასწავლებელზე ჩიბათიდან საქართველოში ყველა მიცის ალბათ. ეს არის ადამიანი, რომელიც 2017 წელს გახდა მასწავლებელთა ეროვნული ჯილდოს მფლობელი. აქვე უნდა ვთქვათ, ჩვენი რუბრიკა, ვაკო მაყურებელს შევახსენოთ, ჩვენს გადაცემაში გვაქვს ყოველ პარასკევს წიგნების რუბრიკა უქმეებზე საკითხავი, ასე ქვია. სხვადასხვა ადამიანი, სხვადასხვა პროფესიის ადამიანი გვერჩევს ხოლმე თავის რჩეულ სამეულს, ხუთეულს და სიმბოლურია ალბათ, რომ ახალი წლის წინ, სწორედ ლადო აფხაზავა გვერჩევს რა მის რჩეულ წიგნებს და თავის აუდიტორიათ მან ახალგაზრდები და ბავშვები აირჩია. რა თქმა უნდა, ბუნებრივია. ნამდვილად და რომელი წიგნები შეარჩია, მოდით ერთად ნახოთ სიუჟეტში. წიგნის მთავარი დანიშნულება მაინც ის არის, რომ ადამიანი გაამხნევოს, ადამიანი
რაღაც დააფიქროს რაღაც ასპექტებზე, ცხოვრებაზე, ამიტომ მე პირადად, როდესაც წავიკითხე ჩოხელი, ძალიან დამაფიქრა და დღევანდელ დღესთან პარალელები შემიძლია გავავლო, რომ აი, როდესაც ადამიანი ჩოხელს წაიკითხავს და მის მოთხრობებს წაიკითხავს, დაფიქრდება ცხოვრებაზე. დაფიქრდება იმ ადამიანურ ღირებულებებზე, რომლებიც მეტად მნიშვნელოვანია ყველა ადამიანისთვის და ხშირად აი ამ წიგნიდან ამოკითხულ ციტატებს საგაკვეთილო პროცესშიაც ვიყენებ, იმიტომ რომ მე სწორედ ჩემს სწავლებს ვამზადებ მომავლისთვის და მინდა ადამიანური ღირებულებები შევძინო, რაღაც უნარჩვევები და სხვადასხვა დამოკიდებულებები შევცვალო. ამიტომ ძალიან კარგი საშუალებაა ბავშვებისთვის. რა თქმა უნდა, ცოტათი რთულია ჩოხელი, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ მოსწავლემა წაიკითხოს და რჩევები კითხოს უფროს თაობას. მშობლებმა, დედამ, მამამ, მასწავლებელმა შეიძლება უფრო მეტად აუხსნას ეს ყველაფერი. თუ არ აუხსნიან, თვითონ დასვამს და უფრო სიღრმისეულად გაიგებს და აი მე პირადად გოდერძი ჩოხელი მეხმარება, რომ მე ცოტა კრიტიკულად მოაზროვნე ადამიანი გამოსულიყავი და ამიტომაც ვთხოვ ჩემს სწავლეებს, რომ გიორგი ჩოხელი წაიკითხო. მეორე წიგნი ალბათ ჩემთვის მაინც უსაყვარლესი ბავშვობიდან ერთად მოვდივართ, ეს არის ნოდარ დუმბაძე, სადაც რა ვიცი, ძალიან მომწონს ის ლექსები, მოთხრობები და უამისოდ არ შემიძლია, როდესაც ნოდარ დუმბაძეს უყურებ, მე მახსენდება ბავშვობა და ყველა მომენტი, ყველა წუთი მახსოვს ამ წიგნთან ერთად გატარებული. ამიტომ მინდა რომ მოსწავლეებმა, მშობლებმა წააკითხოს თავის შვილებს ეს წიგნი და გახდეს ისეთივე მეგობარი, როგორი მეგობარიც ჩემთვის გახდა ნოდარ დუმბაძის თითეული ლექსი, თითეული მოთხრობა. მესამე წიგნი, რომელსაც მე საგაკვეთილო პროცესშიც ვიყენებ და ეს არის რობინზონ კრუზოს თავგადასავალი, ერთ-ერთი დამხმარე სახელმძღვანელოა, რათა მოსწავლეებს არა მარტო ეს წიგნი წავაკითხო, არამედ მასლოუს მოთხოვნილების პირამიდა ვასწავლო. აი ამ წიგნში არის თავარი მოქმედი პირი ადის კუნძულზე და მისი პირველი მოთხოვნილება არის, რომ ფიზიოლოგიური მოთხოვნილება დაიკმაყოფილოს და აი მასლოუს პირამიდაშიც ესაა. როდესაც ადამიანებს პირველ რიგში აქვს ფიზიოლოგიური მოთხოვნილება დაიძინოს, დაისვენოს, საკვები მიირთვას და ასე შემდეგ. მეორე მოთხოვნილება ადამიანის არის იფიქროს უსაფრთხოებაზე. ამ წიგნში თავარი მოქმედი პირი, როდესაც ფიზიოლოგიურ მოთხოვნილებას დაიკმაყოფილებს, შემდეგ რა თქმა უნდა, ტყეში ბინის აშენებას გადაწყვეტს მაღლა, რაღაც ხის ხეზე და უკვე მან ეს მოთხოვნილება, უსაფრთხოების მოთხოვნილებაც დაიკმაყოფილა და აი ამ წიგნის მიხედვით, სწორედ ამ მასლოუს პირამიდას, ყველა იერარქიას ძალიან კარგად იკითხება. ამიტომ რატომღაც ეს წიგნი სწორედ მარტო გასართობი არ არის და მარტო სათავგადასავლო არ არის. აი ამ წიგნს უკავშირებ მე აი ამ ყველაფერს და მთელი ცხოვრება ალბათ ჩადებული შიგნით რა ეტაპებიც უნდა გაიაროს ადამიანებმა. ამიტომ მე ეს წიგნები ძალიან მაფიქრებს, მახალისებს და ძალიან სიბრძნეს მაძლევს იმისთვის, რომ ადამიანური ღირებულებებზე დაფიქრდეს მოსწავლეები და საერთოდ ადამიანები.
პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2019 წელი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში შევა ბევრი გამოწვევის თარიღად. საკმაოდ რთული წელი იყო მედიის დამოუკიდებლობისთვის, სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებისთვის, ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით. 20 ივნისიდან მოყოლებული საქართველოს პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ უწყვეტად აქციების რეჟიმშია და გადაცემის მიწურულს შეგვიძლია შევაჯამოთ პრინციპში მოვლენები. არ იქნება მარტივი ეს შეჯამება, ბევრ მძიმე თემაზე მოგვიწევს საუბარი. ალბათ დავიწყოთ მედიის თემით, რომელიც ჩვენთვის ყველაზე მძიმე იყო ალბათ. საკმაოდ რთული ზაფხული იყო. ჩვენ დავტოვეთ რუსთავი 2. მოვიდით ახალ არხზე ფორმულაზე. ამის შედეგია ის, რომ ახლა უკვე 2 ტელევიზია, რომელმაც შეძლო ძალიან მოკლე დროში ძალიან მაგარი ხარისხი დადო. ხო, შეძლო მოკლე დროში მთავარმა და ფორმულამ ფეხზე დადგომა მართლა ძალიან რთული იყო და დაუჯერებელი ამბავი იყო, რომ რამდენიმე დღეში საერთოდ სუფთა ფურცლიდან ახალი ტელევიზია აეწყობოდა, მაგრამ ეს მოხდა და პრინციპში დღეს უკვე შეგვიძლია ამით ვიამაყოთ. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ვისაუბრეთ საკადად მედიის სირთულეებზე, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ჩვენი გუნდის უმეტესმა ნაწილმა მივიღეთ საკმაოდ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და მე ამას პოზიტიურ გადაწყვეტილებად შევაფასებდი. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და ყოველ დილად ვცდილობთ, რომ სწორედ ფორმულას ტელევიზიიდან მოგესალმოთ და გაგაცნოთ ყველა სოციალური, პოლიტიკური თუ კულტურული სიახლე, მათ შორის რა თქმა უნდა სპორტულიც, ამას არ თავივიწყებ. არ გაფაგრძელებინო. ნამდვილად არ იყო მარტივი, იმიტომ რომ ხვალ სწორედ არხს 3 თვე შეუსრულდება, ესეც მნიშვნელოვანია და ყველაფერი თავად დავიწყეთ ნულიდან და ეს არ იყო მარტივი. არხი გეგმავს, რომ ბევრი საინტერესო სიახლე შესთავაზოს ახალი სეზონიდან ჩვენს მაყურებელს. ამ შესახებ კი შეგვიძლია სიუჟეტიდან გავიგოთ, რომელიც თქვენთვის მოვამზადე. ეს არის ფორმულა და ჩვენ გვქმნით საუკეთესოს. სანდო და მიუკერძოებელი ინფორმაცია. როცა მაყურებელი მთელ დილას გითხოვს, ეს ნიშნავს, რომ შენი ფორმულა კარგად მუშაობს. დილა მშვიდობისა. ეს არის დილა ფორმულაზე. ფორმულა მარტივია. უბრალოდ იყავის საუკეთესო. საკმაოდ რთული 3 თვე გავიარეთ. ტელევიზია არის ზოგადად სპეციფიური ბიზნესი. და სანამ თქვა ტელევიზია გაიხსნება მინიმუმ 1 წლიანი სამუშაოები ტარდება ხოლმე იმის რომ სპეციალური შენობა აშენდეს რომელიც სატელევიზიო პარამეტრებზე არის მორგებული ასევე ტექნიკაც არის კონკრეტული ინდუსტრიისთვის განკუთვნილი და ესე ადვილად მისი შეძენა ძალიან რთულია მაგრამ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ 1 თვეში ნებისმიერ ფასად 1 ოქტომბერს უნდა ყოფილიყავით ეთერში და 5-ში უკვე უნდა გასულიყო საინფორმაციო გამოშვება და ჩვენ ეს შევძლებთ. მე შოთა დიმიტრიშვილი ვარ. ქართმანის საკონტროლო გამშვები პუნქტი 3 იანვრამდე ჩაიკეტა. წერილი რომელიც კონგრესმენმა ადამ კინზინგერმა 216 მუხლი. შოთა ამ წუთებში აქცია იმართება პრემიერ-მინისტრმა 2019 წლის პოლიტიკური მოვლენების 15 წლის მოზარდი გუშინ გვიან ღამით აჭრეს. უნებრივია ბევრი სირთულე გადავიტანეთ და არ არის ყველაფერი ისეთი როგორიც იქნება ძალიან მალე უკვე ახალი სტუდიებიდან როდესაც დავიწყებთ ახალი აპარატურით და ახალი ტექნიკით მაუწყებლობას მაგრამ მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა ჩვენს თანამშრომელს, რომელმაც უდიდესი შრომა ჩადო იმაში, რომ ფაქტიურად არარსებულად მოკლე ვადებში 5 ოქტომბრიდან ფორმულა უკვე საინფორმაციო გამოშვებით იყო ეთერში, მინდა ყველას დიდი მადლობა უთხრა ამისთვის. სინამდვილეში ჯერ არც დაგვიწყია. ჯერ მხოლოდ ვარჯიშობთ და ასე ვთქვათ, ვსწავლობთ იმ ყველაფრის გაკეთებას, რისიც გვინდა. და რასაც ტელევიზია ქვია და რასაც ფორმულა ერქმევა და ძალიან მალე მომავალ წელს, როდესაც ეს საცდელი მაუწყებლობა მოშორდება ეკრანს, მე მიხვდებით, რომ ბევრად მეტი შეგვიძლია სინამდვილეში. ჩვენ ახლა სტუდიაში ბრუნდებით ბათუ ქუთელიასთან და ნინო ევგენიძესთან ერთად. საქართველოსა და ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობა ეს არ არის რომელიმე მთავრობის დამსახურება. ასწლეულებშიც კი იშვიათი. სადაც ცხოვრება ასე მკაფიოდ გამოიყვანა სცენას. იმისთვის რომ თვითონ შეინარჩუნოს და ძალაუფლება. არ ვაპირებდით ეთერში გასვლას ესე მალე. გვქონდა აბსოლუტურად სხვა გეგმები, ვაპირებდით რომ ჯერ გაგვეკეთებინა ტელევიზია და მე შევსულიყავით ეთერში, მაგრამ ქვეყანაში ყველაფერი ისე ჩქარა ვითარდება, რომ ამის ფუფუნება აღარ იყო. 2020 წელს ვაპირებთ, რომ მთლიანად ამოვქოქოთ პროდაქშენი, ასე ვთქვათ, პირველ რიგში, რასაც ვაპირებთ, ეს არის ბაია დვალიშვილის შოუ, რომელზეც ძალიან დიდი იმედებს ვამყარებთ და ბაია უნდა გავიყვანოთ ხალხში.
ცოტა განსხვავებული ფორმატის გადაცემა იქნება. გეგმაში გვაქვს ასევე კულინარიული შოუ და ვიწყებთ მზადებას მეგა შოუებისთვის, რომელიც უკვე შემოდგომის სეზონიდან ჩაეშობა ფორმულას ეთერში, თუმცა რომელი მეგა შოუ იქნება, ამას ამ ეტაპზე არ ვიტყვი, მაგრამ ის შემიძლია დანამდვილებით გითხრათ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო მეგა შოუ მსოფლიოს მასშტაბით. წელი ვფიქრობ, რომ ფორმულასთვის იყო უმნიშვნელოვანესი წელიწადი, რადგან პირველ რიგში ამ წელიწადს ჩვენ დავიბადეთ. ვფიქრობ, საცდელი მაუწყებლობის განმავლობაში ჩვენ მაყურებელს ვანახეთ და შევუქმენით მოლოდინი იმის თუ რას უნდა ელოდონ შემდეგ წელიწადს. რაც შეეხება ფილმებს და სერიალებს, მაყურებელს პირდებით, რომ ისინი ჩვენს ეთერში იხილავენ ბევრ ძალიან საინტერესო ფილმს და ასევე ბევრ საინტერესო სერიალს. თებერვლის ბოლოდან უკვე ფორმულა გადავა სასწრაფო მაუწყებლობიდან, ასე ვთქვათ, ნორმალური მაუწყებლობის რეჟიმში. აქ განლაგდება დილის სტუდია, რომელიც იქნება ორსართულიანი, პირველ სართულზე იქნებიან წამყვანები, მეორე სართულზე შემოვა უკვე ნიუსრუმის ხედი. აქვე გაგიმხელთ ერთ საიდუმლოს და პირველი თქვენ გექნებათ ექსკლუზივი. ამ ნაწილში განლაგდება გიორგი თარგამაძის გადაცემა დროება, რომელიც დაუბრუნდება ეთერს მრავალწლიანი პაუზის შემდეგ, ხოლო იქეთ მხარეს ბოლოში უკვე განლაგდება განახლებული ახალი ნიუსის სტუდია, საინფორმაციო სტუდია, რომელიც შოუ რეჟიმში შემოგთავაზებთ საინფორმაციო გადაცემებს დილიდან დაწყებული 8 საათიანი მთავარი გამოშვებით დამთავრებული. პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაფერზე, რაზეც ვისაუბრეთ, ეს პოლიტიკური, კულტურული, ეკონომიკური, სპორტული თუ რა ვიცი, ყველანაირი მოვლენა ასახავს პოვებს ხოლმე იმ სერიალში, რომელიც მე თქვენ ჩვენს მაყურებელს პრინციპში ყველაფერს ახდებით, რომ ყველაზე საყვარელი სერიალია და ეს არის ჩემი ცოლის დაქალები. ჩემი ცოლის დაქალების ერთ-ერთი მთავარი შემქმნელი, მისი სცენარისტი ქეთი დევდარიანი დგას ამ ყველაფრის უკან, რომელიც გაგვაცინებს ხოლმე ხშირად, დაგვაფიქრებს და სხვადასხვა ისეთ ხან კრიტიკულ, ხან მტკივნეულ თემას ჩასვამს ხოლმე სერიალში. ახალი წლის წინ თუ დავაკვირდებით, ეს სერიები განსაკუთრებით ისეთი რბილია ხოლმე და საახალწლო თემატიკის და პოზიტიურიც და თუ დავფიქრდებით, შეიძლება მთელი ეს პოზიტივი ქეთის ბავშვობიდან მოდიოდეს. როგორ იხსენებს ის თავის ბავშვობის მოგონებებს, მოდი ერთად ვნახოთ ბლიც ინტერვიუში. ჩემი პირველი საახალწლო შთაბეჭდილება ეს იყო ალბათ 5-6 წლიდან, როცა ბებიასთან სახლში ვიკრიბებოდით ყველა ერთად. აი ეს ყველაზე მეტად მენატრება ეს ოჯახური შეკრებები. ყველაზე მეტად ახალ წელს მიყვარდა გოზინაყი და მანდარინი. ახალი წელი ბავშვობაში არის სიახლის, უკეთესის, მოლოდინი, თვითონ ახალი წელიც და საერთოდ დრო სხვანაირად გადის, ყველაფერს სხვანაირად აღიქვამ და ძალიან დიდი სიხარული იყო. და ეხლა ეს ჩემთვის არის ზედმეტი საახალწლო აქტივობებში ჩართულობა, რომელიც ძალიან მეზარება. არ მიყვარს სროლა ახალ წელს, ადრე ნამდვილი არახს ისროდნენ და ახლა კიდევ კარგი რომ ნამდვილს არა, მაგრამ რასაც ისვრიან ეს პეტარდები, ესეც არ მიყვარს და მიყვარს ის ტკბილეული და ნიგვზიანი საჭმელები, რომელიც ახალ წელს ახლავს. არც ერთი ან ორივე, აი ჩემთვის სულ ერთია. საჩუქრები ყოველთვის კარგია და ახალ წელს განსაკუთრებით. ალბათ მე როგორიც მინდა რომ იყოს ახალი წელი ისეთი ვეღარ იქნება ვერასდროს, თუნდაც იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მიდის ცხოვრებიდან, თუნდაც წელს ჩემთვის ძვირფასი ახლობელი ადამიანები. მომავალიც საკმაოდ ბუნდოვანია, მაგრამ რადგან ცუდი ტონი ახალ წელს სულ ხასიათზე ყოფნა და რაღაც პესიმისტური გზავნილების თქმა, ამიტომ ვიტყვი რომ მე მინდა 2020 წელს ყველაფერი შეიცვალოს უკეთესობისგან, დაწყებული პოლიტიკიდან, დამთავრებული ჩვენი თითოეულის პირადი ცხოვრებით. პრინციპში უკვე რამდენიმე საათი დარჩა და შემოაბიძებს 2020.
და ის გადაგვჩენია გადაცემის ბოლოს, რომ ყველას გისურვოთ, რომ განსაკუთრებული წელი მოვიდეს, მშვიდობა იყოს, მხოლოდ პოზიტიური ამბები ხდებოდეს და ბევრი კარგი გქონდეს მოსაყოლი დილის გადაცემას თქვენთვის უკვე 2020 წელს. ხო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ალბათ მაინც მშვიდობა უნდა უსურვოთ ყველას, მთელ საქართველოს და 2020 ყოფილიყოს ისეთი, როგორიც თქვენ, როგორიც ჩვენ და როგორიც ყველას ერთად გვინდა, 2020-ში ყველაფერი კარგად იქნება დარწმუნებული ვარ. დაუტოვეთ ყველაფერი ცუდი 2019 და 2020-ში რაც კარგი იყო, უფრო კარგი გახადეთ. რაც მთავარია პოზიტიურად და დადებითი და ჯანმრთელი ემოციებით მეგობრებო და ყველამ ერთად უნდა 20 წელს შევხვდეთ ერთმანეთს ბედნიერები და კარგი ამიდებით რაც თავარია. და რაც თავარია ცოტა თოვლიც არ გვაწყენია. ყველას ძალიან გემრიელი და დადებითი დილა გვინდა გისურვოთ მთელი 2020 წლის განმავლობაში. იმის მერე კიდევ უსურვებთ, ხო? მაშინ ერთადერთი რამეღა დამრჩა, რომ იღბალიც გისურვებთ. თუ იღბალი გექნებათ, დანარჩენი ეს ყველაფერი აუცილებლად გექნებათ. 2020 წელი უნდა იყოს ძალიან მაგარი. 2020 წელს დავბრუნდებით ჩვენს დილა ფორმულაზე 13 იანვრიდან იქნება ერთგულად თქვენთან ერთად ყოველ დილით 8 ნახევარზე დაიწყეთ ჩვენთან ერთად დღე. ოჩოს ქოხი არის კვლავ ჩვენთან ერთად იმისთვის რომ კიდევ უფრო კარგი გახდეს ახალი წლის დილა და გადაცემის ბოლოს გთხოვთ ბიჭებო რომ კიდევ ერთი კომპოზიცია მოგასმენინოთ. ბედნიერად ნახვამდის. გილოცავთ, თამდე გახოცევთ. გილოცავთ. იცი შენთან მოვა გაგათხოვ